მადლობა ყველ. ძალიან ვაფასებთ თქვენს მხარდაჭერას და ყოველთვის ვგრძნობთ ხოლმე ამ მხარდაჭერას ჩვენი პროექტის და ჩვენი გუნდის მხრით და ანუ მინდა რომ რაღაც სამადლობელი სიტყვა ვთქვა. ჩვენი ხელმძღვანელი ჩემოგვერდდა გამარჯობა. ორიოდე სიტყვით ვიტყვი ტექნიკურ ნაწილზეც, ანუ მთავარი ფორუმის მთავარი ნაწილი დასრულდება 3 საათზე, თუმცა 4 საათზე გვაქვს ძალიან საინტერესო ვორქშოპი ქოლგა ორგანიზაციებისთვის, რომელსაც ჩვენი საერთაშორისო ექსპერტი გეილ კაიგი გაუძღვება და ძალიან გთხოვთ, რომ ფორუმის პროგრამის დასრულების შემდეგ დარჩეთ ჩვენთან ერთად და ვორქშოპსაც დაესწროთ, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება თქვენთვისაც ეს ყველაფერი. მადლობას გეტყვით კიდევ ერთხელ, არ ვიცი ვატო შენ თუ გინდა რომ რამე დაამატო და მე მგონი მოვიწევ. კი ბატონო, მაშინ გახსნით მოკლე პრეზენტაციას პროექტის შესახებ, რომლის შემდეგაც კი, მანამ სანამ პრეზენტაციას შემოგთავაზებთ მოკლე პრეზენტაციას პროექტის შესახებ, მინდა რომ საქართველოს კულტურის სამინისტროს წარმომადგენელს ქალბატონ თამარ წულუკიძეს ვთხოვო რომელიც ყოველთვის მხარში გვიდგას, გულშემატკივრობს და ყოველთვის ჩვენს გვერდით არის და მადლობა მართლა ამისთვის გულწრფელი. დიდი მადლობა მეგობრებო, ჩემო კოლეგები, მეგობრები და დიდი ხნის ასე ვთქვათ თანამებრძოლები. შემთხვევით არ მithქვამს ეს სიტყვა თანამებრძოლე, იმიტომ რომ პრაქტიკულად 2016 წლიდან დავიწყეთ ბრძოლა შემოქმედებითი ინდუსტრიების განვითარებისთვის და ზოგადად ამ ტერმინის დამკვიდრებისთვის ქართულ რეალობაში და ჩვენს კულტურაში. შემოქმედებით 2016 წლიდან ჯერ კულტურის სტრატეგია როცა იყო შემუშავებული ჩვენი ევროპელი ექსპერტების დახმარებით, გაჩნდა ზოგადად ეს ტერმინი შემოქმედებითი ინდუსტრია, შემდეგ გაჩნდა შემოქმედებითი საქართველო, რომელსაც ასე ვთქვათ ჩაებარა ამ მიმართულების განვითარება და ხელმძღვანელობა. და რასაკვირველია გაჩნდა უკვე ქსელი იმ ორგანიზაციების, კერძო მოთამაშეების თუ უწყებების, სხვადასხვა სააგენტოების, რომლებიც გაერთიანდნენ აი ამ იდეის გარშემო, რაც არის ხელშეწყობა და განვითარება შემოქმედებითი ინდუსტრიების. მინდა აღვნიშნო ძალიან დიდი როლი ჩვენი დონორების, ევროკავშირის, ბრიტანეთის საბჭოს, იუნესკოს, სწორედ იუნესკოს პროექტის ფარგლებში ტარდება დღევანდელი ღონისძიება და განსაკუთრებით იუნესკოს პროექტის როლი იმ უაღრესად ღირებულ კვლევაში, რომელიც გაკეთდა პროექტის ფარგლებში, ეს გახლავთ შემოქმედებითი ინდუსტრიების ეკონომიკა და სტატისტიკური მონაცემები, ესე იგი ეკონომიკის, შემოქმედებითი ეკონომიკის. ეს ტერმინი შემოქმედებითი ეკონომიკაც სიახლეა, მინდა გითხრათ, რომ ჯერ კიდევ არ არის ფართო საზოგადოების ცნობიერება მიჩვეული და რაღაცნაირად ამ ტერმინთან დაახლოებული და დამეგობრებული. არა მხოლოდ საზოგადოების, არამედ უწყებებისთვისაც კი შემოქმედებითი ინდუსტრიების ეკონომიკა ჯერ კიდევ არის მეტნაკლებად არა ახლობელი, ასე ვთქვათ, ტერმინი, თუნდაც ტერმინი. მიუხედავად იმისა, რომ ცდელობა იყო ნამდვილად ძალიან ბევრი ფორმატის ღონისძიებები იქნა ჩატარებული შემოქმედებით საქართველოს მიერ, რეგიონებში გასვლები, ადგილობრივ ხელისუფლებასთან ურთიერთობები, ცნობიერების ამაღლების კამპანიები, არაერთი კონფერენცია, ღონისძიება, მაგრამ მაინც ჯერ კიდევ არ არის ბოლომდე გათვითცნობიერებული და გააზრებული მნიშვნელობა შემოქმედებითი ინდუსტრიების ეკონომიკის. მე ვფიქრობ, რომ ეს პროექტის წინა პროექტი ევროკავშირის დაფინანსებით და ვფიქრობ, რომ მომავალშიც კიდევ იქნება დონორების მხარდაჭერა და ინტერესი, უფრო გააღვივებს ამას და რაც მთავარია სახელმწიფო და უპირველეს ყოვლისა ალბათ კულტურის სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად, სხვა სახელმწიფო უწყებებთან ერთად უფრო აქტიურად ჩაერთვება და უფრო გააცნობიერებს ამ მიმართულების მნიშვნელობას ქვეყნის მდგრად განვითარებაში. მინდა მადლობა გადაუხადო შემოქმედებით საქართველოს ფონდს, კულტურული მრავალფეროვნების ფონდს, განსაკუთრებული მადლობა იმისთვის, რომ ძალიან ასეულობით პროექტს შორის გამოარჩია შემოქმედებითი საქართველოს პროექტი და გამოყო გრანტი მის დასაფინანსებლად. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ორგანიზაცია ISETS, რომელმაც უაღრესად ღირებული კვლევა დადო და ეხლა უკვე ჯერი არის სახელმწიფო უწყებებზე და
უპირველეს ყოვლისა კულტურის სამინისტროს, რომ როგორ შეძლებს ამ კვლევის კონვერტაციას პოლიტიკაში. პოლიტიკას გულისხმობ პოლისის რასაკვირველია. შესაბამის პოლიტიკაში. და ფიქრობ, რომ ის სტრატეგიაც დოკუმენტი, რომელიც შეიმუშავა შემოქმედებათა საქართველოს პროექტის ფარგლებში, ასევე ხელს შეუწყობს ამ მიმართულების განვითარებას. წარმატებებს გისურვებთ და მადლობა გავაწანთავთ. თუ შეგიძლიათ რომ პრეზენტაცია გავუშვათ პირველი. და ძალიან მოკლედ ამ დარბაზში მყოფების გარკვეული ნაწილისთვის ეს პროექტი უკვე ცნობილია, მაგრამ მაინც მოკლედ მიმოვიხილავ პროექტის ძირითად კომპონენტებს და შედეგებს. სახელი პრინციპში უკვე იცით, სრული სახელი არის ჩვენი პროექტის შემოქმედებითი გარდასახვა, შემოქმედებითი და კულტურის ინდუსტრიების ეკონომიკური შესაძლებლობების განვითარება და ეს არის პირველი პროექტი საქართველოსთან, რომელიც დაფინანსდა იუნესკოს კულტურული მრავალფეროვნების საერთაშორისო ფონდმა. რეალურად მართლა ძალიან დიდი კონკურენციის ფარგლებში მივიღეთ დაფინანსება 480 პროექტიდან 9 საუკეთესოში შეირჩა. აი უკვე მახსენებს ალეკო რომ სწრაფად ვლაპარაკობ და თარჯიმნებს ძალიან უჭირთ. წინასწარ ბოდიში თუ აბუჩქარებ ხოლმე, მაგრამ ვეცდები უფრო ნელა ვისაუბრო. პირველ რიგში მინდა გაგაცნოთ ჩვენი პროექტის გუნდი. ხატია ჭოხონელიძე, რომელმაც დღეს ვერ მოახერხა ჩვენთან შემოერთება. ხატია არის ჩვენი პროექტის კვლევითი მიმართულების ხელმძღვანელი და ძალიან დიდი ენერგია ჩადო მან იმაში, რომ შემოქმედებითი ეკონომიკის საბაზისო კვლევა ეარსება საქართველოში და მადლობა მას ამისთვის. თიკი ბაღაშვილი, რომელსაც უკვე იცნობთ და რომელიც უკვე გესაუბრათ, თიკი ხელმძღვანელობს ჩვენი პროექტის ცნობიერების ამაღლების მიმართულებას. ვატო ურუშაძე, რომელიც არის წამყვანი ძალა და ხელმძღვანელი პროექტის სტრატეგიული განვითარების მიმართულებისა და რომელსაც მიჰყავდა მუშაობა შემოქმედებითი ეკონომიკის სარეკომენდაციო სტრატეგიაზე და ფოტოზე მხედავთ მეც, მე ვარ პროექტის დირექტორი. ამ ფოტოზე არ არის ჩვენი კოლეგა, ჩვენი პროექტის ადმინისტრაციული მენეჯერი თამუნა ბახტაძე, რომელიც უკვე რამდენიმე თვეა საზღვარგარეთ არის, გააგრძელა სწავლის შემდგომი საფეხური და სამწუხაროდ ვერ მოახერხა რომ მოხვედრილიყო ამ საერთო ფოტოში. მოკლედ ვიტყვი კონტექსტზე, რაზეც ალბათ ბევრ თქვენგანს აქვს ინფორმაცია, მაგრამ მაინც გავიმეორებ, რომ ყველაფერი დაიწყო 2016 წელს, როდესაც შემოქმედებითი ინდუსტრიები მოხვდა როდესაც დამტკიცდა შემოქმედებითი კულტურის სტრატეგია, საქართველოს გრძელვადიანი კულტურის სტრატეგია, რომლის ერთ-ერთ მიმართულებადაც განისაზღვრა შემოქმედებითი ინდუსტრიების განვითარება და ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ზოგადად ეს ტერმინი, ეს საკითხი სახელმწიფო პოლიტიკის დღის წესრიგში მოხვდა. ამას მოყვა 2017 წელს ჩვენი ორგანიზაციის შემოქმედებითი საქართველოს დაფუძნება და მე და ჩემი კოლეგები უკვე 2017 წლიდან მუშაობთ ამ ორგანიზაციაში და სხვადასხვა პროექტს ვავითარებთ სექტორის ხელშეწყობისთვის. აი ამ კალენდარზე თქვენ ხედავთ ორ საკვანძო პროექტს, რომელიც სხვა ძალიან მნიშვნელოვან პროექტებთან ერთად, რომელმაც განსაზღვრა ჩვენი ორგანიზაციის გარკვეულწილად საქმიანობის ფორმა, დახვეწა, განავითარა და საშუალება მოგცა, რომ გვემუშავა კვლევებზე, გვემუშავა პოლიტიკის განვითარებაზე და აქტიურად შეგვეწყო ხელი სექტორის გაძლიერებისთვის. მოკლედ გარემო რა პირობებშიც დავიწყეთ მუშაობა, თუმცა ძალიან დეტალურად არ ჩამოვთვლი იმ გამოწვევებს, რა პირობებშიც დავიწყეთ სხვადასხვა პროექტზე მუშაობა. უბრალოდ მინდოდა მეთქვა, რომ ეს იყო ის კონტექსტი, ეს ყველაფერი იყო მოტივატორი ჩვენი გუნდის, ჩვენი საწვავი, ჩვენი ენთუზიაზმის საფუძველი, რის გამოც ვაკეთებდით სხვადასხვა პროექტის ინიცირებას, რის გამოც განვახორციელეთ ეს პროექტები და რის გამოც ვართ დღეს ჩვენ აქ. გვინდოდა რომ ჩვენი საქმიანობით თუნდაც მცირედი სარგებელი შეგვექმნა სექტორისთვის და გაგვეუმჯობესებინა ის გამოწვევები, იმიტომ რომ გვჯეროდა და დღემდე გვჯერა, რომ შემოქმედებით ინდუსტრიების სექტორს ნამდვილად შეუძლია საქართველოს ეკონომიკურ და სოციალურ განვითარებაში მნიშვნელოვანი წვლილის შეტანა. და ახლა გადავალ პროექტზე. პროექტის ძირითადი მიმართულება, როგორც ხედავთ, არის კვლევა, ცნობადობის გაზრდა და შემოქმედებითი ეკონომიკის სტრატეგიის განვითარება და ჩვენი დღევანდელი ღონისძიებაც ამ სამ მიმართულებას მიყვება. მე დეტალურად არ ვისაუბრებ ცნობადობის გაზრდაზე და შემოქმედებითი ეკონომიკის სტრატეგიის განვითარებაზე, რადგანაც ჩემი კოლეგები თიკი და ვატო შემდგომი სესიების ფარგლებში უფრო დეტალურად მოგაწვდიან ამაზე ინფორმაციას. უბრალოდ ვიტყვი, რომ
ცნობადობის გაზრდის მიმართულების ფარგლებში ძალიან ბევრ ადამიანს შევხვდით, შევქმნით უდიდესი ქსელი თანამოაზრი ადამიანებისა, სხვადასხვა ტიპის ბუკლეტი განვავითარეთ, რასაც თიკი გაგაცნობთ და ბევრი ღონისძიება გავმართეთ. ვიყავით ასევე საქართველოს რეგიონებში. რაც შეეხება შემოქმედებითი ეკონომიკის სტრატეგიას, ეს არის სარეკომენდაციო ტიპის დოკუმენტი, რომელიც აჯამებს და საკუთარ თავში მოიცავს ჩვენ მიერ სხვადასხვა პროექტის ფარგლებში შეძენილ გამომუშავებულ ცოდნას და როგორც სექტორს, ისე სახელმწიფო სტრუქტურებს, ისე დონორ ორგანიზაციებს აძლევს მიმართულებებს თუ როგორ შეიძლება შემოქმედებითი ეკონომიკის ხელშეწყობა ქვეყანაში. ცოტა უფრო მეც გეტყვით კვლევაზე, შემოქმედებითი ინდუსტრიების კვლევაზე, რომელიც შემდგომ პირველი სესიის ფარგლებში გაიშლება. ეს არის კვლევის დოკუმენტი, რომელიც გამოქვეყნდა შარშან და ნოემბერში გქონდა კვლევის დოკუმენტის პრეზენტაცია. მithქვამს ბევრჯერ, მაგრამ მე მგონი შემიძლია კიდევ ბევრჯერ გავიმეორო, რომ ჩვენთვის იყო ეს მართლაც საკვანძო ეტაპი, ჩვენთვის და ვფიქრობ ქვეყანაში შემოქმედებითი ინდუსტრიების განვითარებისთვისაც, იმიტომ რომ 2015 წლიდან მუშაობ ამ სექტორში და პირველი რაც იყო, რაც ვფიქრობ რომ ყველაზე მეტად გვჭირდებოდა, იყო მონაცემები, რაც არ გქონდა და რასაც ყოველთვის ვწუწუნებდით ხოლმე. ძალიან რთული იყო, დღესაც არ არის მარტივი, მაგრამ რთული იყო ინვესტორების თუ სახელმწიფო სტრუქტურების დარწმუნება იმაში, რომ საჭიროა სექტორში კვლევის ჩატარება, საჭიროა სექტორის დაფინანსება. ჩვენ სამწუხაროდ ზუსტად ამ მწირი ინფორმაციის გამო, ასევე ამ პროცესის კომპლექსურობის გამო, ვერ მოვახერხეთ, რომ სახელმწიფო სტრუქტურები დაგვერწმუნებინა, რომ კვლევაში ინვესტიცია ჩაედო. თუმცა იუნესკომ გამოხატა მხარდაჭერა და მიხარია, რომ მოვახერხეთ მათი მხარდაჭერით ამ საბაზისო კვლევის ჩატარება. მოკლედ მინდა გითხრათ, რა ძალიან კომპლექსური იყო ეს პროცესი. ამ სლაიდზეც კი არ ჩანს საკმარისად. რეალურად კვლევას როდესაც ვიწყებდით, გვინდოდა გვეკვлеა ყველაფერი. ჩვათვალეთ, რომ ვაკეთებდით რუკას და ამ რუკაზე მანამდე არაფერი იყო და გქონდათ ცდუნება, რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია დაგვაფიქსირებინა. და მიუხედავად იმისა, რომ შემდგომ ბუნებრივია კვლევის დიზაინის ეტაპზე ვცდილობდით ფოკუსირებას, მაინც ბოლომდე ვერ ავუვედით ამ ცდუნებას და მაინც მასშტაბური გამოვიდა პროცესი და მინდა ვთქვა, რომ არა ჩვენი კვლევის გუნდის მართლაც ძალიან მაღალი პროფესიონალიზმი ამ მწირი ფინანსური, ადამიანური და დროითი რესურსის პირობებში ძალიან რთული იქნებოდა ამ კვლევის დოკუმენტის შემუშავება და მადლობა მათ ამისთვის. აი როგორც ხედავთ, მთელი ქვეყნის მასშტაბით ჩატარდა 18 ფოკუსგრუპი, 25 სიღრმისეული ინტერვიუ, 150 სატელეფონო ინტერვიუ და იქ ქვემოთ ხედავთ იმ ჩამონათვალს იმ მონაცემთა ბაზებისა, იმ უწყებებისა, რომელთა ინფორმაციას გაანალიზდა იმისთვის, რომ მიგვეღო ჩვენი კვლევის დოკუმენტი. და ეს არის ის ძირითადი თავები, რომელსაც მოიცავს კვლევა და შემიძლია ვთქვა, რომ 4 ერთმანეთისგან განსხვავებული კვლევის დოკუმენტია. შეიძლება უბრალოდ გაიყოს ეს კვლევის დოკუმენტები და ალბათ ეს აჩვენებს კიდევაც რა კომპლექსურ პროცესზე არის საუბარი. ასევე ჩვენ მკვლევრებთან ერთად მინდა გამოვყო ჩართულობა ჯიპას საჯარო მმართველობის სკოლის სტაჟიორებისა, რომლებიც ძალიან აქტიურად გვეხმარებოდნენ კვლევის პროცესში და გაგვიმარტივეს ეს მართლაც რთული საველე სამუშაოები, რომელიც ყველაფერთან ერთად COVID პანდემიას დაემთხვა და მოგვიწია, რომ ჩაგვეტარებინა ონლაინ, რაც მარტივი ნამდვილად არ იყო. აღარ ვისაუბრებ დეტალურად პროექტის შედეგებზე, დღეს ბევრჯერ გვექნება საშუალება, რომ სხვადასხვა კუთხით განვიხილოთ, რაზე ვმუშაობდით ამ 3 წლის განმავლობაში. უბრალოდ მინდა ვთქვა, მე როგორ ვხედავ ამ პროექტს და მის შედეგებს. ჩემი აზრით, ეს არის გარკვეული ბაზისი, რომელსაც შეიძლება ძალიან ბევრი კარგი ინიციატივა დაეყრდნოს. ეს იქნება ინიციატივა, რომელსაც შექმნის სახელმწიფო თუ მუნიციპალური ხელისუფლების ორგანო. ეს იქნება ინიციატივა, რომელსაც შექმნის თავად სექტორი, იმიტომ რომ სექტორს ექნება დოკუმენტები, რომელთაც შეიძლება რომ იმუშაოს ინვესტიციების მოზიდვაზე, საკუთარი საჭიროებების ადვოკატირებაზე, თუ ეს იქნება საერთაშორისო ორგანიზაციები, დონორები, რომლებსაც უნდათ ქვეყანაში შემოქმედებითი ეკონომიკის განვითარება და მიხარია ჩემთვის პრივილეგია იყო ამ ადამიანებთან ერთად მუშაობა ამ 3 წლის განმავლობაში ამ პროექტზე და დიდი იმედი მაქვს, რომ ექნება ამ პროექტს შემდგომი გაგრძელება და მის ფარგლებში შექმნილი სამუშაო გამოყენებული იქნება პირველ რიგში სექტორის მიერ. დიდი მადლობა და შეგვიძლია პრინციპში გადავიდეთ პირველ სესიაზე. მინდა ვთხოვო სესიის მონაწილეებს, პირველი სესიის მონაწილეებს, რომ გამოვიდნენ. ოკეი. სესიაზე გეტყვით
ერთ-ორ სიტყვას, სესიას ქვია შემოქმედებითი ეკონომიკის ობსერვატორია. ჩვენი მიზანი ამ სესიის ფარგლებში არის, რომ ვიმსჯელოთ შემოქმედებითი ინდუსტრიების კვლევაზე, არა მხოლოდ ადგილობრივ, არამედ საერთაშორისო კონტექსტშიც. რეალურად განვიხილავთ სხვადასხვა ტრენდს, სიახლეს შემოქმედებითი ინდუსტრიების კვლევასთან დაკავშირებით და ასევე ბუნებრივია წარმოგიდგენთ იმ დოკუმენტს, რომელზეც მეც ვისაუბრე. რეალურად ბოლო 2 ათწლეულია შემოქმედებითი ინდუსტრიების მიმართულებით კვლევები ტარდება, თუმცა მაინც შეიძლება ითქვას, რომ ეს არის სფერო, ეს არის დარგი, რომელიც არ არის განებივრებული სხვა სექტორებთან შედარებით კვლევებით და საქართველოს არ არის გამონაკლისი კი არა და საქართველოს რეალურად ამ მიმართულებით მუშაობა სულ რაღაც 2 წელია დაიწყო. არა და სექტორს ჩვენ ადამიანებს, რომლებიც მუშაობთ სექტორის ხელშეწყობაზე, ძალიან გვჭირდება მონაცემები და ამით არის შთაგონებული ჩვენი სესიაც, რომელზეც მოусმენთ 3 ძალიან საინტერესო პრეზენტაციას. პირველი პრეზენტაციით წარდგება არტურ ლეგარი კიადან, შემდეგ ჩვენ გვექნება გიორგი პაპაოს პრეზენტაცია შემოქმედებითი ინდუსტრიების ეკონომიკურ ანალიზთან დაკავშირებით და შემდეგ თამარა მარგველაშვილი ჩაგვერთვება ონლაინ და ისაუბრებს შემოქმედებითი ინდუსტრიების თვისებრივ კვლევასთან დაკავშირებით. რაც ამ სფეროში მუშაობა დავიწყე, როგორც თქვი 2015 წელს, თამამად შემიძლია ვთქვა, რომ კეას კვლევითი დოკუმენტები იყო ჩემი სამაგიდო დოკუმენტები და ძალიან მიხარია, რომ მოვახერხეთ კეას წარმომადგენლის მოწვევა. თქვენი ნებართვით გადავალ ინგლისურ ენაზე. It's my great pleasure to introduce Arthur Legal from KEA, who will be joining us today. He's a director at KEA and he is like supervising and managing and leading research project studies in KEA. And yeah, the floor is yours. Thank you for joining us. Thank you so much. Very nice to be here. Thanks a lot for inviting me, and well, congratulations on the great work you've been doing in this project. And I try to sort of take a bit of a step back and see a bit also why this kind of projects are needed. What are their usefulness? What is the impact it can have? And also try to run you through some of the approaches that we have. What are the challenges and what are the kind of new or old solutions that can be applied as well to address the issues you can face in mapping creative industries. So as Elena said, my name is Arthur Legal. I'm director at KEA, which is a Brussels-based consultancy and research center specialized in culture and creative industries. We exist since a bit more than 20 years, and we've been working all over Europe and beyond as well, doing creative industries mappings, but also other things, advising on cultural policies, advising on, let's say, dedicated, instruments for the cultural and creative industries development. We work mainly with public institutions, but also with SMEs, with companies in the sector, with trade associations. We set up some of them across Europe as well. And we also launched a network of creative entrepreneurs called Be Creative. So if you want more info, reach out to me. But what I want to discuss with you is more, what's the impact of all this creative industries mapping? Why do we need them? And to do that, what I want to run you through is quickly, I'm not going to explain all these slides, but what has been the impact at EU level, which is probably the place where we have worked the most. So this is a kind of timeline of all the main cultural policy events, be it, let's say, regulations, program, competitions, mergers and acquisitions that have happened in Europe. And as you can see, this is between 1980 and 2006. And what we see there is that there is actually not a lot. It's mainly trade agreements, WTO, WIPO, the GATS agreements, so, and also some very specific legislation on copyright, something really specific to culture, to the functioning of culture. And then in 2006, we made this study called The Economy of Culture in Europe, which was the first mapping of creative industries at EU level. And of course, all that happened after this is not only due to that, but it did play an important role in shaping the policy agenda for culture and creative industries in Europe. What we can see after that is in 2007, we had the first agenda for culture, which is where creative industries were really mentioned as a term and coined as a policy area as such. And from then onwards, what we see is that everything spills over.
We see policies looking at creative industries from the digital perspective. We see policies looking at the regional dimension with the smart specialization strategies, looking at culture as a driver of all of these, let's say, other policy areas. So mapping creative industries, understanding who they are, what they do, and how they can contribute to the wider economy and society was really instrumental to make sure that they can be adequately supported across all these policy areas. So then you can see that the timeline is sort of compressing as well. We're talking about roughly a 10 years timeline here, where everything happened in terms of getting culture in regional development, getting culture in the digital agenda, getting culture in the UN as sustainable development goals as well. So, and this has really accelerated over the past few years. If you look at the new EU industrial strategy, culture and creative industries are one of the key ecosystems mentioned there. So it's, and now there's a big initiative which is called the Kick on Culture and Creativity starting. It's really becoming part of industrial, part of economic policies, part of all, let's say, that the EU is trying to put in place in order to address our global economic and societal challenges. And that kind of all started with understanding what creative industries are, how they can contribute to all of this. That's really the main, let's say, starting point. And that's also where probably you stand in this few years, last few years. So what are they? I'm gonna go quickly on this because you've gone through this, you've done your own mapping, so you know all of that. What's important here is that they are multi-layered, they are quite complex in a way, but they all have something in common, which is the artistic dimension, the cultural and creative component, which is really sort of at the heart of the creative economy. And the other important aspect is that it's interrelated with many other sectors, be it education, the digital economy, or also other sectors like tourism, for instance. Now, I want to elaborate a bit more on this question of why do we need mappings? Why do we need to understand the creative economy and the creative industries? Well, first, we need that because creative industries is more than just an economic sector. It's a whole industry that can drive many things, be it the stuff improving social cohesion, be it increasing attractiveness of territories, support the entrepreneurship in the creative economy, but also beyond, inspiring new business models, inspiring digital transformation. Culture is really a driver of transformation. And once you understand what you have in your own country, you can start shaping the right policies, the right, let's say, models to nurture this creative economy, but also to make sure that it sort of works with other related sectors and policy areas. I'm going to go quickly on this. The other element we need to understand is that the cultural and creative industries have challenges and specificities which need to be sort of adequately supported, adequately nurtured. That includes, for example, the sort of project-driven nature of creative industries, difficulty for them to access finance because they rely on intangible assets, because they have lots of, let's say, issue in securing cash flow beyond a sort of project-to-project basis. And there is a lot of fragmentation in the sector, be it in terms of companies, but also within the sector with the difficulty to form trade associations. Okay, I'm going to skip this. But mapping creative industries and understanding the local realities is important because then we can design the right support schemes and instruments to support the sector. The other element I would like to mention here is that mapping creative industries is also about carving out a space for them, a policy space, an economic space, but also nurturing a collective movement within the sector. And if you look at that, that's sort of high-level EU data comparing the cultural and creative industries with other economic sectors which are traditionally understood as key for the economy, like the accommodation and food services or the ICT sector. And what we see is that the creative economy
is actually sometimes larger than these sectors, which are so well acknowledged in policies, so well acknowledged in terms of how we should support them, etc. So the key message here is creative industries matter. And once you know what the sector represents, you understand the policy attention it should deserve. So it's all about carving out a space for them. But okay, I'll just briefly run you through some of the key challenges. I hope it won't bring too many painful memories to the research team that did the creative industries mapping. Okay, first, the first big issue is that there is no harmonized definition. And of course, you can sort of pick and choose. So you've got things coming from the European Commission, from UNESCO, from WIPO, and different country level approaches. The only common ground is that there is copyright and intellectual property at the center, the job creation, commercialization dimension as well, and of course, the creative origin of goods and services. So UNCTAD developed its framework. It's kind of a bit more traditional, but at least it's a sort of global framework that sort of takes into account the sort of disparities across the world. But I want to skip quickly to the UNESCO framework for cultural statistics, which is a bit more interesting and sort of connects culture with the related sectors and services, including education and training, including tourism, but also sports and recreation. And that's interesting because you start to see the sort of spillover of the creative economy towards the wider economy and society. But okay, now let's look at the real challenges. The first one is you measure what you decide to measure. If you look at this simple overview of 4 European countries, what we see is that there is no alignment in terms of which sector we decide to cover. So for example, software and multimedia is not covered in France. Design is not covered in Spain. So we see lots of gaps, and it just simply reflects what national governments and authorities decide to measure. So it's not a one-size-fits-all approach. It's also evolving. So this table, I did that 2 years ago. It might be outdated today as well, but it's quickly evolving. And that also has a bearing on how you measure the creative economy. If you look at the data, you can see that, for example, the UK, which is the most comprehensive definition, is very unsurprisingly leading the pack in terms of all key metrics of the creative economy: number of companies, employment, and gross value added. So if you decide to have a sort of narrow definition of creative industries, you will get a sort of narrow economic importance of the sector. But okay, that was just the kind of quick overview. Let's look at the actual challenges in doing this kind of mapping. The first one is that the creative industries are kind of fragmented. There is a cool gig economy. There are lots of freelancers working in the sector. And it means they are very often badly captured in official statistics due to the size of companies and the sort of different surveys that are run by statistical offices. Sorry. There is also some gray economy. I'm not sure how it works here, but for example, for the live music industry, there is a lot of gray economy involved, which sort of course, evades any sort of official statistics. The third point is that some sectors are simply very poorly captured by the sort of classification of the sectors in official statistics. I mentioned music and video games here, which are 2 really bad cases, but I could also add the manufacturing of any design and fashion goods, for instance. Importantly as well, there is a sort of legacy classification and new types of companies, new types of services emerging in the creative industries. So if you look at these 3 companies, so Spotify, which is one of the main digital music service, Prime Video, which is the main video and one of the main video on demand services, and Embracer Group, which is one of the largest game studios in Europe. All of these are not creative industries according to official classifications. Embracer recently changed, but Spotify and Prime Video are actually classified somewhere in the software industry, for instance. So they are not captured. And that's important because they are actually key players. If you ask anyone in the film industry,
whether they work with Prime Video or any other VOD services, they will probably answer yes, but they are not part of the official creative industries classification. That's important. Okay, I'll skip quickly on this because I think this is an elaboration on what I just mentioned. But yeah, on video games, that's a very important one. Video games is quite recent as a sector. It started roughly, well, 20, 30 years ago. Okay, that's been a while. But most of the companies active in the sector started as software companies, as IT companies. And as a result, when you actually try to capture the size of video games through official statistics, you get something like 4,000 companies across Europe. If you look at industry data, you get something around 30,000 companies in the sector. This is also due to the fact that there is only one code which is related to game publishing, which is a tiny fraction of the whole video games economy. So that is really a challenge here. You take official statistics and you get only a tiny part of what you should have in the creative economy. So some mappings include the software-related activities in order to overcome these issues, like in Germany and in the UK especially. Another big issue is that comparability is very, very challenging. We saw with one slide that just 4 countries taken randomly had 4 different definitions and 4 very different results in terms of data. So comparability is a big issue here, and it means that learning from one country to another becomes very difficult. The other element, which is probably something as a sort of learning point for later, is that culture and creative industries are not only an economic sector. They also have a very strong, well, of course, artistic and creative value, that's one thing, but also very important social impacts. And that is very difficult to measure through and capture through official statistics. If you look at diversity of production, diversity of consumptions, diversity of offer in terms of genres, for example, this is something that you don't capture through normal data analysis and normal statistics. That's also one big challenge. And well, we've done lots of research into that, and this is kind of an overview of what has been going on in the past few years, but all of this still remains very much a challenge here, even in Europe as well. So if you struggle with things, the key message is don't worry, we are all struggling. But the good thing is that we are also trying to develop some new solutions. One last challenge I'd like to mention, and that is a big one. It's an old figure from Nesta, from Hassan Bakshi, that was looking at the evolution of GVA, of creative industries in the UK. And what you can see is that it was supposed to be growing. It was the key message at the time. And then all of a sudden you see a dip in the GVA of creative industries in the UK. But the truth is, it was not because creative industries were not growing anymore, but simply because the classification changed and software was excluded from the creative industries definition. So beware of this kind of things as well. The whole classification, the whole definition of creative industries definitely has a bearing on what you see on the graphs and how that informs policy making as well. One thing which is important, I'll kind of skip this slide, but that we often capture the end result of creative industries. Okay, this company is generating X jobs and X revenues. But the truth is we are missing the picture of how companies within creative industries interact between each other. What's the flow of value? What's the exchanges between all these companies in the creative industries? And the truth is work is very collaborative in culture and creative industries. And we are very much missing the picture of how this is actually happening and what's the value generated there. That is still an unsolved challenge. Okay, that was the bad part of the presentation. Let's skip to the better part, which is how new approaches, different methods can be used to sort of overcome the challenges that we see. The first one is to look at
sorry. The first one is to look at alternative data collection approaches. So playing around with national statistics, official statistics, to find new approaches. So one thing that has been developed a couple of years ago, actually, is the so-called trident approach, or creative economy, creative occupations approach. The main concept is basically to say there is creativity all across our economy, not only in creative industries. So let's not only capture the creative industries per se, the classification that we saw before, but also capture the creative jobs within the wider economy. So for example, designers working in the automotive industry and designing the next generation of cars. That's a simple example. Big fashion brands hire lots of fashion designers as well. Very often those occupations are not captured in creative industries mapping. So there is a whole part of the economy which is actually part of the creative economy, but which is not captured by traditional mapping. So the idea is to use sort of occupational statistics, so job statistics, and company statistics, and cross-reference them. That was developed in the UK and is now quite widely used, so in Italy, for example. Addressing the freelancers approach, one of the things that can be done is to look at social security contributions, because then you don't look at company level data, but you look at what is reported from each individual as well, how much social security contributions they're paying, and you can derive revenues from that, because that is stuff automatic calculation. Some countries are using that approach, for example, in Germany, to make sure that they fully capture the whole freelancing and gig economy in their country. That is more about playing around with official statistics, but you can also do alternative things in order to sort of complement official statistics. One thing that has been quite widely used is data scraping. So basically going through all of the websites of all the companies working in the creative industries, using big data approaches, some now AI tools as well. And you can extract a lot of information in terms of number of employees, in terms of turnover, in terms of types of services they are developing. And you can actually do quite comprehensive mappings of this, of the sector, thanks to these approaches. That was a bit technical. But then if you look at other options, which are more policy driven, what you can do as well is develop sector specific observatories, because then you can truly capture the diversity within the sectors. And there are not so many of them. There is one in Europe on the audiovisual sector. We did a feasibility study to establish one on the music sector, but the key issue here is that it's a bit costly sometimes, and also it requires really a lot of political drive. But once you have that, you really do gain sort of competitive edge for the sector. Okay, the other thing, the other angle you can look at is to look at alternative statistics mainly developed by professional and trade associations, or also administrative sources that you haven't thought about. I'm thinking of, I mentioned social security, but it's also about tax data. It's also about value-added taxes records. And there is a lot of things that can be done simply by working with accounting authorities and retrieving the data for the cultural and creative industries, because they use a different classification than the NACE classification, which is actually more detailed and fine-grained. So there is quite a bit that can be done by sort of looking at alternative admin sources. The other thing is to look at professional organizations. Of course, it's always a challenge. It depends whether they're well structured, it depends how strong they are, the resources they get, but some of them really develop comprehensive mapping based on members survey. So you get data directly from the companies in the sector. And that's quite a powerful tool to get really detailed insights into one sector or another. So for example, the video game sector is really interesting in that respect. The last thing I will mention is collective rights management organizations who collect royalties for all the creative, for most creative industries. So they're also sitting on a lot of data, and cooperation with them can be really helpful to get more
insights into especially the revenues of the sector. That was those were the technical solutions, but there are also other alternatives. And one of them is to actually shift the lens. And instead of doing, let's say, mappings which are looking at sectors, what we can do is look at value chains and how the revenue is sort of flowing between creators, producers, distributors, and the end consumer. And that's what we did with a study back in 2018 on mapping the creative value chains. And we tried to look at how, well, that's the ugly version, how all of that, these, let's say, all of the companies active in these different stages were actually interacting between each other and what kind of revenues they were getting, etc. That looks a bit, first, this slide is ugly, and it looks a bit cumbersome to do, but at the end of the day, it has very direct applications. So we sort of rerun that exercise when we were coaching banks on how to invest in the cultural and creative industries. And then when you explain the whole value chain circle, which actors are there, what kind of revenues they are getting, and what is the actual cash flow across the creative industries. So most often you would do that for specific sectors. Here it's video games. Once you do that, you actually capture the true value of any sort of companies in the sector. And you can then really understand how to invest in that, how to support that with a fine-grained approach, how to develop support schemes for particular actors in this value chain, and really have a more refined approach to creative industry support. Okay, I'll wrap up because I think I'm running a bit out of time. But ultimately, there is no one-size-fits-all approach. You need to take into account the local specificities. You might want to revise the classification of creative industries to also show the strengths of your local ecosystem. There are gaps, some of them can be addressed, but it really requires a sort of detailed approach. So what we have suggested at EU level is to develop really a creative industries observatory, which would look on the flow between the different sectors as well. So not only static mapping, but also looking at how companies are working with each other and what kind of value is captured there. It can be done partially already with input-output tables, so what value is flowing in a sector and flowing out of it, but it's very challenging at the moment, and we are developing new approaches to tackle this challenge with a project called Cicerone. So the idea is we are putting together a plan to really map the cultural and creative ecosystems in Europe and potentially beyond, and that's the purpose of this observatory that we are suggesting now. So key takeaway. It's hard, but it's doable. There are gaps. Some of them can be addressed more or less easily. But most importantly, it's what you need the creative industries mapping for. And what has been done in Georgia is already the perfect starting point to elaborate policies, to elaborate support measures for the creative industries. You don't need more than this at the moment. And then once you've sort of started to launch all these actions, you will sort of perhaps find more detailed data within the sectors because trade associations will sort of flag that there is a gap here or there. But then the more detailed approaches can be used also with a more targeted approach. And that's probably how it can work. That's what I wanted to say. I'm happy to take questions and perhaps to elaborate on some points as well. This has been a bit technical, but really the value of it, the value of these technicalities is to carve out a space for creative industries. It's to show how much they matter, how much they can contribute, and how much they can drive social and economic development in any given territory. Thanks a lot, and looking forward to the discussions. Thank you very much, Arthur. It was really informative, and yeah, you did it like really concisely in a short time. So thank you very much for that. We can take questions right now, or we can do it during the open discussion after the other two presentations. So yeah, okay, then do it after the two presentations.
მადლობა დიდი. ჩვენი შემდეგი პრეზენტატორი არის გიორგი პაპავა, ისეტიდან. ერთ პატარა შესავალს გავაკეთებ, როდესაც კვლევას ვიწყებდით, გულწრფელად რო გითხრათ, ძალიან ნერვიულობდი და მეშინოდა რამდენად ვიპოვიდით ადამიანებს, რომელსაც ექნებოდათ შესაბამისი აკადემიური საფუძველი, ექნებოდათ ინტერესი და мотиваცია, რომ ემუშავათ შემოქმედებით ინდუსტრიებთან დაკავშირებით და თამამად შემიძლია ვთქვა, რომ გაგვიმართლა გიორგი პაპავა, მარიამ კაცაძე, რომელსაც ახლა ვერ ხედავ, მაგრამ ძალიან მაღალ პროფესიონალურად იმუშავეს ამ კვლევაზე, ძალიან დიდი ენერგია ჩადეს იმისთვის, რომ ამ მონაცემების სიმწირის პირობებში მაინც რეპრეზენტაციული მონაცემები გქონოდა და მადლობა ამისთვის, გიორგი, შეგიძლია დაიწყო. მოგესალმებით. წარმოგიდგენთ კვლევას, რომელიც დაახლოებით 2021 წელს განვახორციელეთ და ვეცადეთ მაქსიმალურად რა მონაცემებიც არსებობდა იმ მომენტისთვის კრეატიულ ინდუსტრიასთან დაკავშირებით გაგვეანალიზებინა. პირველ რიგში შევეხები ასე ვთქვათ კლასიფიკაციას, რომელიც გამოვიყენეთ, ეს შემოქმედებით საქართველოს პრაქტიკაა და ასევე ეფუძნება საუკეთესო საერთაშორისო გამოცდილებას, ევროპის კავშირის პრაქტიკას. აქ წარმოდგენილია ის დაჯგუფებები ინდუსტრიების, რომელიც გვინდოდა რომ გაგვეანალიზებინა. აქედან ეს რაც შეეხება თვითონ ინდუსტრიებს, ხო ხედავთ არქიტექტურას, ახვითი ხელოვნება ყველას არ ჩამოთვლი, იმიტომ რომ ცოტა ხანში უფრო თითოეული შემთხვევაში უფრო მეტ დეტალებზე გადავალ. თვითონ მონაცემების კატეგორიებს რაც შეეხება, პირველი ეს იყო საქსტატის ბიზნესის რეგისტრი, რომელიც აკვირდება აქტიური ორგანიზაციების რაოდენობას და მათ ზომით ჩაშლას. მეორე გახლდათ სამუშაო ძალის გამოკვლევის შედეგები. არტურის პრეზენტაციაში იყო ნახსენები, რომ როდესაც დასაქმებაზე ვაპარაკობთ, არ არის მარტო შემოქმედებით ინდუსტრიებში დასაქმება, არის არამედ მნიშვნელოვანი ასევე არაშემოქმედებით ინდუსტრიებში შემოქმედებით პოზიციებზე დასაქმებული ადამიანების დაკვირვება. მსგავსი მონაცემების ანალიზი სწორედ სამუშაო ძალის საქსტატის სამუშაო ძალის გამოკვლევაზე დაყრდნობით განვახორციელეთ. და შემდეგი წყარო გახლავთ უკვე ეკონომიკური სუბიექტების ბიზნესების, ასე ვთქვათ, ნაჩვენების შედეგები. აქ სამწუხაროდ არ ქონდა შესაძლებლობა, რომ ბიზნეს სექტორის მიღმა შეგვეხედა მნიშვნელოვნად სხვა იქნებოდა ეს არასამეწარმეო პირები თუ სხვები. ამ ნაწილში ვაკვირდებით და წარმოდგენილი მექნება, ასე ვთქვათ, მონაცემები არის დასაქმება, ხელფასები, პროდუქტიულობა, ბრუნვის მაჩვენებლები. თუმცა გამოწვევებთან არის თითოეული ეს ნაწილი დაკავშირებული და ცოტა ხანს შევეხები ამ თემას. ესე იგი, პირველ რიგში მონიშნული 6 ინდუსტრია გახლავთ ის ინდუსტრიები, სადაც ჩვენ ვერ შევძელით ზუსტად რა საქმიანობის კატეგორიაც გვინდოდა რომ შეგვეხედა მისი იდენტიფიცირება საქსტატის მონაცემებში. ანუ აქ შემთხვევაში გულისხმობ როცა ვლაპარაკობ ბრუნვაზე, დასაქმებაზე, ხელფასებზე და ასე შემდეგ. თუმცა ამ 6 შემთხვევაში გადაწყვეტა იყო ესეთი, რომ ერთი დონით ზედა სექტორს შევხედეთ ეკონომიკურ საქმიანობას და მისი მონაცემები გამოვიყენეთ. და ჩათვლილი გქონდა, რომ საკმარისად მიახლოებული იყო და ზუსტად რა დაშვებები იყო გამოყენებული, ამას წარმოგიდგენთ. შემდეგ არის 4 ინდუსტრია, ეს არის სახელოვნებო და კულტურული განათლება, რეწვა, გასტრონომია და კულინარული ინდუსტრია, დიზაინი და მოდის ინდუსტრია, რა შემთხვევაშიც რომ შეგვეხედა საქსტატის ბიზნეს მონაცემებისთვის, ბიზნეს სექტორის მონაცემებისთვის, უბრალოდ იმდენად აცდენილი იქნებოდა თანხwebdriver, რაც საქსტატის შემთხვევაში შეიხედება, ანალიზდება და ითვლება იმასა და ჩვენ რაც გვინდოდა დაგვენახა, იმას შორის რომ გადავწყვიტეთ, რომ ეს ამ კონკრეტული 4 სექტორისთვის საქსტატის ბიზნეს საქმიანობის მონაცემები არ გამოგვეყენებინა. 4, რომელიც არის მწვანედ მონიშნული, ეს არის კულტურული მემკვიდრეობა, კინო და ვიდეო, მედია და მაუწყებლობა და ციფრული ტექნოლოგიების ინდუსტრია. აქ თითქმის იდეალურად ვახერხებთ დაკვირვებას ეკონომიკურ საქმიანობას. ეხლა აქ შემდეგ კვლევას თუ გაეცნობით, იქაც ნახავთ, უბრალოდ ახსნა მინდა
რა გამოწვევებთან იყო ეს დაკავშირებული და იმ მაგალითისთვის რო ავიღოთ, როდესაც გვინდოდა არქიტექტურული საქმიანობების დაკვირვება, რომელიც არის ნეისის 71-11 კოდი. საქსტატის შემთხვევაში მონაცემები არის მხოლოდ 71, ანუ უფრო ზედა დონეზე ხელმისაწვდომი, რომელიც არის არქიტექტურული და საინჟინრო საქმიანობები, ტექნიკური და გამოცდები და ანალიზი, რომელიც გარდა იმ 71-11 კოდისა კიდევ ორ კოდს მოიცავს. შესაბამისად, აქ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ უყურებთ აგრეგირებულ კოდს, ის უნდა გავიაზროთ, რომ ის მოიცავს კიდევ სხვა რაღაცეებსაც, რაც იდეაში არ არის შემოქმედებითი ინდუსტრიის ნაწილი. და ეხლა არ ჩავყვებით, აი ეს პრობლემატიკა იყო ყველასთან. თუმცა იმის გამო, რომ დიდად ესაცდენა ჩვენი შეფასებით არ უნდა ყოფილიყო, მაინც გავაანალიზეთ ეს 6 ინდუსტრია მაგჭრილში. რაც შეეხება ამ წითლებს, ამ შემთხვევაში, როგორც გითხარით, ანუ მაგალითად, განათლება კულტურის სფეროში, ანუ არ არის ორგანიზაცია, რომელიც დარეგისტრებული ამ საქმიანობით. ან ის არ ხვდება საქსტატის მონაცემებში იმ დონეზე, საქსტატის გამოკითხვაში იმ დონეზე, რომ ამ მიმართულებით დავაკვირდეთ გან სამუშაო ადგილებს, ან დასაქმებას, ან ასე შემდეგ. აქ კიდევ ერთი ზოგადი პრობლემა არ ეხება მარტო შემოქმედებით ინდუსტრიას, ზოგადად გვაქვს ეგ სხვადასხვა სექტორების შემთხვევაში. როდესაც საქსტატი აანალიზებს ბიზნეს სუბიექტების საქმიანობას, უყურებს მათ თავარ საქმიანობას. მაგალითად, თუ მე ვარ სამშენებლო მასალების მწარმოებელი და ეს არის ჩემი თავარი საქმიანობა, დარეგისტრებული ვარ ამ საქმით და შემდეგ გიორგი მიდის და ნახულობს, აბა ამ ფირმას ბრუნვა რა აქვს. მაგრამ ხშირად ადამიანი გარდა იმისა, რომ მწარმოებელი არის დისტრიბუტორის მაღაზიაც აქვს და შეიძლება დარეგისტრირებული იყოს როგორც საცალო ვაჭრობის სექტორში. მაგ შემთხვევაში მისი ბრუნვა მიენიჭება საცალო ვაჭრობის სექტორს და არა იმ სექტორებს, რომელიც შეიძლება ასევე მის საქმიანობის სფერო იყოს. ამიტომ ეს ყველა ანალიზი, რაც არის დაფუძნებული იმ კომპანიებზე, რომლებმაც მიუთითეს, რომ მათი მთავარი საქმე არის აი ეს რაღაც კოდები, რომელიც ახლა ჩამოგიტოვეთ. იმიტომ რომ ეს გარდა იმისა, რომ რეალურად გამოწვევა ხანდახან უბრალოდ თვითონ კომპანიების შეცდომით უთითებენ რაღაც. ქონია შემთხვევა, როდესაც გაგვიანალიზებია რაღაც სექტორი, მოსულა კომპანია და უთქვია, რომ მან რა ინვესტიციების გიწერია, მაგაზე ორჯერ მეტი მეჩავდე შარშან. გავყვევით და მე აღმოჩნდა, რომ სხვა კოდით არის კომპანია დარეგისტრირებული. ანუ ეს უკვე თვითონ მონაცემების სისუფთავის საკითხია, მაგრამ რომც იყოს სრულად გამართული მონაცემები, მაინც პრობლემაა. თუმცა, როგორც არტური იტყვა და on the bright side, გვაქვს საკითხი, რომ როცა დროში ვაკვირდებით რაღაც დინამიკას, გვაინტერესებს როგორ იზრდება ხელფასები, როგორ იზრდება დასაქმების მაჩვენებელი, ეს ცდომილება იმ მასშტაბის არ არის, რომელმაც რაღაც დასკვნების და რაღაც პოლიტიკის განსაზღვრისთვის შეიძლება კრიტიკული მნიშვნელობა შეიძინოს. თუმცა ეს, რა თქმა უნდა, არ ეხება ისეთ სექტორებს, სადაც საერთოდ ვერ ვაკვირდებით მსგავს მონაცემებს. კეთილი, აი ეს არის წითელი სექტორები, რომ აგიხსნა თქვა, რატო არ შევხედეთ საერთოდ, ანუ ბოდიში ეს მწვანეებია და ამ შემთხვევაში პრობლემა საერთოდ არ გვაქვს, იმიტომ რომ მაგალითად მედია და მაუწყებლობაში თუ გვინდოდა რადიო მაუწყებლობის და სატელევიზიო პროგრამის შექმნების და ტელემაუწყებლობის საქმიანობის დაკვირვება, ზუსტად ამ კოდებზე იყო ხელმისაწვდომი მონაცემები. ამიტომ აქ ერთ-ერთი შემთხვევაა და მწვანე სექტორების შემთხვევაში პრობლემა არ არის. გარდა აი ამ მონაცემებისა, რომელიც ახლა გითხარით, ჩვენ ასევე შეხვედეთ საქონლის საგარეო ვაჭრობის მონაცემებს და მომსახურების საგარეო ვაჭრობის მონაცემებს. აქაც გარკვეული გამოწვევებია, იმიტომ რომ საკმაოდ აგრეგირებულ დონეზეა ეს მონაცემები და იქაც ეს ჩაშლის პრობლემატიკა არსებობს. ეხლა წარმოგიდგენთ, როგორც გითხარით, 21 წელს ვახორციელებთ ამ კვლევას, ბოლო მონაცემები, რომელიც იმ მომენტისთვის იყო ხელმისაწვდომი, უმეტესობა შემთხვევაში იყო 2019 წლისთვის და შესაბამისად ჩვენი ნებისმიერი რაოდენობრივ შეფასება და ეფუძნება ამ 2019 და 2015-2019 წლებში განხორციელებულ ცვლილებებს. 2020-ში კარგად იცით, რომ ინდუსტრიისთვის მნიშვნელოვანი ეკონომიკური განვითარებები მოხდა, 21-ში, 22-ში უკვე დადებით კონტექსტში აღდგენა, ამიტომ მაგნაწილ ჩვენ კვლევა არ განგვიახლებია და ზოგადად, როდესაც ვლაპარაკობთ ამ სექტორზე და მიხარია, რომ მათ შორის საერთაშორისო ექსპერტებიც არიან ამ თემაში ჩართული, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ჩემი აზრით, ესეთი კვლევები ხშირად ტარდებოდეს, რომ უფრო ხშირად განახლებადი ინფორმაცია ჰქონდეს გარკვეული სექტორების განვითარებაზე. მიგნებები მაშინ რაც ჰქონდა იყო, რომ ბრუნვა საშუალოდ ბოლო 4 წელში 8%-ით იყო გაზრდილი შემოქმედებით ინდუსტრიებში და ეს ჩამოუვარდებოდა ზოგადად ბიზნეს სექტორის ბრუნვის ზრდის ტემპს. დამატებულ ღირებულებას რაც შეეხება, ის 9%-ით იზრდებოდა ამ 4 წლის განმავლობაში.
დაქირავებით დასაქმებაში გვქონდა 4%-იანი საშუალო ზრდა და 2015 წლიდან ეს რაოდენობაში რო გადავიყვანოთ 4200 ადამიანით გაზრდილი იყო დასაქმების მაჩვენებელი. ხელფასები შემოქმედებითი ინდუსტრიაში იზრდებოდა 11%-ით, რაც აღემატებოდა ბიზნეს სექტორის საშუალო ზრდას, რომელიც იყო 7%. აღსანიშნავია, რომ ქალების ხელფასები გაცილებით უფრო დაბალი ტემპით 3%-ით იზრდებოდა, ხოლო კაცებისთვის ზრდა იყო 16%. რაც შეეხება აქტიური საწარმოების რაოდენობას, 2019 წელს 6000 საწარმო იყო დარეგისტრირებული აი იმ კოდებით და იმ საქმიანობებში, იმ ძირითადი საქმიანობებით, რომელიც მანამდე ჩამოთვალეთ. დასაქმების კონტექსტში, ანუ როგორც გითხარით, შევხედეთ როგორც დასაქმებულებს შემოქმედებით ინდუსტრიებში, ასევე არაშემოქმედებით ინდუსტრიებში, რიცხვებით რო გქონდეთ წარმოდგენა, ანუ შემოქმედებით ინდუსტრიაში დაახლოებით 50000 ადამიანამდე იყო დასაქმებული ამ მომენტისათვის, ხოლო არაშემოქმედებით ინდუსტრიებში შემოქმედებით პოზიციაზე დასაქმებული იყო 100000 ადამიანი დაახლოებით. ამიტომ ეგ ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია და სამომავლოდ გასათვალისწინებელი, როდესაც რაიმე კუთხით დასაქმებასთან დაკავშირებული გადაწყვეტილებები მიიღება. აქ გახლავთ საქონლის საგარეო ვაჭრობა, როგორც სხვა სექტორებში, აქაც ექსპორტი ხედავთ, რომ ჩამოუვარდება მნიშვნელოვნად იმპორტს. ექსპორტის ძირითადი მიმართულებები იყო აზერბაიჯანი, შვეიცარია და ნიდერლანდები, ხოლო იმპორტი ძირითადად ხორციელდებოდა ჩინეთიდან და თურქეთიდან, რომლებსაც 25 და 17% ჰქონდა შესაბამისად. აქ ვაკვირდებოდით არქიტექტურის სექტორს, დიზაინს და მოდის ინდუსტრიას, სახვით და საშემსრულებლო ხელოვნებას, კინოდიდეოს და რამდენიმე სხვას. ყველას არა, იმიტომ რომ ყველა შემთხვევაში კიდევ უფრო რთულია გადათარგმნა სექტორული საქმიანობის საქონლით ვაჭრობაში, იმიტომ რომ არ არის ცალსახა ეგ მეფინგი ყოველთვის. მომსახურებით ვაჭრობის შემთხვევას რაც შეეხება, ანუ აქ ეხლა შევხედეთ რას, რომ გვაქვს ესეთი კატეგორიები, ეროვნული ბანკი აღწერს, როდესაც საუბარია მომსახურებით ვაჭრობაზე, რეკლამა, ბაზრის კვლევა და საზოგადოებრივი აზრი, კვლევა და განვითარება, კომპიუტერული საინფორმაციო მომსახურება, როიალტი და სალიცენზიო გადასახადები და ხედავთ ამ მიმართულებით ექსპორტის და იმპორტის, რომელიც ამ შემთხვევაში ექსპორტი მცირედით, მაგრამ აღემატება იმპორტის მაჩვენებლებს და ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყარო, ასე თქვათ, შემოსავლების, როცა ვსაუბრობთ შემოქმედებით ინდუსტრიებზე. კიდევ ერთხელ, ანუ იმ დაშვებით, რომ ეს მონაცემები 2019 წლის არის, ამ და შემდეგ გრაფიკზე სურათი უნდა წარმოიდგინოთ ესე, რაც უფრო მარჯვნივ არის ინდუსტრია, მით უფრო დიდია, რაც უფრო ზევით არის, მით უფრო სწრაფად იზრდებოდა ბოლო წლებში. მაგალითად, კინო და ვიდეო საშუალოდ 53%-ით იზრდებოდა მაგ წლებში. რეკლამის ინდუსტრია ყველაზე დიდი იყო, 700 მილიონ ლარში ადგენდა მისი ბრუნვა, მაგრამ ზრდის ტემპი დაბალი ჰქონდა 2% და შესაბამისად ხედავთ განაწილებას, ანუ ბრუნვის კუთხით სხვადასხვა ინდუსტრიების, სხვადასხვა სექტორების შემოქმედებით ინდუსტრიებში. დასაქმების სურათს რო შევხედოთ, აქაც რაც უფრო მარჯვნივ არის, უფრო მეტ ადამიანს ასაქმებს და რაც უფრო ზევით არის, მით უფრო სწრაფად იზრდება. ზოგ სექტორში პირიქით კლება იყო, მაგალითად მედია მაუწყებლობაში შემცირებული იყო დასაქმების მაჩვენებელი. ყველაზე სწრაფი ზრდა იყო ციფრული ტექნოლოგიების ინდუსტრიაში და კარგად ვიცით, რომ ეს შემდეგაც გაგრძელდა 2019 წლის შემდეგ. ყველაზე მეტს ასაქმებდა არქიტექტურა, შემდეგ რეკლამის სექტორი და ლიტერატურა და საგამომცემლო ინდუსტრია. ეს უკვე გვაძლევს სურათს ხელფასების და პროდუქტიულობის თანხვედრის, რაც უფრო მარჯვნივ არის კონკრეტული ინდუსტრია, მით უფრო მაღალია იქ საშუალოთვიური ანაზღაურება, რაც უფრო ზევით არის, მით უფრო მაღალია იქ პროდუქტიულობა. როგორც წესი, ესენი თანხვედრაში უნდა იყოს, მაგრამ ყოველთვის ასე არ ხდება. მაგალითად, სახვით და საშემსრულებლო ხელოვნებაში შედარებით მაღალია პროდუქტიულობა, მაგრამ არც ისე მაღალია, თქვათ, ყოველთვიური ანაზღაურება. ხედავთ სექტორების გადანაწილებას, აქაც რიცხვები რაც აქვს მიწერილი, ეს არის პროდუქტიულობა, წლიური მაჩვენებელი, ანუ ერთ თანამშრომელზე გამოშვებული ბრუნვა წლის განმავლობაში. არა, 19-ის არის, 19-ის შემდეგ ჩვენ კვლევა არც დამდგარა ეს ამოცანა, რომ განგვეახლებინათ, შესაბამისად არ განგვეახლებია
მონაცემები. აღსანიშნავია, რომ ზოგადად 2021-ში და განსაკუთრებით 22-ში ხელფასების ძალიან მნიშვნელოვანი ზრდა იყო და შესაბამისად, ანუ აბსოლუტური მნიშვნელობები საშუალოთვიური ანაზღაურების შეცვლილი იქნება. რაც შეეხებოდა გასტრონომიულ და კულინარიულ ინდუსტრიას, აქ ეხლა დღეს მონაცემებს არ წარმოგიდგეთ, მაგრამ საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებს შევხედეთ, სადაც შესაძლებელია დაკვირვება საერთაშორისო ვიზიტორების მიერ გაწეულ დანახარჯებზე სხვადასხვა მიმართულებებით. ასევე საქართველოს სტატისტიკის სამსახური უყურებს საკვებით მომსახურების ინდუსტრიის ეკონომიკურ მაჩვენებლებს, მაგრამ იქ რთულია გარჩევა, რომელი აქ შემოქმედებითი და რომელი არა, იმიტომ რომ უხეშად რომ ვთქვათ რესტორნის ბრუნვა საქსტატის მონაცემებში და იქ რა ნაწილი იყო ის, რომელიც ჩვენ შემოქმედებით ინდუსტრიის ფარგლებში შეიძლება გვაინტერესებდეს, რთულია. თუმცა, ანუ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არ შევხედეთ, ზოგადად როცა ინდუსტრიის რაღაც გაფართოებაზე და შესაძლებლობებზე ელაპარაკი, აქ ამის შეხედვა არის შესაძლებელი. და ბოლოს, ანუ ეხლა ამის დრო ვერ გვექნებოდა, მაგრამ კვლევა ასევე უყურებს განათლების სექტორში უკვე საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მონაცემებს სხვადასხვა საგანმანათლებლო პროგრამებზე, ჩარიცხვებს, კურსდამთავრებულებს, რა მიმართულებებით იღებენ სტუდენტები განათლებას და ასე შემდეგ. შეჯამების კუთხით, რაც ჰქონდა, გამოვყავით სამი სექტორი. პირველი ეს იყო ციფრული ტექნოლოგიები, რომელსაც უფრო მეტად ჰქონდა საერთაშორისო ბაზარზე ორიენტირება ექსპორტის კონტექსტში და სწრაფი ტემპით იზრდებოდა. კინო და ვიდეოს შემთხვევაში ასევე მეორდება ეს სექტორის სწრაფი ზრდის ტემპი, როგორც დასაქმების კონტექსტში ჩანდა ეს ასევე ბრუნვის კუთხით. არქიტექტურის შემთხვევაში თვითონ სექტორია ძალიან დიდი და მაღალი ზრდის პოტენციალი აქვს და ყველაზე მეტ ადამიანს ასაქმებდა. რაც შეეხება რამდენიმე, ასე ვთქვათ, ბოლო შეჯამების კუთხით ვიტყვი კვლევის მნიშვნელობაზე. ერთი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სტატისტიკური მონაცემები გაფართოვდეს და ეს კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ არ არის მარტო შემოქმედებითი ინდუსტრიის საკითხი. ზოგადად თუ გვინდა, ანუ ბევრი პროგრამები ხორციელდება, ბევრი მიმართულებით, ბევრ ღირებულებათა ჯაჭვებში, ბევრ სექტორებში, ყველგან ერთი და იგივე პრობლემაა. შესაბამისად, რაღაც ნაწილი ამ რესურსის რო წავიდეს იმისთვის, რომ საქსტატმა შეძლოს უფრო ფართო გამოკითხვის ჩატარება, უფრო მეტი ფირმების მოცვა თავის გამოკითხვაში, ეს გაუადვილებდა მერე ყველა ცხოვრებას. ამიტომ ზოგადად ფიქრი ამ მიმართულებით, რომ უფრო მეტი აქცენტი გაკეთდეს და სტატისტიკა არ იყოს წარმოდგენილი, როგორც ვეძებოთ იქ რა არის პრობლემა, სიმამდვილეში სტატისტიკა არის ზუსტი მეცნიერება, რომელიც მერე შენ უნდა გააკეთო ინტერპრეტაცია. ის საქსტატი რო გეუბნება რომ ამონაცემებს არ ენდო, არ უნდა ენდო. შენ თუ მაინც ენდობი და იმის მიხედვით რაღაცებს გადაწყვეტ, უკვე შენი პრობლემა არის და თუ გინდა რომ მონაცემები უკეთესი უნდა იყოს, იმას უნდა დაუჭიროთ ხარი, რომ იმან შეძლოს არა 15,000 ბიზნეს გამოკითხვა, არამედ 100,000-ის, რომ მიაგნოს იმ მაგალითად აი ერთ სექტორში ხის სათამაშოების წარმოებელი იქნება ეს თუ უშუალოდ კულტურული მიმართულებით განათლებაზე ორიენტირებული ფირმა. სხვა შემთხვევაში, ბევრი ფირმიდან მხოლოდ მცირეს რო აკვირდება, ვერ აგნებს საკმარისი რაოდენობით ისეთ ფირმებს, რომლებიც მერე ჩვენ შეიძლება გვაინტერესებდეს. ვაჭრობის მიმართულებით უბრალოდ უფრო კარგი მეფინგის გაკეთება არის ალბათ შესაძლებელი. მონაცემების დამუშავება არაკომერციულ ორგანიზაციებთან დაკავშირებით არის კრიტიკული. ამ ანალიზის დროს ჩვენ არ გვიფიქრია, მაგრამ აი დღეს იყო ნახსენები ადმინისტრაციული და მათ შორის გადასახადების კონტექსტში ხო საკმაოდ გაამრავალფეროვნა მონაცემებზე ხელმისაწვდომობა ბოლო პერიოდში სარასზე ატვირთვამ, ასე ვთქვათ, კომპანიების ფინანსური რეპორტინგის, რომელიც უკვე მეოთხე კატეგორიის ფირმებისთვისაც ნელ-ნელა ეს ბაზა ივსება და ძალიან საინტერესო წყარო იქნება საქსტატის მონაცემების პარალელურად, რომ უკვე უშუალოდ კომპანიების ფინანსურ მონაცემებს დავაკვირდეთ და იქაც ჩანს. აი ეს ნეისის კლასიფიკაცია იქაც გამოწვევა, იმიტომ რომ კომპანიები უთითებენ რაღაც 10 ნეის კატეგორიას რთულია, მე გადაწყვეტა რომელს მიანიჭო რა წილის საქმიანობის, მაგრამ წყაროების მრავალფეროვნება ნელ-ნელა იზრდება და ნუ რა თქმა უნდა ის თანამედროვე მონაცემთა დამუშავების მეთოდოლოგიები, რაც აღინიშნა, იქნება ძალიან კრიტიკული. მადლობა, დიდი ალბათობით დროს გადავაცილე და შეკითხვებთან დაკავშირებით
ძალიან დიდი მადლობა გიორგი ამ მომწურავი ინფორმაციისთვის. მეც დავამატებ, რომ სამწუხაროდ საშუალება არ გქონდა 2019 წლის შემდეგ მონაცემებს დავუყურებოდით, როდესაც ამ კვლევას ვატარებდით, მაშინ ხელმისაწვდომი, როგორც მახსოვს, მხოლოდ 2019 წლის მონაცემები იყო და იმედს ვიტოვებ, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ უკვე არსებული და შექმნილი მეთოდოლოგიის მიხედვით სამომავლოდაც ჩატარდება პერიოდული კვლევები, რაც საშუალებას მოგცემს, რომ ნახოთ რა მოხდა სექტორში COVID-ის შემდეგ. ჩვენ ერთ წინადადებას დავამატებ. რიგ შემთხვევებში იყო 20 უბრალოდ, როცა იგივე საშუალო ზრდა გვაინტერესებდა პოტენციალი შეფასება, მაგ შეფასებისთვის ნაკლებად შეიძლებოდა გამომდგარიყო, ამიტომ რაღაც ცალკე თავია, ასე ვთქვათ, COVID-ის გავლენა რა იყო ინდუსტრიებს, რომელზეც რაღაც მომენტში ალბათ მათ შორის უკვე აღდგენის კონტექსტში შესაძლებელია, რომ შეფასება გაკეთდეს. მადლობა გიორგი. ახლა შეგვიძლია გადავიდეთ ჩვენს მესამე მომხსენებელზე. თამარა მარგველაშვილი ჩაგვერთვება. თამარა, ალბათ დამეთანხმები შენს და მეც, როდესაც ვიწყებდით ამ კვლევაზე მუშაობას. ძალიან დიდი ცდუნება გქონდა, რომ ყველაფერზე გვემუშავა და კი ვაიძულებდით ხოლმე ერთმანეთს, რომ დაგვევიწროებინა ფოკუსი, მაგრამ ბოლოს მაინც ისე გამოვიდა, რომ მთელი ქვეყანა მოვიცავით, ძალიან ბევრ ადამიანს შეხვდნენ ჩვენი მკვლევრები და საბოლოო ჯამში ზღვა მასალა დაგროვდა, რომლის დამუშავებაც ძალიან დიდი დრო და ენერგია წაიღო. თამარა, შეგიძლია დაიწყო. დიდი მადლობა. მოგესალმებით. შევამოწმებ მაინც, რომ ჩემი ხმა ისმის კარგად, ხო? ისმის. კარგი, ვაზიარებ ეკრანს და დამიდასტურეთ, რომ ეკრანიც ჩანს. ეკრანის ჩანს. კი ბატონო. მოგესალმებით, ჩემი სახელია თამარა მარგველაშვილი. უხვა რომ არ ვარ ადგილზე თქვენთან ერთად, მაგრამ მოხარული ვარ, რომ მაქვს შესაძლებლობა დღეს წარვადგინო ამ ძალიან მნიშვნელოვანი კვლევის შედეგები, როგორც ელენემ აღნიშნა, მართლა დიდი ცდუნება იყო, რომ მოგვეცვა ყველაფერი და ვფიქრობ, რომ უპრეცედენტოდ დიდი რაოდენობით ჩართულობა გქონდა ამ კვლევაში. ეს ცდუნება სწორედ იქიდანაც გამომდინარეობდა, რომ არ არსებობდა კვლევები, რომლებიც აჟღერებს, თუნდაც პირველ რიგში არ არსებობდა სტატისტიკური მონაცემების შეჯამების პრეცედენტი და მეორეს მხრივ არ არსებობდა ისეთი ფართომასშტაბიანი კვლევები, რომლებიც გააჟღერებდა იმ ადამიანების ხმას და მოსაზრებებს, რომელთა ძალისხმევითაც ვითარდება ბოლო წლების განმავლობაში შემოქმედებითი ინდუსტრიები. ამიტომ მიხარია, რომ ჩვენ შევძელით გვესაუბრა მთელ საქართველოსთან და ვეცდები, რომ მოკლედ გადმოვცე დღეს გარკვეული შედეგები, შემდეგ კი შეგვიძლია უკვე ჩავშალოთ ალბათ კითხვა-პასუხის რეჟიმშიც. პირველ რიგში მოკლედ შევეხები კვლევის მიზნებსა და ამოცანებს. საქართველოში შემოქმედებითი ინდუსტრიების გამოწვევების მიმდინარე საჭიროებების და სექტორების ეკონომიკური გავლენის კვლევა იყო ჩვენთვის მნიშვნელოვანი, ასევე იმისთვის, რომ გამოგვეკვეთა შემოქმედებითი ინდუსტრიების ეკონომიკური პოტენციალი, მნიშვნელოვანი იყო პირველ რიგში გაგვეკეთებინა შედარება და გამოგვევლინა ის საჭიროებები, რომლებიც ასევე თბილისსა და რეგიონებს შორის არის. გამოწვევების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზანი ასევე იყო გამოწვევების დაძლევის გზების იდენტიფიცირება. შესაბამისად, სექტორში დასაქმებულ ადამიანებთან გასაუბრება და მათთან ერთად გამოწვევების გზების პოვნა. შემოქმედებითი ინდუსტრიების და ეკონომიკის კულტურული საქმიანობის ცნებების ერთიანი ხედვისა და აღქმის გენერირება. აქ საუბარი იყო უკვე ამ ტერმინების ეტაპობრივ დამკვიდრებაზე, თუმცა კვლევის დროსაც გამოვლინდა ის, რომ ჯერჯერობით ვართ იმ პროცესში, როდესაც ხდება ამ ტერმინების დამკვიდრება, აღქმა, თანაბარი ცნობადობა თბილისსა და რეგიონებში, ამიტომ ესეც იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზანი ამ კვლევის და შემოქმედებითი ინდუსტრიის განვითარებისთვის და კულტურის სტრატეგიაზე მომუშავე რგოლისთვის რეკომენდაციების შემუშავება. შესაბამისად, იმედს ვიტოვებთ, რომ ეს კვლევა იქნება მნიშვნელოვანი წინაპირობა შემდეგ უკვე კულტურის პოლიტიკის და სტრატეგიაზე მომუშავე ადამიანებისთვის გასათვალისწინებლად. მოკლედ გადავალ კვლევის მეთოდოლოგიაზე, დიზაინსა და სტრუქტურაზე. როგორც აღნიშნეთ, საკმაოდ ფართომასშტაბიანი კვლევა იყო. ჩატარდა რამდენიმე მეთოდით შედგა მონაცემების დამუშავება და განისაზღვრა კვლევის მეთოდოლოგია. ესენი არის დოკუმენტების ანალიზი, ფოკუს ჯგუფები, სტრუქტურირებული ინტერვიუ და ექსპერტთა გამოკითხვა. ჩატარდა 25 ინტერვიუ, ჯამში 40 საათი და 18 ფოკუს ჯგუფი თბილისსა და რეგიონებში.
რეგიონების შემთხვევაში ჩვენ მოვიცავით 11 რეგიონი და ჩამონათვალს ხედავთ. იმედია კარგად ჩანს ეკრანი, არ გადამიმოწმებია. ასევე თბილისში ჩატარდა 6 ფოკუს ჯგუფი, 7 ინტერვიუ და 4 ექსპერტთა გამოკითხვა. აღსანიშნავია, რომ მეთოდოლოგიის შემუშავებისას და ზოგადად ანალიზზე მუშაობის პროცესში გამოყენებული იქნა იუნესკოს კულტურული განვითარების ინდიკატორების თეორიული და კონცეპტუალური ჩარჩო, ასევე შემოქმედებითი საქართველოს მიერ შემუშავებული კლასიფიკაციის დოკუმენტი და კეას კლასიფიკაცია, რომელიც ძალიან გამოგვადგა იმ პროცესში, როდესაც ვაკეთებდით უკვე ანალიზში დაჯგუფებას და კატეგორიზაციას შემოქმედებითი ინდუსტრიების. ჩართული იყო 14-ვე რესპონდენტების შერჩევა მოხდა მიზნობრივი შერჩევით და ჩართული იყო ინდუსტრიის 14-ვე ქვესექტორის წარმომადგენლები. ესენი არის ასოციაციები, ორგანიზაციები, ფესტივალები, სექტორში დასაქმებული ინდივიდები, მეწარმეები, სააგენტოები, მოკლედ ფართო სპექტრი ყავდა ჩართული ამ კვლევაში. კვლევის ინსტრუმენტად ძირითადად გამოყენებული იყო ნახევრად სტრუქტურირებული ღია კითხვარისგან შემდგარი სადისკუსიო გეგმა, რომელიც იყო, ესე ვთქვათ, ჩვენი გეგმა როგორც ფოკუს ჯგუფებში, ასევე ინტერვიუებში და ძირითადად ანალიზი მოხდა შემდეგი თემატური ბლოკების მიხედვით. ესენი არის კულტურის ინდუსტრიების განვითარება, ამ შემთხვევაში ძირითადი საჭიროებები, ზოგადი ცნობა მათ შესახებ, ეკონომიკური საქმიანობა, დასაქმებები და გამოწვევები შემოქმედებით ინდუსტრიაში, საკანონმდებლო და მარეგულირებელი ჩარჩო, თბილისისა და რეგიონების რესურსების გაანალიზება, განათლება, რა პრობლემები, რა გამოწვევები ან რა წარმატებული ნაბიჯები გადაიდგა საგანმანათლებლო პროგრამების განვითარებაში. მნიშვნელოვანი ასევე აქ განისაზღვროს პანდემიის გავლენა შემოქმედებითი ინდუსტრიების განვითარებაზე, როგორც აღინიშნა კვლევა პანდემიის პროცესში ტარდებოდა და ძალიან ბევრ ნიუანსს გადავაწყდით ამ კვლევის პროცესში, რომელსაც მოკლედ განვიხილავ და პერსპექტივები და გამოწვევები. მოკლედ რომ ვისაუბროთ თბილისის მიგნებებზე, გამოკითხულთა უმრავლესობის მიერ საქართველოში ინდუსტრიების განვითარება ბოლო 5 წლის განმავლობაში ძირითადად დადებითად ფასდება. ამის მიზეზად ასახელებენ საერთაშორისო ბაზარზე ეკონომიკური საქმიანობის შესაძლებლობების ზრდას, ასევე ციფრული და ტექნოლოგიური განვითარების ციფრულ და ტექნოლოგიურ განვითარებას, კულტურული დიპლომატიის გაღრმავებას, ადგილობრივად დამოუკიდებელი ინიციატივების, ასევე საერთაშორისო გამოცდილების ადაპტირების სხვადასხვა შემთხვევებს, შემოქმედებითი ინდუსტრიების ცნების ეტაპობრივ დამკვიდრებას და ასევე საკონკურსო სისტემის განვითარებას, რაც დეცენტრალიზაციისკენ ასევე გადადგმული ნაბიჯები იყო. ამ შემთხვევაში ხშირად აღინიშნა ჩვენი რესპონდენტების მხრიდან, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ბოლო წლების განმავლობაში სხვადასხვა მიმართულებით გამოცხადებული კონკურსები, რაც თანაბარი განვითარების შესაძლებლობას ნელ-ნელა აძლევდა შემოქმედებითი ინდუსტრიების სხვადასხვა სექტორებს. გამოიკვეთა მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც არის საჭიროება ისეთი სპეციფიური პროფესიული პროგრამების განვითარებისა, რომელიც ხელს შეუწყობს კონკრეტულ პროფესიებს, ესეთი არის მაგალითად კულტურის აგენტები, მენეჯერები, პროდიუსერები. რესპონდენტები მიიჩნევენ, რომ მსგავსი პროფესიების ხელშეწყობა უკეთესი იქნება შემოქმედებითი ეკონომიკის განვითარებისთვის. დადებითად შეფასდა საქართველოში დადებითად შეფასდა ასევე საქართველოს საერთაშორისო ბაზარზე ცნობადობის ამაღლება და დასახელდა ამ შემთხვევაში ღვინის ინდუსტრია და ლიტერატურა, მაგალითად ის ფესტივალები და ის საერთაშორისო ფესტივალები, რომელშიც ამ ორმა ინდუსტრიამ ყველაზე ხშირად მიიღო მონაწილეობა. საყურადღებო სექტორებად დასახელდა ვიზუალური ხელოვნება, გეიმინგ ინდუსტრია, გასტრონომია და კინოინდუსტრია. როდესაც საუბრობთ საყურადღებო სექტორებზე, ამ შემთხვევაში გულისხმობთ არათანაბარი განვითარების შესაძლებლობებს, მაგალითად საუბარი იყო, რომ გეიმინგ ინდუსტრია შედარებით ახალი მიმართულება არის და არ არსებობს ბევრი ხელშემწყობი მექანიზმი, რომელიც ამ სფეროს განვითარებაზე იქნება მორგებული, ასევე გასტრონომია არის ახალი, შედარებით ახალი
ინდუსტრია, რომელიც მოიაზრება შემოქმედებით ინდუსტრიად. ამ შემთხვევაში თანაბარი შესაძლებლობები, როგორც შემოქმედებით ინდუსტრიის მიმართულებისთვის გასტრონომია ხშირად არ მოიაზრებოდა. გადავალ მოკლედ ასევე ვისაუბრებ იმაზე, რომ გამოიკვეთა არქიტექტურა, მოდა, დიზაინი, რეკლამა და მუსიკა, როგორც მნიშვნელოვანი მიმართულებები, რომლებსაც გავლენა ჰქონდათ შემოქმედებითი ეკონომიკის განვითარებაზე. ამ შემთხვევაში საუბარია იმაზე, რომ ამ ინდუსტრიებმა შეძლეს შექმნათ მრავალფეროვანი და გრაფიკზე მორგებული სამუშაო ადგილები, უკაცრავად, პროფესიული დარგების განვითარება საგანმანათლებლო სივრცეებში დანერგვა, ასევე ალტერნატიული სივრცეების შექმნა და ინფრასტრუქტურულად გაუმართავი შენობების ხელახლა გამოყენება შეძლეს მსგავსმა ინდუსტრიებმა, რაც ასევე არის ერთ-ერთი რეკომენდაცია. კერძო სექტორისა და კულტურის ორგანიზაციების საერთო მიზნის ირგვლივ გაერთიანება, კულტურული თანამონაწილეობის და ინკლუზიურობის უზრუნველყოფა. ასევე ახალი ტურისტული ნიშნის შექმნა და ამ მხრივ ეკონომიკური პროცესების ხელშეწყობა. ამ უკანასკნელს განსაკუთრებით მიაწერენ მუსიკის ინდუსტრიას, ფესტივალებს და კლუბურ მუსიკას, რომლებმაც შეძლეს რაღაც ახალი ტურისტული ნიშის შექმნა ქვეყანაში. ძირითად გამოწვევებზე კიდევ გავაკეთებ აქცენტს, რომელიც და მათ იმედია დროში ჯერჯერობით მაქვს და ვეცდები მალე შევაჯამო. ძირითადი გამოწვევები, რომლებიც ასევე დასახელდა და საჭიროებები, არის შემოქმედებითი ინდუსტრიების შესახებ ცნობიერების ამაღლება და სისტემური ხედვის შემუშავება. ეს უკანასკნელი უნდა მოხდეს ამ ცნების დამკვიდრების ხელშეწყობით და ინფორმაციაზე თანაბარი წვდომის უზრუნველყოფით. შემოქმედებითი ინდუსტრიების პოლიტიკურ დღის წესრიგში მოხვედრა. აქ აღნიშნული იყო, როგორც დასაწყისში, ასევე კვლევაში ხშირად იყო იმაზე საუბარი, რომ პოლიტიკის მწარმოებელთათვის თითქოს არ არის თვალნათელი, რატომ არის მნიშვნელოვანი შემოქმედებითი ინდუსტრიები და ამისთვის კვლევები უკვე არის წინ გადადგმული პირველი ნაბიჯი. ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ სტატისტიკური მონაცემების სისტემური წარმოება მოხდეს და ამ მონაცემების ვიზუალიზაცია, შემდეგ კი ამის ადვოკატირება უკვე პოლიტიკის წარმოებლებისთვის. ეკონომიკური ზრდისთვის მომგებიანი მიდგომების შემუშავება, აქ იგულისხმება საკანონმდებლო გარემოს გაუმჯობესება და დასახელებულია ყველაზე ხშირად ფილანთროპიის კანონი, რომელიც უკეთეს საინვესტიციო პირობებს შეუქმნის კერძო ინვესტორებს, საერთაშორისო გამოცდილებების ადაპტირების გზით ასევე. შემოქმედებით სექტორთან კომუნიკაციის გზით კულტურის პოლიტიკის სტრატეგიისა და მართვის ასპექტების შემუშავება. ერთ-ერთ მნიშვნელოვან ფაქტორად სწორედ ეს დასახელდა, რომ მოხდეს მეტი კომუნიკაცია შემოქმედებითი სექტორის წარმომადგენლებთან და მათთან თანამშრომლობით მოხდეს უკვე სტრატეგიის თუნდაც პოლიტიკის საკითხებზე მუშაობა. და მოხდეს იმ ფორმალური კავშირების და ასოციაციების გამოყენება, რომლის რესურსით საქართველოში ბოლო წლების განმავლობაში არის და იზრდება. ადამიანური და მატერიალური რესურსის იდენტიფიცირება და მათზე მორგებული საჭიროებები. ამ შემთხვევაში საუბარი არის იმაზე, რომ მნიშვნელოვანია ქვეყანაში მოხდეს არა მხოლოდ ადამიანური რესურსის ბაზების წარმოება, ასევე მოხდეს იმ სივრცეების აღრიცხვა, რომელიც უკვე არსებობს და მათზე თანაბარი ინფორმაციის გავრცელება როგორც თბილისში, ასევე რეგიონში. მოკლედ ვისაუბრებ ასევე რეგიონებზე. ეს არის ძალიან დიდი კვლევა და შესაბამისად არ მაქვს, რა თქმა უნდა, ყველა ინფორმაცია აქ წარმოდგენილი, მაგრამ უნდა აღინიშნოს, რომ რეგიონებში ძალიან მნიშვნელოვანი იყო პანდემიის პერიოდში ის კონკურსები და ის შესაძლებლობები, რომელიც მათთვის გამოცხადდა და ამას დადებითად აფასებენ ისინი და გამოთქვამენ სურვილს, რომ არსებობდეს მეტი კონკურსები, რომლებიც რეგიონულ პროექტებს განავითარებს. ძირითად საჭიროებებად რეგიონებში გამოიკვეთა შემოქმედებითი სივრცეების შექმნა და განვითარება, არსებული სივრცეების და ინფრასტრუქტურის მოწესრიგება,
ადგილობრივი ბაზრის განვითარება, მომხმარებელზე წვდომის გაუმჯობესება, კულტურის წარმოების დისტრიბუცია, კომერციალიზაციის ასპექტების გააზრებისკენ მიმართული შემეცნებითი და სასწავლო ღონისძიებების შეთავაზება, ინტერნეტთან წვდომის უზრუნველყოფა. მიუხედავად იმისა, რომ პანდემიის პროცესში თითქოს მოახერხეთ ონლაინ ჩაგვეტარებინა ეს კვლევა, ამის მიუხედავად გამოჩნდა ნათლად ის, რომ ჯერ კიდევ რეგიონებში საკმაოდ პრობლემური არის თანაბარი წვდომა, როგორც ინტერნეტთან, ასევე კომპიუტერიზაცია არ არის ჯერ კიდევ ბევრ საგანმანათლებლო დაწესებულებაში თუ კულტურულ სივრცეში. და მნიშვნელოვანი ერთ-ერთი ასპექტი რეგიონებში, რაც გამოიყო, არის ის, რომ საგანმანათლებლო პროგრამებს შორის და დასაქმების შესაძლებლობებს შორის, რომელიც შემოქმედებით ინდუსტრიებს უკავშირდება, არ არის მყარი ურთიერთკავშირი. ადგილობრივი რეკომენდაციები არის ის, რომ გაუმჯობესდეს კიდევ უფრო მეტად კომუნიკაცია დედაქალაქსა და მუნიციპალიტეტებს შორის, ასევე მოხდეს მუნიციპალიტეტებს შორის კომუნიკაციის ორგანიზება იმისთვის, რომ მათ ერთიანი რესურსების გამოყენება უკეთ შეძლონ. ერთ მნიშვნელოვან ასპექტს გამოვყოფ ასევე, რომელიც პანდემიის პროცესში გამოიკვეთა, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი განსხვავება არის რეგიონებსა და თბილისს შორის, ასევე ბევრი მსგავსება არის. მათ შორის ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი იყო ის, რომ ეკონომიკური საქმიანობისთვის ონლაინ კომერციის მნიშვნელობა გამოიკვეთა. ძირითად გამოწვევებად ამ შემთხვევაში სახელდება ის, რომ საერთაშორისო ტრანსპორტირების მაღალი ხარჯები არსებობს. კომპიუტერული უნარების და ენის ბარიერი არის იმისთვის, რომ ადამიანებმა მოახერხონ საკუთარი პროდუქციის ონლაინ საერთაშორისო პლატფორმებზე განთავსება. ასევე არ არის საქართველოს ხილვადობა მაღალი ევროპის ბაზარზე და ამაზე მუშაობა მნიშვნელოვანი იქნებოდა. ინფორმაციის ნაკლებობა ონლაინ კომერციის სხვადასხვა მეთოდებზე, ეს განსაკუთრებით იკვეთება რეგიონებში. საავტორო უფლებებთან დაკავშირებული კანონმდებლობის არასაკმარისი ცოდნა და იურიდიული კონსულტაციის საჭიროებები. ამ რესურსების სწორად გამოყენება და გამოწვევების დაძლევა შესაძლებელი არის საერთაშორისო კომპანიებთან მოლაპარაკებების გზით, ტარიფების დარეგულირებით, ასევე საქართველოს საერთაშორისო ბაზრობებზე პოპულარიზაციით, რომელიც უკვე საერთაშორისო ფესტივალებით დადებითად შეფასდა, რომ ვითარდება და საგრანტო პროექტებში ონლაინ კომერციის ხელშეწყობით. ძირითადად შევაფასებ იმით, რომ კვლევას აქვს, რა თქმა უნდა, დიდი პერსპექტივა. ერთიანი ხედვის ზოგადად და სამოქალაქო გეგმის შემუშავების პროცესში მნიშვნელოვნად გამოიკვეთა სექტორთან ახლო თანამშრომლობა. ეს შესაძლებელია გახდეს ერთგვარი საფუძველი, როგორც ანგარიშვალდებულების, ასევე ეფექტური თანამშრომლობის. გამოკვეთილი წერტილოვანი განვითარების დაძლევა ამ შემთხვევაში შეიძლება გახდეს წინაპირობა საქართველოს შემოქმედებითი ინდუსტრიის უკეთესი ინტერნაციონალიზაციისთვის და საერთაშორისო პლატფორმებზე ეფექტური ათვისების პროცესში და ასევე მოკლე მიგნებები, რეკომენდაციები და ის ცვლილებები, რომელიც ამ კვლევაში არის წარმოდგენილი, იმედი გვაქვს, რომ გაუმჯობესებს საქართველოში შემოქმედებითი ეკონომიკის გარემოს. ამით შევაჯამებ ჩემს ნაწილს. მადლობას ვეტყვი შემოქმედებითი საქართველოს გუნდს ამ შესაძლებლობისთვის და მივიღებ შეკითხვებს თუ გაქვთ კვლევასთან დაკავშირებით. დიდი მადლობა თამარა ამ ხელა ინფორმაცია რომ ესე მოკლე პრეზენტაციაში მოახერხე რომ ჩაგეტია. რეალურად ბევრი დრო არ დაგვრჩა, მაგრამ აუცილებლად უნდა მივიღო კითხვები და თუ გააქვთ ახლა არის ამის დრო. კი ბატონო. მოგესალმებით, ნიკა ყოჩიშვილი, ევროკავშირის წარმომადგენლობა საქართველოში, კულტურის სფეროში სულ ახლახან დავიწყე მუშაობა, გადმომეცა აპრილის თვიდან. და ძალიან საინტერესო და ნიშანდობლივი იყო ჩემთვის, რომ ერთ-ერთი პირველი ჩემი ასეთი გასვლითი და მოსმენითი შეხვედრა არის დღეს, რატომ? იმიტომ რომ წლების განმავლობაში ვარ განათლების საკითხების, ასე ვთქვათ, პროგრამის მენეჯერი და ის, რაც თქვენი კვლევა იყო, ეს არის ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი და აისახა კიდეც, რომ ის პროგრამები და ის საგანმანათლებლო პროგრამები, როგორც უმაღლესში, ასევე პროფესიულში, ყოველთვის არ არის დაკავშირებული დასაქმებასთან და თუ არის ეს
მის მეჩი რაც აქვს შეუსაბამობა კვლავ მაღალია. აქვე არის ჩემი შეკითხვა ბატონ გიორგისთან, თქვენს პრეზენტაციაში იყო ნათქვამი, რომ ქალებსა და მამაკაცების ხელფასების ზრდა აი ამ 2019 წლის პერიოდში, ხომ, იყო ძალიან დიდი განსხვავება ქონდა ამას, ხომ, დასაქმების კუთხითაც განსხვავებული იყო თუ არ ვცდები, ხომ, 17 იყო საერთო და ქალბატონების იყო 3% და მამაკაცების 16 ხელფასი. სწორია? თუ რამე არასწორად გავიგე. 2015-2019 წლებში ქალების ხელფასი იზრდებოდა სასწავლოდ 3, ხოლო მამაკაცების 16. ხომ არ გქონიათ თქვენ უფრო ჩაშლილად, ან თქვენს კვლევაში ხო არ არის ჩაშლილად, რა არის ამის მიზეზი? ძალიან საინტერესო იქნებოდა ამის მოსმენა და მე მინდა ესეთი ინფორმაცია გავარცელო და იმედია რომ ზოგიერთი თქვენგანი უკვე ფლობს ამ ინფორმაციას. ჩვენ ევროკავშირის წარმომადგენლობამ ახლახან გამოვაცხადეთ კონკურსი, რომელშიც მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იქნება აი ამ კვლევაზე დაფუძნებული საინტერესო საპროექტო განაცხადების შემოტანა. რაზეა საუბარი? აქ არის მცირე და საშუალო ბიზნესის მდგრადი ეკონომიკის, ანუ მწვანე ეკონომიკის კუთხით პროგრამების განვითარება და აქ საგანმანათლებლო დაწესებულებებს და თუ ეს მდგრადი იქნება ამავდროულად შემოქმედებითი, ხომ? ინდუსტრიის ხელშემწყობი, მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო კომბინაციას მივიღებთ. ინფორმაცია განთავსებულია საიტზე ევროკავშირის და ასევე იმ სატენდერო გრანტო კონკურსების საიტზე და ძალიან გთხოვთ 12 ივლის გვექნება ჩვენ საინფორმაციო შეხვედრა და მე ვიქნები ამ ასე ვთქვათ გაიდლაინების და პრეზენტაციას გავაკეთებ უფრო დეტალურად ამ საკონკურსო პროგრამის. ძალიან გთხოვთ გაეცნოთ, თუ გაქვთ ინტერესი დარეგისტრირდეთ, მონაცემებიც არის იქ, როგორ უნდა მოგმართოთ ელექტრონული პოსტის საშუალებით და მე ვუსურვებ გუნდს, ძალიან საინტერესო კვლევა იყო მართლაც, იმედია რომ ყველას გაგვიზიარებთ და ამას მოყვება სხვა დანარჩენი კიდევ საინტერესო ნაბიჯები, როგორც არასამთავრობო სექტორიდან, ასევე შემოქმედებითი საქართველოსა და სამინისტროს მხრიდანაც. მე როგორც ადგილობრივი პროგრამების მენეჯერი ძალიან დაინტერესებული ვარ, რომ ამ ყველაფერს თავისი, ასე ვთქვათ, განვითარება ჰქონდეს. დიდი მადლობა. დიახ, მიზეზებთან დაკავშირებით სამწუხაროდ ვერაფერს გეტყვით, იმიტომ რომ არ იყო სკოლების. ბატონო, რა თქმა უნდა. სერგი გვარჯალაძე, ფონდი კეტარი. უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა პრეზენტაციებისათვის. რასაკვირველია ჩვენ სურვილი იქნებოდა რომ ასეთი კვლევები რეგულარულად ტარდებოდეს. ვფიქრობ რომ 2019 წლის მონაცემები ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გარკვეულწილად განსაკუთრებით ტურიზმის მიმართულებით პიკურ მდგომარეობაში ვიყავით და ამ სიტუაციაში თავისთავად კრეატიული ინდუსტრიაც მიყვებოდა ამ პიკს. ძალიან საინტერესო იქნება რა გავლენა მოახდინა კოვიდმა ამ სიტუაციაზე, ამ ინდუსტრიებზე, მაგრამ ვფიქრობ რომ არის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი, რომელიც გამოწვეულია უკრაინაში ომის გამო და აღნიშნავ რას გულისხმობ ამ შემთხვევაში. თქვენ იცით რა ეს ყოველ შემთხვევაში ამას ყოველდღიურად ვხედავთ, რომ ძალიან დიდი ნაკადი არის ექსპატების თუგნებად დავარქვა ციფრული ნომადების ქვეყანაში, რომლებიც გარკვეული ნაწილი მათი აშკარად მუშაობს კრეატიულ სექტორში. ჩემი კითხვა ძალიან ძნელი იქნება, რასაკვირველია შეფასება მათი დღესდღეობით. ჩემი კითხვა, რამდენად შესაძლებელია აი ამ ესე იგი ნაწილის, ამ ექსპატების და ციფრული ნომადების შესწავლა, რა ინსტრუმენტები არსებობს ამისათვის, როგორ შეგვიძლია ჩვენ ისინი შევისწავლოთ და იმისათვის რომ გავიგოთ რა გავლენას ახდენენ ისინი კრეატიულ ინდუსტრიაში. ეს არ არის აუცილებელი, მაგალითად ჩვენ სხვა ქვეყნების გამოცდილება თუ არსებობს, ისიც საინტერესო იქნება საერთოდ ციფრული ნომადები რა გავლენას ახდენენ კრეატიულ ინდუსტრიაზე, იმიტომ რომ რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ეს ციფრული ნომადების ძალიან დიდი ნაწილი მუშაობს კრეატიულ ინდუსტრიაში. ჩვენთვის ეს სუფთა პრაგმატული კითხვაა, ჩვენთვის როგორც ფონდისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ასპექტი, რამდენად ახდენენ ისინი გავლენას, რამდენად შესაძლებელია სამომავლოდ ინტერნაციონალიზაცია, მაგალითად ხაბების შექმნა ასეთი სპეციალისტების. აი თქვენი მოსაზრება იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი. ვის მიემართება ესეთი კითხვა? Spoilers. Okay, Arthur, you can start and yeah.
Yeah, thanks a lot for the question. I think this is also a phenomenon I've witnessed in a couple of other places, especially in Serbia, which has become a very popular place for digital nomad. And first, I can answer on the other link to creative industries. Yes, it's mainly creative industries and tech, and as we saw in the various presentations, they are very much intertwined, these sectors. So yes, they are in the creative industries. No, they are probably not well captured, but I'll let colleagues answer on that, because their sort of legal place of establishment is probably not in Georgia. They're just moving from one country to another. So the value they create, all of that is probably not captured. However, what you can do is look at creative spaces, as you suggested. There are I saw a couple of them in Tbilisi, for instance, and that's usually where they will land. All the digital nomad community is kind of half structured at the end of the day. They're not moving randomly. They are influenced by each other, and they are also sort of moving to certain spaces which offer conditions that they are looking for. So by looking at creative spaces in your city, and that can also be an interesting area to research as well. What's the dynamic there? How is the international community mingling with the local communities? What are the interrelations, and what values are created or not out of this can be a very interesting things to look at. Also, because then you can develop initiatives. It doesn't have to be policies. It can be also from the bottom up in that case, but how you can also develop things that sort of get these communities to connect better and to generate more value also in the creative ecosystem of the city. So yeah, in a nutshell, yes, they're linked to creative industries. They are difficult to capture, but they can be initiatives to work with them quite seamlessly, I would say. Do you have any examples of starting digital nomads elsewhere? Yeah, in fact, in Serbia, I would need to look it up, but there was a study on the digital nomad economy in Serbia. So there was a research on that. I would need to find it, but there is something there. I know of a couple of other places where they actually set up creative hubs specifically for digital nomads, and I could try to see if they did any sort of feasibility study on that. It might be the case. That's difficult to say, because there is probably quite a bit of consumer spending from the side, that's for sure. But in terms of, let's say, for me, the main thing that we should look at here is how connected they are and how is the interrelationship working with the local economy. Otherwise, they kind of fall into more the kind of long-term tourism category, I would say. If we only look at them as people who spend money within the local economy. So for me, it's kind of two different things to look at. One is the collaboration as a sort of creative economy perspective. And if we look at pure economic impacts, it's basically long-term tourism, I would say. I guess I assume that the connotation to the job market would be also very also change the job market more. Thank you very much. Yep. Euris დამატება გამიჭირდება. ერთი თუ სწორად მახსოვს, TBC research-მა გააკეთა კვლევა იმასთან დაკავშირებით, ეს ჩამოსული ადამიანები რეალურად სერვისებს ადგილობრივ ბაზარს ემსახურებიან თუ ყიდიან, ასე ვთქვათ, მოსახურების ექსპორტის კონტექსტში. და თუ სწორად მახსოვს, ძირითადი იყო, რომ მაინც ემსახურება, ასე ვთქვათ, საგარეოს, ამიტომ ადგილობრივ კონტექსტში ნაკლებად. თუმცა, აი როცა შრომის ბაზარზე ვლაპარაკობთ, ანუ ბოლო პერიოდში ეს IT სექტორის საშუალო ხელფასები ძალიან სწრაფი ტემპებით იზრდება საქართველოში და მე მგონი უკვე პირველ ადგილზეც არის გადაასწრო საშუალო ხელფასის მაჩვენებლით მედიანურითაც ფინანსურ სექტორს და ერთ-ერთი ძალიან კაფეო მაგალითია იმისი, თქვათ, შრომის ბაზარზე, თქვათ, ამ კრეატიული ინდუსტრიების კონტექსტში. გერმანიის ეკონომიკ თიმია, რომელიც ასევე მუშაობდა მიგრაციის კონტექსტზე, ანუ ეს ადამიანები რო ჩამოდიან, რამდენს ხარჯავენ, რაზე ხარჯავენ, შემოსავალს საიდან იღებენ, თუმცა მეორე ნაკადი კვლევის არ არის ჯერ გასაჭაროებული, ამიტომ იქაც შეიძლება რაღაც საინტერესო ინფორმაცია იყოს. მადლობა. ერთი-ორი კითხვის მიღებას შევძლოთ მხოლოდ, რომ ყავის შესვენება ძალიან არ გადავაცილოთ და მე მალე დავბრუნდეთ.
კი ბატონო. Hi, Howard Harding, GOZ. Thank you for your presentation. It's very interesting. So I have three questions, one for each of you. So to the first speaker, so you know the research you're doing, you seem to be doing a lot of EU research. So I'd just like your view on how Ministry of Culture and ministries responsible for business interrelate on this issue. Obviously, you're looking at the economic outputs of the cultural industries, but the Ministry of Culture will usually be most often interested in natural heritage, cultural heritage preservation, not necessarily economic output. Ministry of Business, cars. So, and those are two things. And obviously, when you set up something like an observatory, you're doing a traditionally Ministry of Business thing, but it's in the realm of Ministry of Culture. So I just like your kind of thoughts on that. To the second speaker, you said so there were 50,000 employees working in the companies that were classified formally as cultural, as creative industries, and then you said there were 100,000 who were working in creative positions in the sectors outside the creative industries. I just wanted to know how you estimated the 100,000 figure. How did you extract from the Geostat data that information? And then to the last speaker, so in regions, so I'm working on a regional development program. Were there any kind of regional, interesting regional reflections per regions? Obviously, we know in Kakheti, everyone's going to be interested in wine. That's not very interesting. But were there any other things? Did people in Guria say one thing that you weren't expecting? Were they in Russia? Were they saying another thing? Thank you very much. Thanks a lot for the very clear questions. On the one that you addressed to me, clearly that's a very good one. And to be honest, it's something that we have been struggling for 20 years. I would say a couple of things on that. First, ministries of culture, ministries of economy, they can evolve, not necessarily at a very fast pace, but there can be adjustments within ministries. And what we see is very often in ministries of culture, there is a sort of creative industries or creative economy department that is then created and that handles the more kind of economic side of culture. That can be one thing. What can happen as well is a sort of cross-ministry task force or department that sort of looks at creative industries from a sort of holistic perspective as well. What we see, for example, at EU level, so not in national governments, is that they've got some sort of appointed staff that will look at, that have creative industries in their files as part of, let's say, for example, the regional development directorate general, so the equivalent of a ministry. So they've got a similar person in the environmental department. They've got someone like this in the tourism department. So there is always someone who is sort of acting as a bridge and connector with the sort of engine of creative industries policy that would be the Education and Culture Directorate General, together with the one working on digital technologies, because they've got audiovisual. So we've got complexities everywhere, but there are workarounds, and either by sort of having a sort of specific department, specific task force, or cross-sectorial work, which is probably the best solution. So that's probably what I would say at this stage. It's a common issue. That's also something I would flag. And it's probably something that is very bad for a researcher and consultant to say, but it's very much a person thing as well. Very often what happens is in countries where creative industries is really, policies are really working well, especially at early stage, is because a couple of key people are really leading the whole thing, and they understand why it should be done, what can be done, and they're really sort of taking the whole sort of rest of the ministries under their wing.
So there is sort of people, a kind of agency, as we say, dimension to that. And there is a more structural dimension, and then you have different solutions to that, as I explained. But thanks a lot, and I leave colleagues. So employment in non-creative industries for creative positions was based on labor force survey of Geostat, where there is an industry classification and then position classification. So we used the international methodology, which classifies jobs into creative and non-creative, and then based on that, we analyzed the survey. Yes, thank you for your question. Yes, there were many evident differences between Tbilisi and regions. And some of the things that also surprised us or we didn't know. I think the first what I would outline is that I already named in Tbilisi, for example, the fashion industry, the advertising industry, or the architectural industry that are most popular or have created different opportunities. So in this case, in the region, there are very different topics that are popular and very different creative industries that are mostly working. So it's traditional festivals, it's working on individual initiatives that the regional creative industry representatives are trying to approach and initiate to the local municipalities. And there is a big gap and need for spaces in the region. So to create alternative spaces for youth to develop creative industry initiatives. So these were some of the things that showed up most, but of course the research is very long. So yeah, I hope we can also translate the findings of the research at some point and have it presented in English as well, so we can discuss it more in depth. მადლობა თამარა, აქვე თარგმნასთან დაკავშირებით დამავიწყდა, რომ მე თქვა 2 ნოემბერს, როდესაც კვლევის პრეზენტაცია გავაკეთეთ, მაშინ ბევრმა მკითხა, არსებობდა თუ არა დოკუმენტი ინგლისურ ენაზე, არ არსებობდა, მაგრამ ახლა არსებობს. დღეს მინდოდა რომ უკვე თქვენთვის გამაზიარებინა, მაგრამ მცირედ ვიზუალურ დეტალებს ვასწორებ და რამდენიმე დღეში ჩვენს ვებგვერდზე იქნება Creative Georgia ჯეზე ხელმისაწვდომი სრულად შემოქმედებითი ინდუსტრიების კვლევის დოკუმენტი ინგლისურ ენაზეც, ასე რომ ეს მინდოდა მე თქვა. კიდევ მივიღებთ კითხვებს, იმიტომ რომ 12 საათზე ზუსტად ჩვენ ჩაგვერთვება იუნესკოს კულტურული მრავალფეროვნების საერთაშორისო ფონდის მდივანი და მანამდე გვაქვს დრო, გვინდოდა რომ მოგვესწრო ყავის შესვენება, მაგრამ არ არის საკმარისი დრო, ამიტომ შეგიძლიათ დასვათ კითხვები და შემდგომ აი ბატონი ტუსას ჩართვის შემდგომ შეგვიძლია რომ გავიდეთ ყავის შესვენებაზე. თუ არის კითხვები? ვერ მოვასწრებთ Yumiko, can you hear us? Sorry, were you talking to me? Sorry, I think I missed. Yumiko, Yes. are you here? So can we start a little bit earlier? Yeah, we have managed to finish a little bit earlier, or we can... I'll see with Tusa, and I'll come back to you then. Okay, thank you. Okay. კარგით, მანამდე მე მქონდა პრინციპში კითხვები. I had a question to you, Arthur. I wanted to ask, like, we've been talking a lot about how the policymakers can use the data and research and creative industries, but I have an impression that the sector itself doesn't clearly see how they can use this data and statistics. Could you just tell us the practical examples on how the sector can use this kind of data and research in their activities? Yeah, sure. And it's true that very often when you work in creative industries, you won't read just the full mapping of creative industries. That's not your kind of daily business. And it's true that most of the time the studies are more directly sort of targeted to policymakers.
But there are a couple of things that I would like to flag here. First, one diffuse impact is that once you start mapping creative industries, you start creating actually a community of the creative economy. It's not something that happens immediately. It's not like you've done a mapping and now we are all part of the creative economy community and let's work together. But it's something that sort of starts to infuse in all discourse, in all sort of discussions, and it starts to become something. And sooner or later, there will be a sort of creative industries community, which is already there, which already sort of works together, that will gradually, well, work more together, realize that perhaps they can work also with video games, perhaps they're already doing that. But the whole, let's say, interplay between the creative industries can definitely be, let's say, fostered by doing this kind of research. That's one thing. But it's not a direct impact. It's something you don't see happening all of a sudden. The other thing that they can do quite directly is to make use of these findings for their own purpose, pitches to investors, pitches to banks when they want a loan. They will be asked for some sort of collaterals. They will be asked for some sort of trends and how their business is positioned within a broader market. And in that case, the use for them is very direct. They can simply run their own analysis and compare it with the overall findings, and then it becomes something very tangible. So that's also one thing. The other thing is probably that it can lead the sector to overcome fragmentation, create trade associations, sort of come together and say, well, we know that, for example, video games, we know that we have super badly captured in statistics. Let's come together, let's work on it to provide figures from our own, let's say, through our own channels in order to address this and show who we are, that we matter. So that's also something that can inspire change in the creative industries community. So yeah, that's a couple of examples. I've seen it happening in, for example, if you want a practical example, I've seen it for music labels. We were sort of working on this a couple of years ago. There was a discussion on merger and acquisition where I think it was Warner purchasing EMI, so two of the biggest majors in the music industry wanted to do a merger. Then the indie community, the independent music labels had to come together to provide market data to say, well, look, if you do that, then the market concentration is going to be so big that we are going to be squeezed out. It was exactly at the time where digital music services were starting to develop, and they wouldn't negotiate with independent labels. So because there were market data that was created then, they could say, okay, well, look, this will create a market imbalance. This will affect our capacity to work with digital music services. We cannot have that. This is, and they won the competition case. So that's also a very direct impact. But okay, it's not something that happens every day, but it's also a very direct one. Thank you very much for the answer. Do you have any other questions or? Yeah, we have Mr. Tusa here. მოკლედ გეტყვით, ამ განცხადების შემდეგ შეგვიძლია გავიდეთ 20 წუთით ყავის შესვენებაზე და შემდეგ გვექნება უკვე ძალიან საინტერესო სესია საქართველოს შემოქმედებითი ინდუსტრიების შესახებ, ცნობიერების ამაღლების შესახებ და წარმოგიდგენთ რამდენიმე ძალიან კარგ მაგალითს. Hello, Mr. Tusa, do you hear us? Well? Can you hear us? Okay.
Yes, okay. So now I'll announce that we will be joined by Mr. Tusa Tiendebego, who is the secretary of the 2005 Convention on the Diversity, on the Promotion and Production of the Diversity of Cultural Expressions. And before I hand over to you, Mr. Tusa, I wanted to express our sincere gratitude for your continuous support to creative industry development in Georgia, to Creative Georgia in particular, and not only in the frames of this creative project, Creative Twist project, but also supporting us in the frames of the EU UNESCO expert facility that gave us a tremendous experience, knowledge, and contacts to work more on strengthening creative ecosystem in Georgia. Thank you very much, and over to you. Is okay? Yeah, now we hear you. Yeah, thank you. Okay. So good morning, everyone. Dear representative of the Ministry of Culture, Sport and Youth of Georgia, Ms. Hélène Todze, Mr. Arthur Legal, and the Creative Twist Project team, distinguished guests, ladies and gentlemen. As the Secretary of the 2005 Convention on the Protection and Promotion of the Diversity of Cultural Expressions, it is my great pleasure to address you on the occasion of the Creative Georgia Forum 2.0, which marks a significant achievement as it is the final event of the Creative Twist, boosting economic capacities of creative and cultural industries project funded by the International Fund for Cultural Diversity. First and foremost, I would like to congratulate the entire project team for the organization of this momentous forum, while underscoring the Creative Twist has been a milestone project for Georgia for different reasons. To start with, it is the first project from Georgia to receive support from the IFCD, International Fund for Cultural Diversity, and this support has not only provided valuable financial assistance, but has also strengthened the position of Creative Georgia. Therefore, Creative Twist underpins the importance of supporting creative industries and raise awareness about their significant contribution to sustainable development. Secondly, the project has played a crucial role in helping Creative Georgia bridge a significant gap by supporting the first ever baseline research of creative industries in the country, thus contributing to facilitate data and information on the state of the cultural and creative industries. The research carried out under Creative Twist provides a comprehensive overview of the sector, enabling policymakers, investors, and donors to better understand its needs and advocate for its growth. This baseline research, conducted with the support of the International Fund for Cultural Diversity, will serve as a cornerstone for future developments in the creative industries in Georgia. Markedly, the data and insights gained from it will inform future policies and initiatives aimed at fostering the growth and sustainability of creative industries. Thirdly, various activities has been implemented in the frame of the Creative Twist to raise awareness not only about the project itself, but more largely about the cultural and creative industries, engaging municipalities and a broad spectrum of stakeholders in the process. These efforts have helped foster communication, collaboration, and the exchange of information, contributing to the development and recognition of creative industries within the country. Notably, a bilingual case study booklet, as well as a series of bilingual short video stories, have been prepared, showcasing 30 case studies from different subsectors of creative industries across the country.
Fourthly, the elaboration of the creative economy strategy stands as a significant achievement of the project. This strategic document not only offers a clear vision, but also provides concrete steps toward advancing the creative industries in Georgia. By incorporating inputs from both governmental and independent sector actors, the project has created a comprehensive and inclusive strategy that sets the path for the growth and prosperity of the creative industries in Georgia. Before closing, I would like to underscore that the International Fund for Cultural Diversity project constitutes one of the several collaborations with Georgia to strengthen its creative industry ecosystem, and Georgia received technical assistance for the designing a creative cluster ecosystem as part of the EU UNESCO project, which was carried out between 2019 and 2022, and Georgia is currently receiving assistance from the government of France for protecting and promoting the diversity of cultural expressions in the digital environment. UNESCO remains committed to the overall objectives of the 2005 Convention on the Protection and Promotion of the Diversity of Cultural Expressions, and through our International Fund for Cultural Diversity, to foster the emergence of a dynamic cultural sector, primarily through activities facilitating the introduction and strengthening of policies and measures that protect and promote the diversity of cultural expressions, as well as the reinforcement of institutional infrastructures supporting viable cultural industries. As we have seen, the cultural and creative sector is one of the most powerful engines for development worldwide. It accounts for more than 48 million jobs globally, almost half of which are held by women, representing 6.2% of all existing employment and 3.1% of global GDP. It is also the sector that employs and provides opportunities for the largest number of young people under the age of 30. Therefore, as echoed in the Mondial Cult Declaration, it is imperative that all actors across the sectors are brought together to foster the development of sustainable cultural and creative sectors to support the creative economy. To conclude, I would like to congratulate the Creative Twist project team once more for the organization of this creative forum and commemorates the closure of an impactful project supporting the development of creative economy in Georgia. Thank you for your attention. Thank you very much. Thank you, Mr. Tusatianjabogo, for joining us. It was an honor to host you here digitally, and yeah, we will work closely with the different stakeholders to continue supporting creative economy in Georgia, and of course with the UNESCO. Thank you very much. Thank you. ყველას ახლა შეგვიძლია გავიდეთ ყავის შესვენებაზე და 20 წუთში დავბრუნდეთ. We can go on a coffee break. ერთხელ სანამ სესიას განვაახლებდეთ და დავიწყებდეთ მეორე სესიას ერთ ტექნიკურ დეტალს ვიტყვით. ქალების საპირფარეშოში არის ორი ბეჭედი, როგორც მითხრეს, ჩვენიდან ხომ არ არის ვინმეს ხომ არ დაგეკარგეთ და ვინმეს ხომ არ დაგრჩეთ. აი. ალბათ არა ხო, თორე მიხვდებოდი. კარგით, მოდი დავიწყოთ სესია ნომერი 2. როგორც უკვე პირველ სესიის ფარგლებში ვახსენეთ, ჩვენი პროექტი 3 მთავარი მიმართულებისგან შედგება და ერთ-ერთი მიმართულება არის ცნობიერების ამაღლების მიმართულება, რომლის კოორდინატორიც მე ვარ.
და მოგეხსენებათ, რომ ზოგადად ცნობიერების ამაღლება ძალიან მუდმივი შრომატევადი პროცესია, გრძელი პროცესია, რთული პროცესია, თან მით უმეტეს ისეთ პირობებში, როგორც ჩვენ მოგვიწია მუშაობა, იმიტომ რომ იყო COVID პანდემია, ფაქტიურად ყველა დაგეგმილი ღონისძიება რაც ჰქონდა, გადავიტანეთ ონლაინ, გახსნაც კი ონლაინ ჩავატარეთ. შემდეგ იყო უკრაინის ომი, მაინც რაღაცნაირად მთელ გუნდზეც აისახებოდა ეს გარემო პირობები და შესაბამისად რაღაცნაირად სხვადასხვა აქტივობებით მაინც ვეცადეთ რომ შემოგვეფარგლა და რაღაცა producing, ანუ რაღაც სხვადასხვა მასალების production-ი გაგვეკეთებინა. ძალიან მოკლედ მოგახსენებთ ჩვენს მიღწევებზე და შედეგებზე. რამდენიმე მიღწევა გვქონდა. ერთ-ერთი არის 10 ვიდეო გადავიღეთ სხვადასხვა შემოქმედებითი ინდუსტრიების წარმომადგენლებზე რეგიონებიდან და თბილისიდან. გვეყოლება 2 მათგანი დღეს პანელზე, დღევანდელ სესიაში და ვფიქრობთ, რომ მსგავსი ტიპის ვიდეოების გადაღება, მათი სუბტიტრება ინგლისურ ენაზე და ამის ყველაფრის გაზიარება ფართო აუდიტორიისთვის ზუსტად ეს არის, რითიც ვამაღლებთ ჩვენ ცნობიერებას და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობდით, რომ ეს მუდმივი მუშაობა ფაქტიურად ყოფილიყო რაღაცა გრძელვადიან რეჟიმში, იმიტომ რომ თუნდაც ეს ვიდეოები დარჩება შემდეგ, როცა პროექტი დასრულდება და ყოველთვის გვექნება იმის სიამოვნებაც და ინფორმაციაც თუ რას აკეთებენ ეს ადამიანები და როგორ სასიკეთო საქმეს აკეთებენ საქართველოსთვის და როგორი ეკონომიკური სარგებელიც მოაქვთ თავიანთი რეგიონებისთვის და იმ მუნიციპალიტეტებისთვის, რომლებშიც ისინი მუშაობენ. და მეორე ბუკლეტი, რაც მეორეზე გადადით თუ შეგიძლია, მეორე რაც გავაკეთეთ ძალიან დიდი შრომის შედეგად და ფიქრის შედეგად, იყო შემოქმედებითი ინდუსტრიების ბუკლეტი, რომლებიც დაგირიგდათ თქვენს ჩანთებში არის, ესეც არის ორენოვანი და ზუსტად აი ამ ბუკლეტის წარმოებითაც შექმნითაც ჩვენ გვინდოდა რომ რაღაცნაირად ხმა მიგვეწვდინათ თვითონ თქვენთაგანამდე და ამ ადამიანების გარკვეულწილად ცნობადობაც გაზრდილიყო ქართულ საზოგადოებაში და ცნობიერება ამაღლებულიყო, იმიტომ რომ ყოველთვის როცა გვქონდა კომუნიკაცია ჩვენს სამიზნე აუდიტორიასთან და თავიდან როცა ამ პროექტის განხორციელება დავიწყეთ, რაღაცნაირად თითქოს დიდი მოგზაურობასავით იყო, იმიტომ რომ როგორც ელენე მახსენა თავის პრეზენტაციაში გვქონდა უამრავი გამოწვევა და რაღაც აი ამ დიდი მოგზაურობის შედეგად რაღაცებს მაინც მივაღწიეთ და მაინც ასიკეთოთ ცვლილებები რო გაგვეკეთებინა შევძელით. ეს ბუკლეტიც მოიცავს 20-მდე кейს, 20-მდე მაგალითი გვაქვს წარმოდგენილი და ერთ-ერთი ამოსავალი წერტილი ასევე ბუკლეტში როგორც ვიდეოებში იყო ის, რომ არ გვინდოდა მხოლოდ თბილისზე გაგვეკეთებინა აქცენტირება, გვინდოდა მაქსიმალურად ჩაგვერთო რეგიონები და რეგიონებამდე მიგვეწვდინა ის ხმა, ხო აი არის кейსები, შეგიძლია რომ ჩამოსკროლო რომ უფრო ვიზუალურად იყოს საჩვენებელი და რაც შეეხება ინდუსტრიების სექტორებს, შემოქმედებითი ინდუსტრიების სექტორებს ავიღეთ რა თქმა უნდა ისევ და ისევ შემოქმედებითი საქართველოს ჩვენი კლასიფიკაცია და შესაბამისად ამოვარჩიეთ კიდეც ეს წარმატებული кейსები. და მესამე რაც გუშინაც ჰქონდა სხვათა შორის საუბარი იყო მუნიციპალიტეტებთან ძალიან ახლო კონტაქტი და კომუნიკაცია. ყველა მუნიციპალიტეტთან ვეცადეთ რომ დაგვემყარებინა კავშირი, კონტაქტი და რაღაცნაირად ჩაგვეტარებინა შეხვედრებით, თუნდაც ვერბალური კომუნიკაციით. მათთვის აგვეხსნა რატომ არის მნიშვნელოვანი შემოქმედებითობა ზოგადად საქართველოში და რამხელა პოტენციალი გვაქვს თვითონ ჩვენთაგანსაც, ხო? არა მარტო ცალკეულ რეგიონს, არამედ აი თქვენთავთან რო ჩაფიქრდეთ, ხარ შემოქმედი ადამიანები დარწმუნებული ვარ და ყველა ადამიანი არის შემოქმედი, ხო? ვიღაცა შეიძლება წერს, მუსიკას, არ ვიცი, უკრავს რამეზე, ან მუსიკას ქმნის. საქართველოს ზოგადად ძალიან მდიდარია ჩემი აზრით და აქვს ძალიან უდიდესი რესურსი შემოქმედებითი პოტენციალის, რომ განვითარდეს და ეს ყველაფერი სასიკეთოდ გამოვიყენოთ, არა მარტო ჩვენი ქვეყნისთვის, არამედ რაღაცნაირად ინტერნაციონალიზაციაც მოვახდინოთ ამ ყველაფრის და სხვა ადამიანებსაც გავაცნოთ ჩვენი შემოქმედებითობა, ხო? რაც შეეხება დღევანდელ სესიას, დღეს გვეყოლება ჩვენი უსაყვარლესი საერთაშორისო ექსპერტი გეილ კაიგი, რომელიც მოხსენებით წარდგება თქვენთან, ხოლო შემდეგ გვექნება პანელ დისკუსია
3 ადამიანი Zoom-ში ჩაგვერთვება, იმიტომ რომ არიან სხვადასხვა ლოკაციაზე, როგორც უკვე თავიდან ვთქვი, რეგიონებზე ძალიან დიდ აქცენტს ვაკეთებთ და ამიტომ ვფიქრობთ, რომ მათი პრეზენტაცია ძალიან საინტერესო იქნება თქვენთვის და ასევე გვეყოლება ადგილობრივად კინოინდუსტრიიდან წარმომადგენელი. ორიოდე სიტყვით ვიტყვი ბარემ ჩვენს სტუმრებზეც და შემდეგ უკვე გეილს გადავცემ სიტყვას. გვეყოლება ისეთი кейსები, როგორიც არის ბაიას ღვინო, იმერეთიდან ალბათ ყველასთვის ცნობილი. ასევე გვეყოლება სახელოვნებო რეზიდენციის და ფესტივალის წარმომადგენელი აქ თუშეთის წარმომადგენელი და შემქმნელი ალექსანდრე ზათიაშვილი. დიდაჭარიდან, მაღალმთიანი აჭარიდან, სოფელი ღორჯომიდან გვეყოლება ძალიან მაგარი მძევინარ ირემაძე, რომელმაც შეძლო სოფელ ღორჯომში თავისი სამკერვალო გაეკეთებინა და სხვებიც კი დაესაქმებინა და რაღაცნაირად სხვებისთვის მოტივატორი ყოფილიყო და მაგალითი ყოფილიყო და გვეყოლება პოსტრადის კინოინდუსტრიიდან წარმომადგენელი თინა ბაბაკიშვილი. ახლა კი სიტყვას გადავცემ გეილს. I'm going to speak a little bit about English, so now we can start our session and your presentation, and the floor is yours, actually. Thank you. Yeah, you can help. Thank you. There we go, perfect. Good morning, everyone. My name is Gail Craig. I'm a UK Creative Industries Policy Advisor, and I'm delighted to be with you in Tbilisi today. We're here to celebrate the Creative Twist project, a significant step forward for Georgia's creative sector and a solid foundation for future strategic development. Reviewing the achievements of the last 4 years gives a solid springboard for the future. And so I decided to use my time with you today to reflect on a few of the key issues impacting the creative industries globally and their relevance to Georgia's creative future. And I feel in a good position to do that because I've just spent the last 18 months working in partnership with the UK Ministry of Culture, called the Department for Culture, Media and Sport, to develop the UK's own future strategy for the creative industries. And here it is, the Creative Industries Sector Vision. A new strategy, pretty straightforward, you would think. Well, this one took 27,000 words, 550 days, 168 key stakeholders to liaise with, 35 industry leaders, 14 government departments, but those were just the ones directly involved, 11 government agencies, 10 drafts, although I think we lost count, 3 devolved nations, and in those 550 days, we had 3 different secretaries of state, so 3 different head ministers of culture in the UK. And the ambition in that strategy is to help the UK's creative sector reach 1 million new jobs and 50 billion more in GVA by 2030. It's a huge relief to have got it done, much like Creative Twist, I imagine, but I couldn't help but think, wouldn't it have been a lot easier to just ask ChatGPT and get AI to do it? So I did. And here is what it said. Now, I'm sorry, I know lots of people are starting their speeches with or their presentations with, I asked ChatGPT, but I couldn't resist. So I asked, what are the most important factors to drive growth in the creative industries to 2030? And in under 15 seconds, it gave me an answer. And it's a pretty good one. So I went a step further and compared the word cloud of ChatGPT version created in 15 seconds on the left with a word cloud using the full text of the Creative Industries Sector Vision created in 550 days on the right. And there are a lot of similarities. But perhaps most strikingly to me, of the 3 key issues I want to talk to you about this morning, 1 is buried in ChatGPT, 1 appears in the Creative Industries Sector Vision, and the most important one isn't there at all. So the first is innovation. ChatGPT found that one. The second, skills, appears in the Sector Vision word cloud. And the last one, the most important one, that's completely missing from both, is sustainability. So what does that tell us?
Well, the key issues can get lost in background noise, or that very clever applications without any human judgment have limited value. I'll leave you to think about that and look at the first issue, innovation. The creative industries are very innovative, but people don't think of them as research and development-led sector in the same way as life sciences or advanced manufacturing. Even in the UK, where we've been developing creative industry policy for over 20 years, financial incentives for research and development don't apply to creative businesses because they're put in the box of art and not science. And that misconception, I think, is partly because creative experimentation doesn't happen in a laboratory with people in white coats. Well, unless you work for George's CES Records, perhaps. But it's an important misconception to debunk, because as Manchester University's Professor Bruce Tether explains, innovation is more than a buzzword. It's about the development and introduction of new products and services, experiences, production processes, and ways of working, including forging new collaborations. It is central to economic growth, productivity, wealth, and welfare. And as the creative industries are among the most dynamic in the economy, they are collectively highly innovative. Virtual and augmented reality, blockchain, the Internet of Things, machine learning, and artificial intelligence are all rapidly transforming the creative industries. Business models, method of production, consumer experience, and expectation in ways that are both wonderful and terrifying. So take artificial intelligence, currently dominating global discussion. Outrage was caused in April when a song featuring AI-generated vocals purporting to be Drake was released on the internet. Before his label could take down the fake Drake, it received 600,000 Spotify streams and 15 million TikTok views, provoking this response from Universal Music. This begs the question as to which side of history all stakeholders in the music ecosystem want to be on: the side of artists, fans, and human creative expression, or on the side of deep fakes, fraud, and denying artists their due compensation. Yet only last week, Sir Paul McCartney explained how AI had enabled the imminent release of a new Beatles single 42 years after John Lennon's death by using AI to extricate vocals from previously unusable 1978 demo track. AI was also used to great acclaim in Get Back, Peter Jackson's Beatles docuseries. Although it's not entirely clear whether it was technology or taste that prevented the single being released, because George Harrison is famously thought to have thought it was absolute rubbish and vetoed its use. So AI can be both a threat and a tool to artists, but can it actually be an artist? This is Adar, the first ever AI-powered robot artist who uses cameras, AI, and robotics to generate original paintings. What's clear is that technology, and AI in particular, is causing massive and rapid disruption. What's less clear is where we're heading. According to Dr. Andres Guadamas, editor of the Journal of World Intellectual Property, when giving evidence to the UK Parliament this year, the future might involve almost unlimited content that will compete with human content. It will not be very good, but it will be free. Perhaps what we really need is an AI-generated George Harrison to police the internet for content's creative output. These are our immediate preoccupations, which are real and serious, but we must not lose sight of the amazing advancements innovation can bring. For example, this is Northern Ballet using extended reality to enhance live dance performances. This is a digital twin of the Anglo-Sikh Museum's Akalai turban, a 3D model that enables visitors and archivists to examine an otherwise untouchably delicate artifact. And this is me leaving Bag End and heading into the Lord of the Rings fictional Hobbiton, thanks to the magic of virtual production. So supporting innovation in the creative sector and enabling new local specialisms to emerge and develop will be essential in securing the sector's future. Creative industries innovation can create huge commercial advantages, but it also raises huge questions that will require global cooperation to reach shared solutions. So with innovation driving growth, the more you grow, the greater demand for my second big issue, skills, will be. Because as any economist will tell you, as you unlock economic activity, you exacerbate skills gaps. Tech innovation and AI in particular are also having a huge impact on jobs and therefore skills. Even within the future-focused creative sector, jobs like film extras, audiobook narrators, or website design and build
are being replaced by AI. But technological change is also creating jobs rapidly too. It's often quoted and contested, the idea that up to 85% of jobs that will exist in 2030 haven't yet been invented. One thing that most people do agree on is that it's the innately human skill that are most resistant to automation, and arguably the most powerful human skill is creativity. So if we look, for example, at all the skills required in a creative career, it's high-end skills, creative thinking, imagining, and strategizing that are hardest to replicate and so increasingly valuable within the creative industries, but also within the wider economy. So it's essential that any thriving creative sector is underpinned by a future and industry-focused skills system that equips young people with a blend of skills that puts creativity at its heart. And this is increasingly recognized by governments the world over, with countries like South Korea famously taking the lead. In the UK, there are amazing initiatives. The design industry is lobbying to make 3D printers and entry-level computer-assisted design programs available in all schools for the under 12s. St Paul's Girls' School in London is pioneering a creative technology qualification for 15-year-olds. We need to embrace innovation in our education systems to cultivate future-facing skills. But we can't think of the future without thinking about the biggest challenge we all face, which will demand innovation skills, a local and a global perspective to tackle, and that's sustainability. The creative industries must cut our own emissions. For example, a typical 50 million feature film production emits 2,840 tons of CO2. It's estimated that the entire global fashion product life cycle is responsible for up to 10% of global greenhouse gas emissions. There is a clear moral imperative to act, but also a commercial one. By 2030, Netflix plans to cut its operation and energy emissions by 45%. So when filming around the world, they have committed to hiring more local crews to avoid travel pollution, bringing huge investment through employment. But they will also inevitably look to countries with green energy grids. Young audiences are also very climate conscious. For content to be relevant to them, it has to reflect the climate emergency. According to a 2022 survey, young people worldwide are concerned about the planet's well-being ahead of gender equality and economic opportunities. And this consciousness is shaping consumer choices. Young people are increasingly making sustainability first buying decisions. The Bank of America predicts that Gen Z will become the most disruptive generation ever. No generation before them has shown the same interest in any societal issue. But the creative industries have a role not just in responding to client and consumer demand, but in helping to shape it. It's estimated that 80% of product or process emissions are built in at the design stage. If you bake emissions into the process, it becomes very hard and expensive to take them out afterwards. And so the good use of design has a crucial role to play in removing unsustainable practices. But it's through the creative industry's ability to engage and communicate with audiences that can have the biggest impact. I'm sure many of you have seen this before. Have you? Yeah. So no words, no numbers, no graphs, just a series of colored vertical bars showing the progressive heating of our planet in a single striking image. The climate strikes were created by Professor Ed Hawkins at the University of Reading in 2018. They show clearly and in a compelling way how global average temperatures have risen over nearly 2 centuries. Now, and I apologize for this distraction, but Professor Hawkins enables you to create an image using data for specific countries. And this is Georgia. I would be fascinated to know why Georgia, if anyone here kind of is an expert in climate, can explain to me why it kind of seems to buck the trend of global temperatures. Anyway, my point is the creative industries, through their ability to connect with audiences, convey meaning and tell stories, have the power to shape consumer patterns and drive behavior change. Just one example of this is the Netflix series The Queen's Gambit, about a chess prodigy, which led to sales of chessboards increasing by 1,000% for one US manufacturer. And raising awareness of climate change is a role audiences are happy for the creative industries to play. Research from broadcaster Sky found 75% of people support TV to nudge viewers to think about the environment through documentaries, advertising,
or in the news. So I've talked about some very big issues for the creative sector to tackle, but I wanted to bring them together with a practical example, and that's the pivotal role that universities can play in the future of the creative sector. This is a very traditional image of the Dreaming Spires of Oxford, but universities are critical in delivering the highly skilled workforce the sector needs to grow. Universities are also centres of research expertise. We need to unlock that research base and its potential to drive innovation, whether that's giving graduates the entrepreneurial skills to start their own businesses, using the university resources to support spin-outs, or connecting creative businesses to university researchers so they can work together to commercialise new ideas. One of the major announcements that went along with the UK Creative Industry Sector Vision was 50 million government investment to continue a programme which brought businesses and universities together. The first phase supported 9 university-led clusters, and they generated 252 million of public and private co-investment and engaged over 2,500 businesses. This is the Royal College of Art, whose past students include David Hockney, Tracy Emin, fashion designer Zandra Rhodes, and filmmaker Ridley Scott. It's an art college, but it's also one of the top 10 UK universities for business spin-outs. And that's because the Royal College of Art focuses on multidisciplinary teams. It brings creatives together with scientists, engineers, data scientists to experiment and to try new things. And it's in this way that we will find many of the answers to society's biggest challenges, and primarily climate change. Here, for example, is an RCA spin-out. Ananas Anam, set up by Dr. Carmen Crechosa, who was as part of her PhD textiles development, created Pinatex, the world's first sustainable leather alternative using fibers from waste pineapple leaves. Pinatex is now used by brands such as Camper and Puma. Or Valentina Di Pietro, another textile student who is developing high-performance insulation solutions for the construction industry, a huge emitter of emissions, using locally sourced forestry waste and fungi. In 2020, Valentina was shortlisted for the UN Young Champions of the Earth Prize. So a successful creative future will need to focus on innovation, skills, sustainability. And we need to bring with that both a local and a global outlook. So to return to where I started, couldn't I have told you all this after 15 seconds waiting for ChatGPT instead of 550 days developing the UK's creative sector vision? After all, technological advancements, education and skills development, and environmental considerations do feature in the list of 10 key issues. Well, not really. And this is where, as a policymaker, I try to claim kinship with all the artists in the room, because the process itself is important. We have finished and published the Creative Industry Sector Vision just as you're marking the end of the creative twist. But this is where the work really starts, in implementing the vision and making these ambitions a reality. And it's the process we've been through over those 550 days or 4 years, the stakeholders, the industry leaders, government departments and ministers that have been corralled together that built the shared foundation for moving forwards. And there's no shorthand for that journey. As Ralph Waldo Emerson said, it's the destination, not the journey. Or to make it creative industry specific, author and futurist John Higgs explains, in order to really enjoy classic games like Super Mario Kart, you had to get good at them. Those games could be horribly addictive, but only after you'd acquired sufficient skill to engage with them. A modern mobile game, like Candy Crush, in contrast, is engineered to be psychologically addictive from the moment you pick it up. You can be terrible at it, but you can't stop. In terms of engagement metrics, this makes it a huge success, yet time spent on Candy Crush feels so much emptier than time spent playing Mario Kart skillfully. The insights in Georgia's creative twist are hard won, and so all the more valuable. So as Georgia leaps from the springboard of the creative twist into your future, try to enjoy the journey and maybe be more Mario.
Yeah, you can stay there. So we're going to have a panel discussion now. მოკლედ გადავიდეთ ნელ-ნელა ჩვენს panel დისკუსიაზე. Zoom-ი რო ჩართო და სპიკერები გვყავს 3 მოწვეული. კარგი, კიდევ ერთხელ წარვადგენ ჩვენი panel დისკუსიის მონაწილეებს. ესენი არიან თუშეთიდან ალექსანდრე ზათიაშვილი, აქ თუშეთის რეზიდენცია და ფესტივალი, სოფელი ღორჯომიდან ქალბატონი მზევინარი რემაძე, იმერეთიდან ბაია აბულაძე, ღვინის ინდუსტრიიდან და თინა ბაბაკიშვილი, პოსტრედის წარმომადგენელი. ეს кейსები რეალურად არის ის მაგალითები, რომლებიც ზოგი ვიდეოებში შევიყვანეთ, ზოგი ბუკლეტში შევიყვანეთ და თქვენ გექნებათ საშუალება, რომ უფრო ახლოს გაეცნოთ ამ кейსებს. მოდი დავიწყოთ ალექსანდრეთი. ალექსანდრე, გესმის ჩვენი ხმა? თუ შეგიძლია რომ ვიდეოც ჩართო? კი, მესმის, გამარჯობა. გამარჯობა. თუ შეგიძლია მოგვიყვე მოკლედ აქ თუშეთის ინიციატივის შესახებ და თქვენი ისტორია გააცნო აუდიტორიას. გამარჯობა, მე ვარ ლექსო ზათიაშვილი, აქ თუშეთის ერთ-ერთი დამფუძნებელი. აქ თუშეთი არის სახელოვნებო რეზიდენცია, რომელიც დავაარსეთ ჩემ მეგობრებთან ერთად 2017 წელს თუშეთში, სოფელ ომალოში. და მას შემდეგ მოვდივართ, განვითარებთ, გვაქვს 10 წლიანი გეგმა და მივყვებით ამ გეგმას, ამ განვითარების გეგმას. რას მოიცავს ახლა ჩვენი სახელოვნებო რეზიდენცია და რა მიზანს ემსახურება. მიზანი არის ის, რომ მოვახდინოთ და ჩაართოთ ქართველი ახალგაზრდა ხელოვანები არაფორმალურ განათლებაში, პლუს მათ შეძლონ დაამყარონ კომუნიკაცია სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსულ არტისტებთან, ერთად იმუშაონ რაღაც პროექტებზე. ასევე ერთ-ერთი მთავარი მიზანია, რომ მოხდეს ამ რეგიონის გაცოცხლება და თუშური კულტურის პირველ რიგში და შემდეგ ქართული კულტურის გაზიარება უცხოელ არტისტებთან. როგორ ვითარდება, როგორი პროგრამა გვაქვს, არის ორი ძირითადი მიმართულება, ეს არის რეზიდენცია და არის ვორქშოპები და სემინარები. რაც შეეხება რეზიდენციას, რეზიდენციაში ვიღებთ არტისტებს, რომლებიც წარმოადგენენ თავის პროექტს და გვეუბნებიან რა მიზანი აქვთ, რომ რა მიზანს ემსახურება მათი პროექტი, რა დროით ჩამოდიან ჩვენთან და რა ჭირდება ამ პროექტის შესასრულებლად. ეს არის ერთი მიმართულება, მეორე მიმართულება არის ვორქშოპები. ეს ვორქშოპები ყოველ წელს ვამატებთ ვორქშოპებს. ეხლა ყოველ წელს ჩატარდება მაგალითად გვექნება ასტროფოტოგრაფიის ვორქშოპი, გვექნება თუშური ტექნოლოგიით, მატყლის, ღების, ნატურალური ფერების და მატყლის დამუშავების და ქსოვის ტექნოლოგიებზე ვორქშოპი, გვექნება შავთეთრი ფოტოგრაფიის ფილმით, ფირიანი ფოტოგრაფიის ვორქშოპი, შემდეგ გვაქვს კერამიკის ვორქშოპი, კერამიკისთვის გვაქვს სხვადასხვა ტიპის ღუმლები და სხვადასხვა ტიპის ტექნოლოგიები გამოწვევის, გვაქვს მუსიკალური ვორქშოპი, რომელიც არის გვაქვს ერთი მუსიკალური ვორქშოპი და გვაქვს მეორე მუსიკალური ვორქშოპი, რომელიც არის ესეთი დასახელება აქვს კავკასიის All Frequency, სადაც იქნება განხილული და ანუ შეისწავლიან სტუდენტები, დამსწრე ხელოვანები, შეისწავლიან კავკასიის სხვადასხვა ფოლკლორულ ნაწარმოებებს და ამათ თანამედროვე მუსიკაში გამოყენებას. ამ ყველა ვორქშოპსა და რეზიდენციაში ქართველი სტუდენტებისთვის, ქართველი არტისტებისთვის გვაქვს გააჩნია ვორქშოპს 75-დან 25%-მდე გრანტები, რაც დაფარავს მათ მონაწილეობას ამ ვორქშოპში, ამ პროექტის გაკეთებაში. ვაცხადებთ ხოლმე კონკურსს და ვიღებთ წინადადებებს და შემდეგ ვარჩევთ ამ როგორც ქართველ, ასევე უცხოელ ხელოვანებს. ეს არის ორი ძირითადი მიმართულება. რაც მთავარია ამ ჩვენ აქ ყოფნას თუშეთში, ძალიან ბევრი ასე ვთქვათ, დადებითი მოყვა, იმიტომ რომ ჩაერთნენ ადგილობრივი ახალგაზრდები ჩართულები არიან ამ პროექტში, ასევე დამატებითი შემოსავალი გაუჩნდათ ადგილობრივებს, დამატებითი სერვისების სახით, რაც არის, არ ვიცი, როგორც კვების ობიექტები, ასევე სასტუმროებს, ასევე ტურისტულ ობიექტებს. ეხლა საითაც მივდივართ არის ის, რომ გქონდეს გავახანგრძლივოთ სეზონი, როგორც უმეტესობას გეცოდინებათ თუშეთამდე მისასვლელი გზა არის ძალიან რთული და
მხოლოდ 4-5 თვეა შესაძლებელი მგზავრობა, ესეც მაქსიმუმ, ყველაზე კარგ შემთხვევაში გზა იხსნება მაისში და იკეტება ოქტომბრის შუა რიცხვებში. შარშანიდან დავიწყეთ ექსპერიმენტის ჩატარება, მოვამზადეთ ჩვენი რეზიდენცია ზამთრისთვის და უკვე გქონდა პრეცედენტები, რომ მიგვეღო ხელოვანების ზამთარშიც და გქონოდა ზამთრის რეზიდენციაც. ეს ძალიან რთულია, მოკლედ, მაგრამ ვუმკლავდებით და ყოველ წელს ვაკეთებთ ისე, რომ უფრო მოსახერხებელი გახდეს და შედარებით კომფორტული ზამთარში დარჩენა, იმიტომ რომ ზამთარი ძალიან მკაცრია. წინამოხსენებელი შეეხო კლიმატურ ცვლილებებს და აშკარა 2007 წლიდან ვაკვირდებით და ძალიან მაგრად იცვლება კლიმატური კლიმატი, მოკლედ თოვლი არ მოდის და თოვლის რაოდენობა შემცირდა, მაგრამ ტემპერატურა საგრძნობლად ეცემა. ამ ზამთარს იყო -15 გრადუსი ყველაზე პიკი რაც იყო და ამ პირობებში სრულდება ცოტა, მაგრამ მაინც მიზანმიმართულად მივდივართ ამისკენ და ვაკეთებთ. კიდე რა შემიძლია მოგიყვეთ ჩვენ რეზიდენციაზე, ყოველ წელს მასპინძლობთ დაახლოებით მინიმუმ 100 არტისტს სხვადასხვა ქვეყნებიდან, სხვადასხვა დისციპლინებიდან და ხშირია შემთხვევები, როცა არტისტები ბრუნდებიან ჩვენთან და ძალიან ბევრი კოლაბორაციის პროექტი გვაქვს, როგორც უცხოელ არტისტებს შორის, ასევე ქართველ და უცხოელ არტისტებს შორის უკვე გაკეთებული. დიდი მადლობა. რო დაგვეთვალიერებინა თუ არის მაგის საშუალება, ვიდეო რო შეატრიალო, როგორც გუშევქენით. სივრცე რო ერთი წამით თუშეთი და რატომ უნდა წავიდეთ ხოლმე აქ თუშეთის ფესტივალზე ან რეზიდენციაში მივიღოთ მონაწილეობა. აი ნახე როგორ მომატრიალო. აი. სალამაზია ნამდვილად. ეს არის აი გარეთ პატარა შენობა რომ ჩანს, ეს არის შეშაზე კერამიკის გამოსაწვავი ღუმელი, რომელიც ძალიან იშვიათია, არა მარტო საქართველოში, მეგონი საქართველოში არც არის 1300 გრადუსზე შეგვიძლია ტემპერატურის აყვანა ამ ღუმელში. დიდი მადლობა ალექსანდრე, ძალიან საინტერესო პრეზენტაციისთვის და მართლა ძალიან სასიკეთო საქმისთვის, რომელსაც შენ და შენი გუნდი აკეთებთ. ეხლა გადავიდეთ შემდეგ მომხსენებელზე, რომელიც არის მზევინარ ირემაძე აჭარიდან. მე უნდა გამოგიტყდეთ, რომ ზემოაჭარაზე ვარ შეყვარებული მართლა, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში მომიწია იქეთ მოგზაურობა და არ ვიცი, ღორჯომი არის ფანტასტიკური ადგილი მართლა და მზევინე რომ გვიამბოთ თქვენი ისტორიის შესახებ, როგორ დაიწყეთ ყველაფერი იმ სამკერვალოს კეთება, თუნდაც თქვენი ხელსაქმის კეთება და როგორ მიხვედით იქამდე, რომ თქვენი ინიციატივით რაღაცა სამეწარმეო საქმეც გეხორციელებინათ და სხვებიც დაგესაქმებინათ, რომ მოგვიყვეთ. მოგესალმები ყველას. მადლობა რომ ასე გიყვართ ჩვენი სოფელი. მე გახლავარ მზევინარ ირემაძე, ხულოს რაიონის სოფელ ღორჯომიდან, ვარ ეთლით მოსარგებლე შუშუმოპირი ვარ. 2017 წელს თავიდანვე მიყვარდა ხელსაქმე, ქსოვა კარგვა. 2017 წელს საქართველოს ტრადიციული რეწვის ასოციაცია მოვიდა ჩვენთან ანა შანშიაშვილის თაოსნობით. კულტურის სამინისტრომ დაგვაფინანსა აჭარელი ოსტატები, შევქმნით მუზეუმიდან ამოვიღენით აჭარის მუზეუმიდან აჭარული ორნამენტები და გადავიტანენით ხელნაკეთ ნივთებზე, სხვადასხვა აქსესუარებზე, ხელთათმანაწილდებზე, ჩანთებზე და ასე შემდეგ. მერე დავდიოდით გამოფენებზე, განდაგანას ფესტივალზე ვიყავით, ეთნოდიზაინში იყიდება თბილისში ჩვენი ხელნაკეთი ნივთები და ასე შემდეგ. მერე 2020-ში დავწერე პროექტი, ჩეხეთის ორგანიზაცია იყო ესეთი, კარიკასი, დამაფინანსეს, გავხსენის სამკერვალო, დასაქმებული მყავს 5 ადამიანით სამკერვალოში. მერე კარგად მიდიოდა მუშაობა, 1 წლის შემდეგ მე თვითონ გავხსენი ხულოს რაიონში, ქალაქ ცენტრში, ხულოს ცენტრში გავხსენი სამკერვალო. მეორე, იქაც დასაქმებული მყავს 2 ქალბატონი. ეხლა გაზაფხულს მე აპრილიდან ონლაინ ვიღებ შეკვეთებს ნაქარგობებზე, აჭარული ნაქარგობები თქვენს კარგად მოგახსენებათ, რომ მიიღო
ძეგლის სტატუსი და ძალიან მოწონებადი არის. ვიღებთ ონლაინ შეკვეთებს და 10-მდე ქალბატონი მყავს, ამ ხელსაქმითაც დაკავებული და 15 ადამიანამდე მყავს დასაქმებული ეხლა. ნამდვილად ძალიან საინტერესო მაგალითია და იმის გათვალისწინებით, რომ აჭარულმა ნაქარგობებმა არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიიღო, ორმაგად სასიკეთო საქმეს აკეთებთ ნამდვილად. უბრალოდ ორი სიტყვით რომ თქვა, სად შეგვიძლია მაგალითად თქვენი ნაწარმის ნახვა ან შეძენა, ვიცი რომ Facebook-ის გვერდი გაქვთ, შეუძლიათ მე მგონი რომ ჩვენმა აუდიტორიამ რო დაგამატოთ და მოგწეროთ ხოლმე, იმიტომ რომ ნამდვილად კარგ რაღაცებს ქმნიან ზემო აჭარაში. რო ახსენოთ როგორ მოგძებნონ უბრალოდ Facebook-ზე თქვენი სამკერვალო. მზე ვინარ ირემაძე მიწერია აჭარული ხელნაკეთი ნივთები. მიწერია ესე. ონლაინ გვერდი მაქვს. და ადგილზე მოსვლითაც შეუძლია ადამიანებს რომ შეიძინონ ჩვენთან და დათვალიერონ თან ჩვენ ლამაზი ღორჯომიც რომ ნახონ და ონლაინად შეიძლება შეკვეთა ჩემი საიტის მეშვეობით. ჩემი რეკომენდაცია ასევე სოფელ ღორჯომში მოგზაურობას და ზემო აჭარის მონახულებას ნამდვილად გაოცებული დარჩებით და უფრო ორმაგად შეგიყვარდებათ საქართველოს ნამდვილად გაცნობის შემდეგ. გადავიდეთ ძალიან დიდი ბოდიში, ძალიან მინდა მუზეუმიც გაუხსნა, რომ ძველი ორნამენტებიც გამოფენაც რომ კონდეს და ახალითაც რომ ჩავანაცვლო, თან რომ იყოს სანახაობრივი და თან გაყიდვადი. ძალიან კარგი. უფრო კარგი იქნება. მადლობა. ყურადღებისათვის. მზევინარ. მადლობა თქვენ. მომხსენებელია კინოინდუსტრიის წარმომადგენელი პოსტრედიდან თინა ბაბაკიშვილი. თინა, თქვენს რომ გვიამბოთ თქვენი კომპანიის შესახებ და ასევე აკადემიის შესახებ და განათლების მიმართულებით, რატომ არის მნიშვნელოვანი ზოგადად კინოინდუსტრიაში კინოგანათლების მიღება და ასე შემდეგ. გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. პოსტრედი არის აუდიო პოსტპროდუქციის კომპანია, რომელიც 2015 წელს დავაარსეთ. ჩვენ ხმის დიზაინზე და მუსიკაზე მუშაობთ, ვიზუალური მედიისთვის, იგულისხმება ანიმაციები, ფილმები, ვიდეო თამაშები და ასე შემდეგ. დავიწყეთ 5 ადამიანმა და ახლა 50 თითქმის 50 ადამიანს ვითვლით უკვე და განსაკუთრებით ბოლო 2-3 წელიწადში ძალიან აქტიურად ასე ვთქვათ გავიზარდეთ. რადგან გავედით საერთაშორისო ბაზარზე და ვმუშაობთ ისეთი დიდი კომპანიებისთვის როგორც არის Netflix, HBO, Amazon და ასე შემდეგ და ძალიან ბევრ ფილმებზე უკვე ჩვენს კინოთეატრებშიც რაც გამოდის, ტიტრებში შეგიძლიათ ქართული გვარებით ამოიკითხოთ. ჩვენი ასევე ერთ-ერთი მიზანი იყო, რომ ამ ინდუსტრიის და ამ პროფესიების შესახებ ცნობადობა გაგვეზარდა, შესაბამისად ვატარებთ სხვადასხვა ტიპის მასტერკლასებს, ვორქშოპებს, ჩამოყვავს მსოფლიო დონის პროფესიონალები, მაგალითად, ეხლა 8 ივლისს გვეყოლება ნიკოლას ბექერი, რომელიც არის ოსკაროსანი ხმის დიზაინერი და კომპოზიტორი, რომელიც 8 ივლისს ჩაატარებს მასტერკლასს ზუსტად აქ. ასევე community building-ს მივხვდით, რომ მოკლედ ამ community building-ში ძალიან აქტიური მონაწილეობა უნდა მიგვეღოთ, შესაბამისად დავიწყეთ სერია film industry meetups-ის სერიები, რომელიც 1 აპრილში ჩავატარეთ და მინდა ვთქვა, რომ ძალიან ორგანულად ყველანაირი დასპონსორების გარეშე მოვიდა 160 ადამიანი და დაესწრო ამ ივენტს. შემდეგი გვექნება 12 ივლისს. ასევე ჩვენ დავაარსეთ აკადემია, რადგან გქონდა რესურსების ნაკლებობა human resources, ბოდიში ინგლისურად ნაკლებობა, გვინდოდა რომ მაქსიმალურად დაგვესაქმებიდან კიდევ უფრო მეტი ადამიანი, შესაბამისად გავხსენით აკადემია, პოსტრედ აკადემია, სადაც 6 თვიან ძალიან აქტიურ ასე ვთქვათ სწავლებას გადიან სტუდენტები. პირველი საპილოტე პროგრამა უკვე მოვრჩით. აქვე ვახსენებ, რომ USAID-ის Industry-led Skills Development პროგრამის ფარგლებში ავიღეთ გრანტი და ჩამოვაყალიბეთ ეს აკადემია. 12 სტუდენტი ყავდა ორ მიმართულებაზე, ხმის დიზაინსა და მუსიკავიზუალური მედიის მიმართულებით და 12-დან 8 ადამიანი უკვე ჩვენთან დავასაქმეთ. შემდეგი მიღება უკვე დაიწყება ივლისში და სექტემბრიდან შეძლებენ სტუდენტები სწავლას. აქ არ გვინდა გავჩერდეთ და კიდევ უფრო გვინდა რომ გავზარდოთ აკადემია და სალკე შენობა ჰქონდეს და ასე ვთქვათ კიდე სხვა მიმართულებები პოსტპროდუქციის მიმართულებით დავამატოთ. ხო, ეს არის პრინციპში.
ძალიან დიდი მადლობა და მართლა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა იმისთვის, რომ ძალიან სასიკეთო საქმეს აკეთებთ ზოგადად კინოინდუსტრიისთვის, იმიტომ რომ მართლა არსებობს ადამიანური რესურსების ნაკლებობა, არ ყო შესაბამისი ხმის სპეციალისტები და ყოველთვის უცხოეთიდან მოყავდათ ხოლმე ძალიან ხშირ შემთხვევაში. მე თვითონაც მიმუშავია ბუმ ოპერატორად, ვიცი რა სიტუაცია იყო და ძალიან დიდი მადლობა ამ საქმისთვის. აი მაგაზე დავამატებ, რომ ხშირად ხდება, რომ საქართველოს რადგან უფრო ევროპულ პოსტპროდუქციულ ანუ უბრალოდ კოპროდაქშენში შედის ხოლმე ევროპულ ქვეყნებთან და შესაბამისად სჭირდებათ რომ რაღაცა თანხა პოსტპროდუქციის დაიხარჯოს იმ ქვეყანაში, საიდანაც მოიპოვებენ დაფინანსებას, რადგან არ არის საკმარისი ბიუჯეტი საქართველოში ფილმის გადასაღებად, შესაბამისად ყოველთვის უწევთ თანამშრომლობა და ეს ევროპული სქემა კიდე ცოტა განსხვავებულია იმისგან, როგორ მუშაობს მაგალითად ამერიკული ბაზარი, რომელიც უფრო ბიზნესზე ორიენტირებული შეიძლება იყოს. ძალიან დიდი მადლობა და გადავიდეთ ჩვენს ბოლო მოხსენებელზე, ბაია აბულაძეზე, იმერეთიდან, ბაიას ღვინოს წარმოგვიდგენს ბაია. და ბაია, თქვენც რომ მოგვიყვეთ თქვენი ისტორიის შესახებ, როგორ დაიწყეთ ღვინის წარმოება, როგორ გაჩნდა ზოგადად ბაიას ღვინო სახელი და საერთაშორისო ბაზრებზეც რომ გვიამბოთ 1-2 და სიტყვით. მოგესალმებით. პირველ რიგში როგორც იქნა იმერეთში მზიანი დღებიც გამოგვივიდა, იმიტომ რომ მევენახეებისთვის ერთ-ერთი ყველაზე რთული პერიოდია, ძალიან ასე ვთქვათ, ნალექიანი და უხნალექიანი ივნისი გვქონდა. ჩვენი წარმოება ბაღდადში, სოფელ ობჩაში მდებარეობს და თავარი პროფილი ჩვენი არის მევენახეობა და მეღვინეობა. ეხლა ამ ეტაპზე გვაქვს 11 ჰექტარი ნაკვეთი და დამეტებით კიდევ თავისუფალი მიწები, რომელსაც უახლოეს 5 წელიწადში გავაშენებთ ადგილობრივი ჯიშებით. 2015 წელს დაფუძნდა ჩვენი მეღვინეობა და აქედან მოყოლებული დღემდე შევძელით ის, რომ ექსპორტი გაგვეკეთებინა უკვე 15 ქვეყანაში, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატები არის ჩვენი ყველაზე დიდი და საინტერესო ბაზარი, თუმცა ამით არ შემოვიფარგლებით და ისეთ ასე ვთქვათ არასტანდარტულ ბაზრებზე გავდივართ, როგორც არის ჩრდილოეთ ევროპის ქვეყნები, სადაც ძალიან დიდი ზრდა გვაქვს ექსპორტის, ასევე აზიური ქვეყნები, როგორც არის იაპონია, სამხრეთ კორეა, სინგაპური და ასე შემდეგ. და ამ ყველაფერთან ერთად ძალიან საინტერესოა ის, რომ ადგილობრივი ჩვენი ქართული ბაზარიც მიუხედავად ტურისტული ტალღისა თუ არატურისტული სეზონისა ძალიან მდგრადი აღმოჩნდა და დაახლოებით 30% ჩვენი წარმოებული ღვინის ადგილობრივ ბაზარზე იყიდება. ეხლა ამ ეტაპზე გვაქვს საინტერესო წელი გამომდინარე იქიდან, რომ ახალი წარმოების მშენებლობა გვაქვს და ვფიქრობთ, რომ წლის ბოლოსთვის ეს მშენებლობაც დასრულდება და შევძლებთ ახალ სიმძლავრეებზე გადაყვანის ჩვენი მეღვინეობის. ეხლა დღესდღეობით გუნდში მუშაობს 10 ადამიანი. მე ვარ ყველაზე ასაკოვანი, ასე ვთქვათ, ამ გუნდში ძირითადად ჩვენი მეღვინეობის, ასე ვთქვათ, მთავარი მიზანია ის, რომ შევქმნათ ადგილობრივი წარმოების, ადგილობრივი ჯიშებისგან დაყენებული ღვინო და ამასთან ერთად ძალიან კარგად მუშაობთ ჩვენს აგრონომებთან, რომლებიც გერმანიდანაც ჩამოდიან ხოლმე. ეხლა დღესაც ჩვენს მეღვინეობაში ამის გამო ვერ ჩამოვედით თქვენთან მის მეშვეობით მიწას ჩართვა. ყავს გერმანელი აგრონომი, რომელიც ძალიან საინტერესო რჩევებს გვაძლევს იმ თანამედროვე მიდგომების შესახებ, რომელიც დღეს მსოფლიოში მევენახეობაში თუ მეღვინეობაში არსებობს. თუმცა, რა თქმა უნდა, ჩვენი ადგილობრივი ცოდნაც ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან საინტერესოა და ვთქვათ, ძალიან დასაფასებელია. მეღვინეობასთან ერთად 2017 წლიდან ძალიან აქტიურად გვაქვს ღვინის ტურისტული ლოკაცია ამშავებული ჩვენთან მოდიან მსოფლიოს ბევრი ქვეყნიდან ღვინისა და ადგილობრივი კერძების დასაგემოვნებლად სტუმრები და ამ ყველაფერში იმან შეგვიწვა ხელი, რომ ინფრასტრუქტურაც ასე ვთქვათ ნელ-ნელა შევქმნით, იმიტომ რომ დაახლოებით უკვე 5 წელია სოფელში გვაქვს ახალი გზა, რომელიც ძალიან მარტივს ხდის მარნამდე მოღწევას და ისეთი რესურსები, როგორც არის მაგალითად ელექტროენერგია, წყალი, გაზი და ასე შემდეგ, რაცაც დამეთანხმებით ალბათ რეგიონებში არსებული ბიზნესები, რომ ეს ყველაფერი ძალიან დიდ გავლენას ახდენს საბოლოო ჯამში წარმოებაზე და ამ პოზიტიურ გავლენას ახდენს და ვფიქრობ, რომ ასე ვთქვათ, ნელ-ნელა 5-10 წლის ვადაში ძალიან მდგრადი საინტერესო გახდება ჩვენი წარმოება კიდევ უფრო. მადლობა.
ძალიან დიდი მადლობა ბაია თქვენს და ჩვენი გუნდისგან რეკომენდაციები ბაიას ღვინოს. ჩვენ ძალიან გვიყვარს ბაიას ღვინო და ნამდვილად ყველას გირჩევთ რომ ასევე სოფელ ობჩაში ჩახვიდეთ და ადგილობრივადაც ნახოთ ის გარემო, სადაც ღვინო ყინდება, ხო? ეხლა გადავალ აუდიტორიასთან, თუ არის აუდიტორიაში რაიმე კითხვები ჩვენს მონაწილეებთან, დამეთანხმებით რომ ძალიან საინტერესო кейსებია ნამდვილად და მოკლედ ბევრგან ვართ წასასვლელები თუშეთში, იმერეთში და ზემოაჭარაში, რა თქმა უნდა, პოსტრედის ივენთებსაც. თუ არის რაიმე კითხვები აუდიტორიისგან, მაინტერესებს. ან რაიმე კომენტარით შეგიძლიათ გააკეთოთ, ან თქვენი გამოცდილება გაუზიაროთ. კი. მადლობა თქვენი პრეზენტაციებისთვის. პრინციპში სამივე პრეზენტატორთან მაქვს შეკითხვა. თქვენი ბიზნესისთვის, მისი განვითარებისთვის რა ხელშეწყობა გჭირდებათ სახელმწიფოსგან? პრინციპში ალბათ უფრო მეტად ცნობიერების გაზრდის კუთხით შეიძლება კიდევ უფრო ჩაერთოს სახელმწიფო და ანუ ჩვენ მაგალითად ჩვენი კომპანიით ვცდილობთ რომ დავანახოთ ახალგაზრდობას, ჩვენ რეგიონებშიც დავდივართ და სხვადასხვა სკოლის მოსწავლეებსაც ვხვდებით, რომ დავანახოთ ახალგაზრდობას, რომ კრეატიულ ინდუსტრიებში შესაძლებელია, ასე ვთქვათ, ფულის გამომუშავება და დასაქმება და რაღაცნაირად გვინდა რომ ეს სტერეოტიპი დავარღვიოთ, რომ თუ ხარ ხელოვანი, ანუ ან ფული არ გექნება, ან ასე შემდეგ და აი ამ ნაწილში კიდევ უფრო თუ აქტიურად იქნება სახელმწიფო ჩართული, რომ დაუშვათ სხვადასხვა მუნიციპალიტეტებთან თუ ასე შემდეგ მოგცემ შესაძლებლობას, რომ კიდევ უფრო თანამშრომლოთ და დაუშვათ რაღაც ღონისძიებები ჩაატაროს, სადაც ჩვენ ჩავალთ და ვისაუბრებთ თუნდაც ჩვენ საქმიანობაზე და არა მარტო ჩვენს ინდუსტრია, ანუ არ გულისხმობ მხოლოდ პოსტპროდუქციას, ასევე კინოწარმოების სხვა მიმართულებებზე. ალბათ ეს იქნება ერთ-ერთი, რაც შეუძლია სახელმწიფოს გააკეთოს. და ალბათ ბიუჯეტიც ალბათ თუ გაიზრდება, არ ვიცი ეს როგორ მუშაობს ზუსტად, მაგრამ თვითონ კინოწარმოებას, რადგან აი ვახსენე, რომ ხშირად არის რომ ხდება კოპროდაქშენი უცხოურ ევროპის სხვადასხვა ქვეყნებთან, რადგან ადგილობრივად არ ყოფნის ბიუჯეტი და მესმის ეს რთული საკითხია და ნელ-ნელა იცვლება, მაგრამ ხო, იმედია რომ უკეთესობისკენ კიდე წავ. მადლობა. ზევინარ, თქვენ ხომ არ იტყოდით ერთი-ორ სიტყვას? მაგალითად მე ვიტყოდი იმას, რომ სულ ნულიდან დაგვაწყობინა რეწვის ასოციაცია რო დაგვაფინანსეს კულტურის სამინისტრომ და სულ მცირედი იყო 1000 ლარი, მაგრამ ამით მივაღწია, მე ვფიქრობ დღეს აქამდე და ესეთი დაფინანსებები თუ იქნება, მეტი ადამიანის დასაქმება შეგვეძლება, მეტი გამოფენების გაკეთება, მეტი ქალბატონი დასაქმდება და ექნებათ უფრო მეტი შემოსავლის წყარო. ძალიან ბევრი რამე შეუძლია სახელმწიფოს გააკეთოს სოფელში მით უმეტეს ქალისათვის. კულტურა შევარდნაძისგან თუ ყოფილაო რაიმე ტიპის ხა? ზურა შევარდნაძე დაფინანსა ზუსტად კულტურის სამინისტრომ თავიდან დასაწყისში მე ვფიქრობ და აქ კარგავენ აქ ქალები კი წაქვს არ ვიცი მე მეც ვერაფერს ვერ ვიტყვი მე მაგალითად არ ვმუშაობ მაგასთან ტელევიზიით იყო ნათქვამი რომ ჩვენთან წიგნში არ იყო ჩვენთან შეყვანილი არც ერთი ქალი ფოტოში და არ არის რა ვიცი უნდათ რომ სოფელშიო ქალებიო ისლამზეა ეგ ნათქვამი რომ ისლამისგან გამომდინარე ფოტოებს არ იღებენ, მაგრამ ესე არ არის, დიდი სიამოვნებით გადავიღებდი ფოტოს, ჩავერთობოდი მაგასთან ერთად გამოფენებში და ყველაფერშიც რომ იქნებოდა შემოთავაზებული. გასაგები. სამომავლოდ შეგვიძლია გავითვალისწინოთ. ყველგან მივიღებთ მონაწილეობას ყველა ქალბატონთან ერთად დიდი სიამოვნებით. მადლობა. ალექსანდრე და ბაია, თქვენ ხომ არ გექნებოდათ? კი, ბატონო, პრინციპში ვიტყოდი, რომ ფინანსური ის რაზეც მზევინ არის საუბრობდა, ფინანსური ხელმისაწვდომობა ძალიან მნიშვნელოვანია და ამ ყველაფერს კიდევ უფრო გამარტივება, განსაკუთრებით ბანკებთან ურთიერთობის ნაწილში. ძალიან დაეხმარებოდა დამწყებ სტარტაპებს განსაკუთრებით და არა მხოლოდ დამწყებებს.
და ვფიქრობ, რომ სწორედ ეს თქვა ფინანსური ნაწილი და დაბალ პროცენტიანი შეთავაზებები არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ მდგრადი გახდეს ჩვენი საშუალო და მცირე ზომის წარმოებები. მადლობა და ალექსანდრე, თქვენ ხომ არ გექნებოდათ რომ კომენტარი? მე ორ საკითხს ვიტყვი, ერთი არის სახელმწიფოს დახმარება, რაშიც ძალიან გამოგვადგებოდა, ერთი არის რომ ქართველ არტისტებს, ახალგაზრდებს შესაძლებლობა ჰქონდეთ რომ მიიღონ გრანტი რეზიდენციაში მონაწილეობისთვის, ან ვორქშოპებში მონაწილეობისთვის და მეორე რომ მოხდეს ფრენების სუბსიდირება, იმიტომ რომ ძალიან ძვირი ღირს ვერთ ფრენით ზამთარში გზა რო იკეტება აქ ამოსვლა. მე ვამბობ ჩვენი გადმოსახედიდან, თორე საქართველოს მთლიანი გადმოსახედიდან რომ შევხედოთ, ძალიან ბევრი რამ არის გასაკეთებელი, თუნდაც რაც მანამდე ახსენეს ეს იაფ ფულზე წვდომა, ფინანსური გრანტები და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ხომ არ არის რაიმე შეკითხვა აუდიტორიაში? მოგესალმებით, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა თქვენი საქმიანობისთვის. ჩემი კითხვა დაახლოებით იგივეა, როგორც თამარმა დასვამ. მე მაინტერესებს ძირითადად თქვენი, ასე ვთქვათ, განვითარების პერიოდში რა უნარებზე იყო დანაკლისი. ანუ რა უნარები არის დასანერგი უმაღლეს სასწავლებლებში იმისთვის, რომ თქვენი ტიპის ორგანიზაციების განვითარება იყოს უფრო სწრაფი და, როგორც ვთქვათ, იგივე კინოსთან დაკავშირებით აკადემიის ჩამოყალიბება არ გჭირდებოდათ. მადლობა. ვინ დაიწყებს პასუხის გაცემას? თინა, შენ ხარ დაიწყებ და მე გადავიდე. კი ბატონო, ჩვენ სხვათა შორის სანამ აკადემიას დავაარსებდით, ჩვენი ასე ვთქვათ, პროფესიონალები, ვინც ჩვენთან მუშაობენ, იყვნენ როგორც ჯიპას ლექტორები, ილიას უნივერსიტეტის ლექტორები, თუმცა მათ არ ჰქონდათ შესაძლებლობა, რომ სრული პროგრამა, ასე ვთქვათ, ესწავლებინათ, იმიტომ რომ თვითონ ტექნიკურად არ იყო მზად უნივერსიტეტები, თუნდაც მიკროფონი არ იყო, რაღაც მიქსერი არ იყო, ანუ ეს ტექნიკური ნაკლოვანებები, ასე ვთქვათ, ჰქონდა უშუალოდ უნივერსიტეტებს, სადაც ამიტომ ჩვენ ანუ აკადემიაში ზუსტად ეს გავაკეთეთ, რომ სრულიად ავხჭურვეთ ტექნიკით, იმიტომ რომ ამის გარეშე შეუძლებელია სწავლა და უნივერსიტეტებში თუ იქნება მსგავსი ტიპის equipment-ი, ასე ვთქვათ, აპარატურა, შეძლებენ ალბათ სწავლას. მადლობა. ბაია, თქვენ ხომ არ იყოდით რამ? კი, ზოგადად უფრო ჩვენს დარგზე ვეტყოდი, იმიტომ რომ პროფესიონალების ნაკლებობას განიცდის. ჩვენ არ ვართ ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, მწარმოებელი ქვეყანა სოფლის მეურნეობის პროდუქციის, თუმცა შეგვიძლია ძალიან სწორად ვაწარმოოთ, ძალიან დროულად და ადრეულად ზოგიერთი ისეთი პროდუქტი, რაც მაღალფასად გაიყიდება ჩვენს მეგობრულ ბაზრებზე, როგორც არის ევროკავშირი მაგალითისთვის, სადაც თავისუფალი სავაჭრო შეთანხმება გვაქვს. თუმცა მეორე მხრივ, ასე ვთქვათ, განვიცდით და დიდი დანაკლისი გვაქვს პროფესიონალი აგრონომების და პროფესიონალი თუნდაც ხო მენეჯერების ამ საქმეში. გასაგებია. ზევინარ, თქვენ ხომ არ იტყოდით რამეს ხელსაქმის მიმართულებით, რა შეიძლება რომ გაკეთოთ? ხელსაქმის მიმართულებით არ ვიცი, ახლა როგორ გითხრა, მაგრამ მაგალითად დასაწყისისთვის პროექტის დაწერაშიც სხვისი დახმარება მჭირდებოდა და ძალიან კარგი იქნება ესეთი რაღაცაები, მაგრამ კოვიდი ძალიან დამეხმარა მაგალითად მე რომ ონლაინ იყო ადაპტირებული გარემო არ არის მაგალითად ჩემთვის საერთოდ არსად და კოვიდი იმაში დამეხმარა რომ ონლაინ იყო ძალიან ბევრი სწავლებები და ყველაფერში ვერთვებოდი და ამით ცოტა შევძელი მაგალითად ეხლა შემიძლია დავწერო პროექტი და გავაკეთო ძალიან ბევრი რამე. ძალიან კარგი, ანუ პროექტი ჩემთვის ყველაზე საჭირო ჩემთვის არის ადაპტირებული გარემო. რაც არსად არის. მუზეუმებშიც რომ დავდიოდით მაგალითად ხომ 12 ადამიანი გვეახლა, 12 აჭარელი ოსტატი იყო და თვითონ ანა შანშიაშვილის და ეტლით მეორე სართულზე ხელში აწყვაყვანილი ავყავდი და ჩამოყვავდი. არსად არ არის ადაპტირებული გარემო. ეს არის ჩემთვის ყველაზე ხელშემშლელი მაგალითი. გასაგებია. მადლობა და ალექსანდრე, თქვენ ხომ არ იტყოდით? კი, ანუ ორ საკითხს გამოვყოფთ, ერთი რასაც ვამჩნევ, ეს არის ქართველ არტისტებს, სტუდენტებს არ აქვთ ამის ცოდნა და უნარები. არსებობს ძალიან ბევრი პლატფორმა, სადაც შეუძლიათ მიიღონ არაფორმალური განათლება, მიიღონ რაღაც გრანტები, სამოგზაურო გრანტები და ასე შემდეგ.
და უმეტეს ქართველ არტისტს არ აქვს ამის უნარები და ცოდნა, როგორ შეიძლება ეს გრანტი მოიპოვა. იმიტომ რომ არის უამრავი ინტერნეტის პრობლემა. გესმით ჩემ? კი, ეხლა გვესმის კი. კი, როგორ შეუძლიათ მოიპოვონ დაფინანსებული პროექტებისთვის და ასე ეს ერთი საკითხი და მეორე, რაც პრობლემა იყო ჩვენთვის საქართველოში სამწუხაროდ დავიწყეთ ამ რეზიდენციის კეთება, არავინ არ იცოდა მოკლედ და ამიტომ მოგვიწია ნელა გაზრდა და უცხოელი მეგობრების დახმარებით წინ სვლა და ასე ვთქვათ. ესეც მნიშვნელოვანი საინტერესო იქნება ალბათ ეს გამოცდილება რომ გაუზიაროთ, ჩვენ ყოველთვის მზად ვართ, რომ ვის თურმე სურვილი ექნება, მოკლედ გამოცდილება გაუზიაროთ და ვასწავლოთ, რაც გავიარეთ, რა შეცდომები დაუშვით და ასე შემდეგ. მადლობა. კიდევ ხომ არ არის რაიმე კითხვა ან კომენტარი აუდიტორიაში? აი, ერთი კითხვა არის იგივე. მოგესალმებით, მადლობა ანუ კალამიძე კუბიკოტექს წარმოადგენ ამ წუთას. რაც შეეხება სახელმწიფოს ჩართულობას, ალბათ უფრო ადრეულია საკიდან, სკოლის ასაკიდან უნდა დაიწყოს, როდესაც თუნდაც სკოლის ასაკის მოსწავლეები შეიძლება დავაინტერესოთ შემოქმედებითი ინდუსტრიებით, უფრო მეტად ჩავთოთ სასწავლო პროცესში, იგივე მუზეუმებში წასვლა, სხვადასხვა სახელოვნებო პროექტები და ეს ინტერესი, რაც არის ამ სფეროს მიმართ, უნდა გაღვივდეს ადრეული ასაკიდანვე, ბაღის ასაკიდანვე. ალბათ სკოლაც შეიძლება უკვე რაღაც მომენტებში დაგვიანებულიც იყოს. რაც უფრო მეტად ვიმუშავებთ ამ მიმართულებით კულტურის და განვითარების სამინისტროსთან ერთად, მით უფრო ეფექტური შედეგები გვექნება, იმიტომ რომ ეს ბავშვები და მოზარდები არიან ისინი, ვინც რაღაც გარკვეული ასაკის მერე უნდა იყვნენ დამთვალიერებლებიც, ინდუსტრიის წარმომადგენლებიც და ვინც უნდა ქმნიდნენ და იღებდნენ რესურს ამ სფეროდან. მადლობა. მადლობა. ვინმე სხვა არ აქვს კომენტარი ან კითხვა? აი მე გეილთან მაქვს შეკითხვა. აი იქიდან გამომდინარე, რაც მოისმინე გეილ, იქნებ 1-2 სიტყვით გითხრა, თქვათ ბრიტანეთში Arts Council England როგორ და რა სახის დახმარებას უწევს, როგორ ეხმარება აი ასეთ ადამიანებს ბრიტანეთში? Wow, sorry, thank you. That's quite a big question, Maya. So Arts Council England does provide grants for artists to develop their practice or to run projects, and they're open application funding programs that people can apply to. There are also kind of business loans. So there are startup loans, for example, on beneficial terms. No, separately, entirely separately. So there are kind of Arts Council often give non-repayable grants. So you don't have to give the money back. You just have to kind of deliver the work. But there are also kind of business grants for specifically to enable people to start up businesses, to develop their entrepreneurship, and kind of business loans for people in the regions that kind of find it harder to access money. And some are creative industry specific. Some are kind of done by regional governments, but there's also a kind of a national program. Thanks a lot. Thank you. კიდევ ხომ არ არის რაიმე კითხვა ან კომენტარი აუდიტორიისგან? ატარა კომენტარს გავაკეთებ, ეხლა დავფიქრდი, ქალბატონზე ვინ არის ნათქვამზე, ადაპტირებულ გარემოსთან დაკავშირებით. ჩვენ ბრიტანის საბჭოს მხარდაჭერით ვიმუშავეთ 1 წლის განმავლობაში დაახლოებით 1 წლის წინ კულტურის სფეროში ინკლუზიურობის გაუმჯობესების პროექტზე და როდესაც ჰქონდა შეხვედრები კი პირველი საბაზისო, რაც უნდა არსებობდეს ქვეყანაში ადაპტირებული გარემო, ნამდვილად არ არის, რაც არის უდიდესი პრობლემა. უბრალოდ მინდოდა ინფორმაცია მომეწოდებინა, რომ ამ პროექტის ფარგლებში შევქმენით გზამკვლევი, თუ როგორ შეიძლება კულტურის მენეჯერებმა, კულტურის ორგანიზაციებმა თავიანთი საქმიანობა გახადონ უფრო ინკლუზიური. გასაგებია, რომ ადაპტირებული გარემოს თემა ძალიან კომპლექსური პრობლემაა, თუმცა ამის გარდა კიდევ ბევრი რამ შეიძლება გააკეთონ იმისთვის, რომ შეშინო ადამიანები უფრო აქტიურად იყვნენ ჩართულები სხვადასხვა პროცესში და მათთვის არ არსებობდეს ეს შემზღუდველი გარემოებები, რაც დღეს არსებობს. ჩვენს ვებგვერდზე Creative Georgia-ზე ქართულ და ინგლისურ ენაზე, ორივე ენაზე არის ეს მოკლე, მარტივი, პრაქტიკული გზამკვლევი ხელმისაწვდომი და ეს მინდოდა გამეზიარებინა. მადლობა ელენე, ნამდვილად კარგი სახელმძღვანელოა და მგონი ყველა კულტურის მენეჯერმა ნელ-ნელა უნდა დავიწყოთ აი ამის ინტეგრირება საქმიანობაში და პრაქტიკულად განხორციელებაში. ქალბატონ მაია,
აი მართლა ამაზე დავამატებდი, იმიტომ რომ ბრიტანეთის საბჭოსთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და ვაპირებთ კვლავ გავაგრძელოთ ამ საკითხზე, ანუ შიშომ პირებზე მუშაობა სამწუხაროდ მხოლოდ ხშირად ეტლზით მოსარგებლეებზე ვართ ორიენტირებული, მაგრამ არსებობს სხვა სპექტრის შიშომ პირები და მათთვის ბევრი თვალსაზრისით დახმარება და მისაწვდომო შესაძლებლობის მიცემა არც დიდ ფინანსებთანაა დაკავშირებული და არც დიდ ტექნიკურ ცოდნასთან მონდომებაა მხოლოდ საჭირო და აი ალბათ ესეც უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ, ვინც მუშაობთ ამ სფეროში. მადლობა. ანუკას აქვს კიდევ ერთი კომენტარი და კიდევ ერთი კომენტარი, ხო, შშმ პირების ჩართულობა და ინტეგრირება საზოგადოებრივ და კულტურულ ცხოვრებაში, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. ჩვენ მუშაობთ ამ მიმართულებით გარკვეულ ჯგუფებთან და ყველაზე დიდი გამოწვევა გარდა იმისა, რომ გარემო არის არაადაპტირებული, ჩვენთვის არის ის, რომ ეს ადამიანები თავიდანვე ერთგვარად უმრავლესობა ყოველ შემთხვევაში იმდენად ჩაკეტილია და მხოლოდ მაგალითად დღის ცენტრებში აქვთ ერთმანეთთან ურთიერთობა, რომ ძალიან უჭირთ ადაპტირება საზოგადოებაში. მაგალითად ერთ-ერთ დღის ცენტრში, სადაც ჩვენ უკვე მუშაობთ გარკვეული პერიოდია, აქვთ ესეთი სოციალური თამაშების საათი, როდესაც თამაშობენ ვითომ ადიან ავტობუსში, ვითომ ატარებენ ბარათს, ვითომ არიან სადღაც ღონისძიებაზე, რაც შეიძლება თავიდანვე ხდებოდეს და ძალიან ბუნებრივი პროცესი იყოს. კი, შეიძლება ყველგან არ არის ადაპტირებული გარემო, მაგრამ არსებობს ადგილები და შეიძლება ყველა კომპანიას ან ორგანიზაციას თავისი სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში კონდეს გათვალისწინებული ამ ადამიანებისთვისაც გარკვეული სივრცე და გარკვეული ჩართულობის აუცილებლობა. მადლობა ანუკა. კიდევ არის მე მგონი ერთი კომენტარი ხა? კი, თეო. მოგესალმებით, თეონა ჯაყელი, ფონდი კეტარიდან თინასთან მაქვს ეგეთ შეკითხვა, ანუ post-street აკადემიისთვის როგორ ახერხებთ, ანუ როგორი გაქვთ მარკეტინგული კამპანია და არის თუ არა მოგებაზე უკვე წასული თქვენი აკადემია? არა, ჯერ მოგებაზე ნამდვილად არ არის. როგორც ვახსენე, USAID-ის გრანტის მეშვეობით დავაარსეთ. ეს ქონდა 6 თვიანი საპილოტე პროგრამა, რეალურად რომელიც ეხლაც გრძელდება, ანუ შემდეგი მიღებაც საპილოტე პროგრამაში გადის და შემდეგ ვაპირებთ დასქილებას, ასევე USAID-ის გრანტის მეშვეობით, რომელიც უფრო დიდ თანხებს უკავშირდება და ანუ მომგებიანობას ვფიქრობთ, რომ როდესაც უკვე უცხოელ სტუდენტებს ჩამოვიყვანთ, აი მე იქნება შესაძლებელი, იმიტომ რომ რეალურად ეხლა ქართველებთან არ გვაქვს ეს მიდგომა, რომ ეს არის ბიზნესი, ანუ გარკვეულწილად რაღაცა სოციალური პასუხისმგებლობა ჩვენიც, რომ გავავრცელოთ ინფორმაცია ამ ინდუსტრიებთან დაკავშირებით და ამ პროფესიებთან დაკავშირებით და გავზარდოთ, ასე ვთქვათ, მუშახელი, ვინც შეიძლება დასაქმდეს ამ პროფესიებით. მარკეტინგს რაც შეეხება, ჩვენი რაღაც პატარა გუნდი ყავს, რომ ეხლა დღესაც რაღაც დავაგზავნეთ MailChimp-ით event-ის შესახებ ინფორმაცია და ხო, ანუ თვითონ რა თქმა უნდა, შემდეგი გრანტი თუ გადავედით ბოლო ტურში, მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ მარკეტინგული კამპანიაც უფრო აქტიური გქონდეს და ჩვენ ანუ ეხლა USAID-თან დახმარებით, USAID-ის დახმარებით ძალიან აქტიურად, მაგალითად ვიყავით ქუთაისშიც, ჩასულები, ანუ სხვადასხვა რეგიონებშიც ჩავდივართ და ვსაუბრობთ უკვე სკოლის მოსწავლეებთან, რომ მათ უკვე დავაფიქროთ მათ სამომავლო პროფესიებზე. ხო, აი ესეთი რაღაცა აი მუნიციპალიტეტების და ესე იმიტომ ვახსენე, რომ ძალიან კარგი იქნება სახელმწიფოსთან ერთადაც თუ შევძლებთ, რომ ჩავიდეთ სხვადასხვა რეგიონებში, ვისაუბროთ ამ პროფესიებზე და გავავრცელოთ, ასე ვთქვათ, ცნობიერება გავზარდოთ ამ კუთხით. მოგესალმებით, თბილისის მერი და კულტურის სამსახურიდან პოსტრეთთან ჩვენ რამოდენიმეჯერ ვითანაშრომლეთ და ძალიან მიხარია თუ რამეში დაგეხმარათ, მცირედი დაფინანსება იყო, მაგრამ მაინც. რაც შეეხება ამ გზამკვლევს ძალიან დავინტერესდი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს პროგრამა ინკლუზიური ხელოვნების და განათლების ხელშეწყობის პროგრამა, ასე ქვია და სულ გული წყდება, რომ ის არ არის ისეთი მრავალფეროვანი, როგორიც შეიძლება იყოს. და ერთ-ერთი მიზეზი არის ის, როცა ამ ადამიანებს, ვინც ამ ღონისძიებებს აკეთებს, აი ეს უნარი და ცოდნა არ აქვთ, როგორ ჩართონ მეტი ადამიანი თუ რაღაც სასიამოვნებით გავიზიარებდი ამ გზამკვლევს და მათაც გავაცნობდი, ალბათ არ იქნება ცუდი.
მადლობა ნინო, რა თქმა უნდა, ვებგვერდიც არის ხელმისაწვდომი და მეც გაგიზიარებთ პირადად, იმიტომ რომ მართლა კარგი ნამუშევარი არის და განსხვავებული ტიპის ინტერესთა ჯგუფები ჩავრთვეთ პროცესში იმისთვის, რომ ყოფილიყო მეტნაკლებად სრულყოფილი ეს დოკუმენტი. დიდი მადლობა, მგონი აღარ არის ხო არაფერი კითხვა, კომენტარი აუდიტორიიდან. მონაწილეებთან მინდა გადავიდე კითხვით, თქვენ ხომ არ გაქვთ რაიმე კომენტარი ან საბოლოოდ შემოჯამებელი კომენტარივით რო გააკეთოთ თქვენი მხრიდან? თინა შენ გიხება თუ გინდა? მე მგონი არა, ხო? კარგი, მოკლედ, მე მგონი მართლა ძალიან საინტერესო მაგალითებს გავეცანით დღეს. რა თქმა უნდა, სამუშაო ჯერ კიდე ძალიან ბევრია. ცნობიერების ამაღლება, როგორც უკვე თავში ვთქვი, არის მუდმივი პროცესი, გრძელვადიანი პროცესი და დიდ სამუშაოს მოითხოვს და რა თქმა უნდა, ბაღიდან და სკოლიდან უნდა დაიწყოს ამ ყველაფერზე საუბარი და ადამიანების ინტეგრირება. ეხლა შეგვიძლია რომ ლანჩის შესვენებაზე გავიდეთ დაახლოებით 9 საათი და 2-თვის რომ დავუბრუნდეთ და გვექნება უკვე ბოლო სესია და ერთი რაღაც მინდა კიდევ ვთქვა რომ დამთავრდება ფორუმი, როგორც უკვე სუსუ თავში ვახსენეთ, 4 საათზე ვიწყებთ გეილის workshops და ძალიან გთხოვთ რომ დაესწროთ, იმიტომ რომ მართლა ძალიან საინტერესო კონტენტი გვექნება, არ იქნება ძალიან დიდხნიანი და დიდხანს არ გაგაჩერებთ, მაგრამ ძალიან კარგი იქნება თუ ჩვენთან ერთად იმუშავებთ ამ workshop-ზე. მადლობა. მაშინ იქით ბართან იქნებიან და კეთილი, დავიწყოთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით მესამე სესიაზე. მესამე სესია თემატურად და შინაარსობრივად იქნება პირველი ორი სესიის გაგრძელება და შეჯამება, რომელიც ეხება შემოქმედებითი ეკონომიკის სტრატეგიას. მე ვარ ბატონ ურუშაძე. პოზიცია ჩემი ამ პროექტში იყო შემოქმედებითი ეკონომიკის სტრატეგიის მიმართულების ხელმძღვანელი, თუმცა მინდა ვთქვა და ხაზი გაუსვა, რომ მე მარტო არ ყოფილვარ. ეს სტრატეგია არ დაიწერა მარტო. ჩემთან ერთად ელენე, ჩვენი პროექტის საერთაშორისო ექსპერტი რაგნარსილი და ამ გუნდის ერთობლივი ძალისხმევით მოვედით დღემდე და მოვიტანეთ თქვენამდე შემოქმედებითი ეკონომიკის სარეკომენდაციო სტრატეგია. როგორც ელენემ თქვა დასაწყისში, ეს არ არის მხოლოდ ამ პროექტის ფარგლებში აკუმულირებული ცოდნა და გამოცდილება, არამედ მოიცავს შემოქმედებითი საქართველოს ბოლო 5 წლის საქმიანობას. შესაბამისად, ჩაქსოვილი არის ის მიმართულებები, რაზეც გვიმუშავია, იქნება ეს შემოქმედებითი სივრცეების განვითარება, შემოქმედებითი მეწარმეობა, ინკლუზიურობის მიმართულება, რომელიც დღეს არაერთხელ ვახსენეთ, შემოქმედებითი ინდუსტრიების წახალისების ფინანსური მექანიზმები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ამ დოკუმენტში არის თავმოყრილი ძალიან მოკლედ, პრაგმატულად და გასაგებად. უშუალოდ დოკუმენტი შედგება 20 ნაბიჯისგან და ეს 20 ნაბიჯი არის გაერთიანებული 6 სტრატეგიულ მიზანს სწრაფვის ქვეშ. და ემყარება იმ საბაზისო კვლევას, რომლის შესახებაც პირველ სესიაზე ვისაუბრეთ, თუმცა ამის გარდა იყო არაერთი შეხვედრა, დისკუსია, შეიქმნა შემოქმედებითი ეკონომიკის განვითარების საბჭო, სადაც მოწვეული იქნენ სხვადასხვა უწყებების და ორგანიზაციების წარმომადგენლები და მთლიანობაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ პროცესი არ იყო მარტივი, იყო რთული, მაგრამ ამავდროულად იყო ძალიან საინტერესო, ძალიან ბევრი რამე ვისწავლეთ ამ პროცესით.
და სანამ აქამდე მოვიდოდით, იყო ბევრი წინაღობა, გამოცდილება, თანამშრომლობა და შევეცადეთ, რომ ეს გამოცდილება ასახულიყო დოკუმენტში. რა განასხვავებს ამ დოკუმენტს სხვა დოკუმენტებისგან, სტრატეგიული დოკუმენტებისგან, რომელიც თქვენ მოგეხსენებათ საქართველოში არის კულტურის მართულებით, პირველ რიგში ალბათ ეს არის, რომ ეს არ არის რომელიმე კონკრეტულ უწყებაზე მიმართული ან უწყებისთვის დაწერილი დოკუმენტი, არ ყავს მას კონკრეტული ადრესატი ან პასუხისმგებელი, არამედ ეკუთვნის ყველას, ვისაც ჯერა შემოქმედებითი სექტორის, ვისაც ჯერა შემოქმედებითი ინდუსტრიებს შეუძლიათ ცვლილებების მოტანა და ვისაც ჯერა რომ შემოქმედებითი სექტორებს აქვთ მართლაც აქვთ პოტენციალი, რომ იქცენ შემოქმედებით ინდუსტრიებად. როგორც კი ეს დოკუმენტი არ არის მხოლოდ ჩვენი შექმნილი, თავისი წვლილი შეტანილი აქვს ძალიან ბევრ ადამიანს და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მათ ღიაობისთვის, მოსმენისთვის, გაზიარების შენიშვნებისთვის და ზუსტად ეს ჩართულობა და თანამშრომლობა მიჩენს იმედს, რომ შემოქმედებითი სექტორი გააგრძელებს განვითარების იმ ვექტორს, რაც უკანასკნელი 5 წლის განმავლობაში ასე ცხადი არის და ჩვენი კვლევებით ეს უკვე ეკონომიკური და სტატისტიკური მონაცემებით დასტურდება ეს განვითარების ვექტორი. პირველ რიგში ჩვენ გვინდათ, რომ ეს სტრატეგია ყოფილიყო გასაგები, ეს სტრატეგია ყოფილიყო ფართო აუდიტორიაზე გათვლილი, სექტორის წარმომადგენლებისთვის ხელმისაწვდომი და ყოფილიყო გარკვეული ტიპის გზამკვლევი, არა მხოლოდ შემოქმედებითი ინდუსტრიების და სექტორის წარმომადგენლებისთვის, არამედ უფრო ფართო გამოყენება ჰქონოდა სხვა სფეროებისთვის და შევეცადეთ, რომ მათთვისაც დაგვენახებინა გარკვეული ღირებულება, რასაც შემოქმედებითი ადამიანები, ორგანიზაციები ატარებენ. ბოლოს დავამატებ, რომ ეს არ არის დოკუმენტი, რომელიც არის მყარადთი, რომელიც არ შეიცვლება, რა თქმა უნდა, ის შეიცვლება, განვითარდება, დაიხვეწება და მას აქვს გარკვეულწილად დამხმარე ფუნქცია, გარკვეული კომპასი არის, რომელიც მისცემს მიმართულებას, რომელსაც თითოეული თქვენგანი შეუძლია მიუბრუნდეს, გარკვეული როგორ თქვა, ინსპირაცია მიიღოს იმ ნაბიჯებისგან, რაც არის და იმ დაუშვათ მიმართულებისგან, რაც არის სტრატეგიაში გაწერილი და ზუსტად ეს მაფიქრებინებს, რომ ჩვენ არ მიუხედავად იმისა, რომ თითქმის ბოლოში ვარ სტრატეგიის შემუშავების გასული, ეს არ არის დასასრული, არამედ ეს არის დასაწყისი ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ფაზის, რის გარეშეც ეს დოკუმენტი მხოლოდ სიმბოლოების ნაკლებად დარჩებოდა. გულისხმობ იმას, რომ დოკუმენტი რო მართლა ჩაითვალოს დოკუმენტად, ის უნდა გაცოცხლდეს და ეს არის ზუსტად არაერთი უწყების, არა შემოქმედების საქართველოს, არამედ ყველას პასუხისმგებლობა და იმედი მაქვს, რომ გავაგრძელებთ აი ამ გზაზე სვლას და ეს დოკუმენტი გახდება ჩვენი თანამგზავრი. კეთილი. სიტყვას გადავცემ ელენეს, ესეთი პოსტ-ლანჩური შესავლის შემდეგ. და თუ რამის დაამატებ. მადლობა ბატო, პრინციპში მთელი პათოსი ამ პროცესის ძალიან კარგად აღწერე და ბევრს ვერაფერს დავამატებ ნამდვილად. უბრალოდ მინდა ჩემი დამოკიდებულება გითხრათ ამ დოკუმენტთან დაკავშირებით. წარმომიდგენია და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს დოკუმენტი იქნება სექტორისთვის მართლა მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი. ერთი მხრივ იმიტომ, რომ მოიცავს ძალიან ბევრ საჭირო ინფორმაციას სექტორის პოტენციალის შესახებ, მეორე მხრივ იმიტომ, რომ ძალიან კარგად სახავს ძირითად გზებს სექტორის განვითარებისა და ასევე აჩვენებს, რომ მიუხედავად იმისა, რომ შემოქმედებითი ინდუსტრიები უზარმაზარი და მრავალშრიანი სექტორია, ვიცით, ყველანი თანხმდები და ბევრი განსხვავება არის მის ქვესექტორებს შორის, აჩვენებს თუ რამდენი საერთო აქვთ ამ განსხვავებულ ქვესექტორებს და იმედი მაქვს, რომ ეს დაეხმარებათ მათ რაღაცა ერთიანი ავტოკატირების კამპანიების წარმოებაში, გაერთიანებაში და სტრატეგიულ განვითარებაზე ერთობლივად მუშაობაში. პრინციპში ეს იყო, რაც მინდოდა დამემატებინა და შეგვიძლია ახლა ალბათ Ragnar to you. Yeah. Oh, yeah. What already mentioned and what already introduced Ragnar, but once again, I will say that we have here online Ragnar Seal, who was in our project on the position of the international expert, and he was supporting us in developing creative economy strategy. And he's not new to Georgia.
he has been here, like he has been coming and supporting us since, I don't know, I know him from 2015 when we were working on state cultural strategy, and he has a great knowledge of Georgian context, and we were really happy that he was with us in this process. Thank you, Ragnar, and up to you. Hello, everyone. Do you hear me well? Very good. Indeed, it's just such a pleasure. And I'm not new, as Elena mentioned. The first time I was in Georgia professionally was 13 years ago when I was serving as the Estonian State Secretary for the Fine Arts. Back in 2011-12, we started to work with the Eastern Partnership Culture Program. In 2014-15, we worked with supporting the Ministry of Culture of Georgia in setting up a new cultural policy, Culture 2025. Again, when Elena was working in the ministry, we worked together. And also back then, we made the first creative industries roadmap in 2016. I worked for 3 years and I lived also part-time in Georgia, in Tbilisi, where we worked with the East European Union Eastern Partnership Culture Creativity Program. We had many awareness-raising activities on creative industries. We had the first Creative Economy Forum back in 2016 in Tbilisi, in the premises of Gita. Ever since then, what happens in Georgia is very, very close to my heart. Now, what I'm going to talk about very quickly, because I have 20 minutes and I try to keep this, because I know, well, it's, you know, we always said that the time zone in Georgia is a GMT, the Georgia maybe time, you know, in my years living there. So at least I try not to take too much more time than allocated to me, but then we will have a discussion as well. So I'm happy to answer any questions. So what I want to talk about is these 20 steps to boost creative economy. And well, 20 steps. There's two things you have to understand when we think about 20 steps. Firstly, it is very important to understand that there is no one or two or even three things you can do, and miraculously, you have boosted creative economy in Georgia. Unfortunately, that's a bad news. Unfortunately, developing a comprehensive system for creative industries in any country is a wicked problem. It depends on so many small things, so many different activities on all different levels, in the private sector, in the cultural sector, in other sectors, in the government, in the local, in the regions, in the local municipalities, etc. There is no one simple solution. So even it was particularly the 20 steps we developed, because to show that there is no 5 things you can do or 3 things and you won something. It's 20. And actually, under those 20, you can have another 20 under each. So it is really a complicated thing. And I think this approach to have a comprehensive, integrated strategy for all levels as more of a common agreement between different stakeholders, I think this is the key. And the second thing about steps is that you might think of steps as a staircase. And you say, okay, first I take the step number 1, and then I take step number 2, and then 3, and so forth. Well, there is some logic behind it. So there are things that you need to pay more attention to, and maybe things that you can pay attention a little bit later. But it's not really a sequence. It's not priority list. It's not a timeline. You really need to deal with all 20 at the same time. So these are the bad news to start with. Just one point before I start, and I've said it. I just came back yesterday from Georgia,
So we had discussions with representatives of the Ministry of Culture, with the Ministry of Finance, with the people from the Ministry and the agency from Ministry of Economy. And I was saying that I've been dealing with creative industry since 2005. I was in the European Union expert group on creative industries in 2008, when the European Commission, for the first time ever, published a green paper on creative economy to basically, for the first time, say this is something important. 2008. Now we are in 2023, and one might ask, I mean, is it enough? How long are we talking about it? Are there maybe new buzzwords going on? And the answer is absolutely not. Absolutely not. In European Union at the moment, this year, last year, this year, and the next coming years, there has never been so much attention to creative industries as it is now. It's even surprising to me. There have been so much funding going on for creative economy projects. For the first time ever, as a ninth knowledge innovation community, European Union created the EIT Culture Creativity. EIT stands for the European Institute for Innovation and Technology. It is a European agency, and they run different priority areas under these kind of EIT KICS, knowledge innovation communities. And it was decided 2 years ago that the newest KIC, knowledge innovation community, is going to be dedicated for culture creative industries. This means that for the next 7 to 15 years, all programming, all financing, all coordination activities in European Union are done by that EIT Culture Creativity. We expect European Commission to earmark around 300 million euros across Europe through different programs, through Horizons and other programs to support creative industries. So really, it is really a very good time to talk about culture, creativity, and creative industries and its role that it plays. Now, we understood that it is impossible or not very smart thing to do to have a so overwhelming strategy that covers absolutely everything. One of the big issues around the world has been, how can we develop creative industries while not stepping on the toes of culture policy? We all know that culture policy and creative industries are absolutely connected. They depend on each other. But at the same time, if you start doing culture policy through creative industries policy, there's a danger, because not everything should be calculated in incomes and profits and turnovers. And on the other way around, if you just talk about culture policy without seeing that culture and creativity can take an economically meaningful role in the society, you also miss a lot of opportunity. So in that sense, what we've done here in Georgia is that we understand that as a culture policy, and that this is crucial, this needs to be updated as well, but culture policy is culture policy. And we focus here with this strategy, particularly, specifically on the creative economy. So it is to be seen as adding value, being extra to culture policy, to regional development policy, to education policy, to many, many other policies, not replacing that. Now, there were three main objectives that we want to reach, three specific things we want to reach with this strategy. Firstly, we need culture creativity to be fully embraced in Georgian society on all levels. This means awareness, this means education, this means data. This means that culture creativity should be a normal part of any policy area, any development strategy, not something in silo, something separate, something in the periphery. Secondly,
We want creative entrepreneurship to grow. We want more businesses in culture creative industries. We want more stronger companies. We want people to take that step if they want. They don't have to. Creative people do not have to become entrepreneurs. But if they want to, the support system should be there to help and guide them through this process. And thirdly, Georgia is a small country. I'm coming from even smaller country, 1 million people. But Georgia is a small country, which means in order for Georgia to be really competitive in terms of culture creative industries, they need to internationalize. They need to seek those links abroad, cross-border collaborations, being more integrated, not less, more integrated into Europe, into European Union, into European Union policies and projects and programs and networks. So these three are the key things we wanted. Not too many, but each of them huge. So what are those 20 steps? You will all receive, or maybe you already have received the document, so I'm not going to go in very much detail. And what the strategy does is that for each of those steps, it also proposes concrete activities, and these activities can change over time. It rather introduces a comprehensive integrated approach of all those topics that need to be taken care of. And if you look at those 20 steps, you see that each party, each player has its own role. Government, local government, regional government, businesses, culture people, creative associations, other sectors, everybody have their role. So I think this is crucial. So let's go through them with the time I have. We have divided those 20 steps into 6 strategic areas. So we have knowledge strategies, knowledge-based, meaning the skills, data, awareness, everything concerned with knowledge and understanding. Secondly, legal strategies, political system, legal support for creative economy. Thirdly, cooperation. Fourthly, financial support and financial structures. Fifthly, infrastructure, physical and digital infrastructure. And finally, internationalization and export. So these are the 6. Under those, step 1, awareness, all levels, everybody. The messages on each level naturally must be different. But if the general society do not know about creativity, the role of creativity, does not value culture, does not value the culture and creative people and the production, the creation, if people do not take the step into, for example, to become creative entrepreneur, because there's so many the risks involved, then creative industries will not develop. But also awareness in terms of awareness of policymakers on all levels, awareness of businesses, awareness of ministries of economy, ministries of finance, ministry of culture, ministries of foreign affairs, etc. So this is really crucial. And one of the things we need to understand, I always like to paraphrase Henry Kissinger when he said, who am I? Who do I qualify? So who do I call if I call creative industries in Georgia? Where's my port? Where is my door to creative industries? And there is no door at the moment. There is Creative, which was launched post the roadmap for creative industries, but it became that kind of a national platform. So I think this is something we need to deal with. Second step, education. I think crucial. I think the most crucial step. If we do not get culture, creativity embedded in all levels of education, there's no future. That's it. Not future for creative economy. That I don't think that there's a future for us as people and for as a nation. It's especially as innovative, resilient nation. So
culture needs to be included and creative skills need to be included from kindergartens and basic education all the way to the vocational education and higher education. Again, there are many, many steps we can talk about, very practical things, how we can have more cross-disciplinary approach between different curriculums. We need to have a very, very critical view of our curriculums, etc. But again, anyway, this is, if we don't do that, everything else is in way. Thirdly, this is more specific. It's not just having culture creativity in the curricula of all people, all students of all levels, but we also need to specifically strengthen the entrepreneurial skills in creative education. I think we need to update the skill set of creatives when they graduate schools, when they graduate university. The world is changing. The technologies are changing. The artificial intelligence, the green shift, the digital technologies, the copyright framework, the open borders. And I'm not sure that our creative people that graduate today are equipped in actually successfully operating in this new environment. Fourth step. Now, it's not just what we do with students when they graduate. It's what we do with already those that are working actively in the creative sectors. So that's a lifelong learning, having training programs to update their skills throughout the life. And also, as I said, since the world is changing so quickly, we always need to be one step ahead. So do we have these comprehensive, updated skill development programs available, high quality programs available for creatives? That's the key question. Step 5, we need to make data-driven decisions. We need to know. We need to know more. Why? Firstly, there's main two reasons why we need to gather data. Firstly, because we want to make good decisions. We want to do decisions that actually matter for the sector, that are influential, that are impactful. But secondly, we go back to the very first point, awareness. We need statistics and data to actually prove and argument the importance of creative industries in policy making. Because I think, and I said it 2 days ago in Tbilisi, that for me, and I guess for most of you in the room at the moment, you are believers. So we don't need the statistics. We know that it is important. But unfortunately, I think most of people are non-believers. So we need good, valuable, up-to-date statistics to actually prove why this is so important. And it is important also because the quality of statistics is so bad there. So we go now to the cooperation strategies. Creative industries is not in any one area. It is not cultural administration. It is not. It is not just the Ministry of Economy or Finance or any other. The nature of creative industries is that it's cross-disciplinary, interdisciplinary, which also means that it requires interagency cooperation, coordination, both on the national level, ministries working together, but also the city level, different city departments working together, and also on the private level with different organizations working together. If we don't get that, again, we will just deal with the cultural aspect of creative economy or economic aspect of creative economy, but that's wrong because we need this unified approach to creative economy. 7, legislation. Again, I don't talk long about here, but this is really what the government can do and must do. So it needs to understand what are the legal frameworks that support creativity and creative industries development. It means labor laws to attract, for example, brains to your industry. It is taxation.
It is social guarantees for creative professionals. It is copyright laws, patent laws, etc. So there's so many things that the government can do on a higher level to make sure that the legal framework supports the development of creative industries. But this is more detailed written in the document. Now, I think that I worked for 10 years in the government myself, and government plays a role. But I think we over-mystified the role of government, because I think that even more important than the government is what's happening on the level of cities and regions. Because often creative industries are location-based. They are somewhere, they're located somewhere, they work there, they have physical infrastructure there, they have their networks and clusters there. So I think that the biggest impact on creative economy development in Georgia is if the cities and regions of Georgia start to pay more attention on creative industry. Luckily, much has been happening with the EU for Culture program, for example, with a great example of Zogdidi, for example, who won the EU for Culture program and is now developing its creative industries. I myself had worked with the UNESCO Creative Cities Network. Just recently, Tbilisi has become the city of UNESCO city of new media arts, and Batumi has become the city of music, for example. Great examples. But again, UNESCO creative cities, they don't give any money. So it is really the responsibility of the cities to take that from the strategy level to practical level. But what is good, if you go to Tbilisi, if you're in Tbilisi, so much is happening, which is good. So many, even private sector-led developments. I think this is really crucial. So from cities, a step further is creative clusters. I do not just mean the physical clusters, which they are also important, but we come back to that, but it's also the thematic clusters. Because we all know that creative companies are micro, nano companies across the world. They have the 1-2 person companies. And as a 1-2 person company, you're very limited in the capacity what you can do. So the answer to that problem is not consolidation. It doesn't necessarily mean that we have to become bigger and bigger. No, because being small is actually very resilient, flexible, nimble, competitive. As long as you work together in your sector. So I really call for developing clusters, both regionally, meaning that, for example, in a city, in a region, different parties of the creative industries come together and work and speak in one voice and coordinate their activities, but also thematic clusters like music cluster, design cluster, architecture cluster, culture tourism clusters, etc. This is really the way forward. 10th, this is to both sides. On one hand, governments, cities, please involve creative people, creative organizations in policy making. Do not do policies for them. Do policies with them. That's so incredibly important. But on the other hand, creatives speak in one voice. As I mentioned before, organize clusters, network better, because as long as creative sectors is fragmented and there are million small voices, it's easy to push you aside because, if the sector is divided, it's easy for the governments to, organize your life. So organize yourself better, make yourself heard, prepare clear, strong policy recommendations, and then I hope the governments, both national, local, regional, take you more serious partner as well in this process. Step 11, creative industries is not just about what's happening in the creative sectors. The actual added value for the society comes only when we make creative industries work closely together with other sectors, with economic, with business sector, with tourism, with health, for example, at the moment, one of the key topics in the European Union, how culture and creativity support health, both physical health and mental health.
rehabilitation, working with elderly, working with minorities, integration policies, youth, education, and many, many, many others. So there are tools, for example, creative voucher systems, which can support bringing culture creative actors working together closely with other sectors. Step 12, funding on all levels. So this one, step 12, means that it is nice to talk about support, but if you don't put the money where your mouth is, it means that you do not prioritize the sector. So step 12 talks about public funding mechanisms for creative industries, both on a local level and the national level. They need to be open, transparent, inclusive, and competitive, so that it actually supports new, innovative, competitive ideas, projects, initiatives, cooperations, and clusters. But as a step 13 says, that's not enough, because the role of the public usually is to support more of a culture-driven projects, culture-driven creative industries, and also the initiatives that are in the very first steps. But then when we talk about actually competitive companies, creative companies with potential for scaling up, we need already other tools. We talk about different loan mechanisms. It's so difficult for the creative company to get a loan, to get a loan from the bank, for example. So we talk about loan guarantees. This is something very big in Europe, where government actually guarantees part of the loans for creative industry. Or we talk about supporting venture capital or business angels network. So it is not just what the government does, it also needs a strong business and private investment ecosystem which supports high-end, high-potential creative industry. Step 14, also part of the two previous ones, incubation services. Luckily, we know you have incubation network in Georgia. What is just important to notice is that while you have incubators and while there are creative companies in those incubators, we have to just pay attention that sometimes the criteria for incubation services, or from the Ministry of Culture or from GITA, for example, to support businesses, are designed more for the hardcore business. And creative industries often do not fit those criteria. So just make sure that if you open up these measures, they are applicable for creative industries as well. This is why in many European countries, including in Estonia, we have separate incubators for creative industries. So we have creative incubators to actually deal with this issue. Step 15, hubs. This is infrastructural things, creative hubs. This is not mainly what the government does. This is mostly what private sector does. So, you know, rooms, hotels, Stamba is a great example of that kind of a network, or Fabrikas, or, you know, things, areas like that around Georgia, around the world, is incredibly important. Sometimes the city can do something particular themselves because they own empty standing buildings, which they can dedicate for creative hubs, or sometimes they can work with private sector to collaborate on creative hubs, or, for example, lower the taxation on the land for these areas so that the creatives could get more affordable studios and rooms to rent. So this is really important because creative hubs are often those engines that drive creative economy development in a region. 4 to go. 16. Just two important points that in Europe, the two critical themes are digital transformation and circular economy, green transformation. And creative industries have critical role to play in both. These both digital transformation and sustainability, green transformation, circular economy, they both influence culture and creativity, but also culture creativity are facilitators and engines
for the rest of the society in driving those changes, that both digital and environmental. So please pay attention to the huge potential that is involved in both circular economy and digital transformation. And finally, internationalization. Step 18, use the amazing potential of Georgian culture and creativity to promote it abroad, to promote them abroad, but also to promote Georgia through culture creativity abroad. This is something that works. This is, you know, there are so many bad news coming out from the region. Culture creativity are some of the few good news that come out from Georgia, in addition to wine. So use it, use the huge potential you have, and by doing that, you actually create new markets for your players in the culture creative sectors. 19, tourism. You have amazing potential. Tourism is one of the most important service export fields you have. It's incredibly important in your economy. But if you look at the integration of culture to tourism, the level that culture plays in your tourism, there's still a lot to do, especially in the storytelling and not just heritage. Heritage, I think you do already great, but it's not just heritage, because people are not just looking for heritage and churches and beautiful landscapes. They're also looking for contemporary culture. They're also looking for things to be actively participating in, not just looking behind the glass wall. So this is a untapped potential where you could take your culture tourism offer to another level. Finally, as I said, since you are a small country, you need to be more involved and integrated in the international European networks. There is so much money lying on the ground in Europe, and it is extremely difficult for a single player from Georgia to get to that money. But if we make Georgian players, Georgian stakeholders, Georgian creative companies and organizations very strongly involved in international networks, then they will be added to international projects, which then leads to more funding abroad. So I think this is a kind of not a vicious circle, but a good circle where the more integrated, the more you participate in those networks, more you are visible internationally, the more you will be involved in those projects. So that's it. That's the easy 20 steps, a comprehensive model. And now it is really important that each of those steps is equipped with very specific steps, what you need to do, priority, because you can't do everything. So what do you need to do under each? And also every party, the ministries, the cities, the creative unions, associations, incubators, creative businesses, and also the cultural organizations need to look at those 20 steps and ask every time, what can we do to support that? What is our role to do this? Okay. Didi Madloba. Just wow. Nothing to it. Thank you so much. It was you really boosted personally me and I think the audience. And I think we are ready now to go for the panel discussion. It was very comprehensive and like a interesting presentation. But I think it was quite a huge topic. And before we go for the panel discussion, maybe if there are any questions in the audience, we will take these questions and then we'll ask. Yes, sure. Ragnar, I just wanted to say that you made me very, very happy because most of the things that you've listed, our economic security program has touched on all of them. And it was extremely, very joyful for me to hear that we are in the right direction. So thank you for that. Thank you. Another question, remark, comment? Very good.
Thank you, Ragnar, once again. Ეთილი, ჩვენი თავიდან უნდა მეთქვა, მაგრამ მესამე სესიის დასახელება არის თანამშრომლობა ახალი შესაძლებლობებისთვის, რატომ გჭირდება მრავალი დაინტერესებული მხარის ჩართულობა შემოქმედებით ინდუსტრიების განვითარებაში. და ვთხოვ მრავალ დაინტერესებული მხარის წარმომადგენლებს, ქალბატონ თამარ წულუკიძეს, კულტურის, სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტრო, დევიკი ტუაშვილი, ფაბრიკა თბილისი და მუა, ქეთი სიდამონიძე, USAID ეკონომიკური საფრთხეების პროგრამის კრეატიული ინდუსტრიების და ინოვაციის ხელმძღვანელი. და რაგნახსილი ისე ჩვენთან არის. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ალბათ ცოტა თემის შეცვლა მოგვიწევს, მაგრამ ისევ ამ თემაზე დავრჩებით, რაც ეხება თანამშრომლობას და პირველი კითხვა ქალბატონ თამარ თქვენთან მექნება. თქვენ იყავით დილითაც ახსენეთ, თქვენ იყავით პირველი იმ გუნდის წევრი, რომელმაც საჯარო პოლიტიკის და კულტურული პოლიტიკის სააზროვნო სივრცეში შემოიტანა შემოქმედებითი ინდუსტრიების ცნება. ისთვისაც მადლობა კიდევ ერთხელ. და თქვენ უყურებდით აი ამ განვითარების პერსპექტივას 2000, მე მგონი ცოტა ადრეც იყო, დღევანდელ დღემდე. როგორ შეაფასებთ ზოგადად აი ამ განულ გზას და რა შეიძლება იყოს საომავლო ნაბიჯები გამომდინარე ამ სტრატეგიიდან, რომელიც გვაქვს უკვე შემოქმედებითი ეკონომიკის განვითარებიდან და როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება გახდეს უფრო მეტად პრიორიტეტული ეს საკითხები, ეს ნაბიჯები სახელმწიფოს დღის წესრიგში და სახელმწიფოს პერსპექტივიდან. ვიცი, ბევრი კითხვა იყო, ერთი კითხვა არ იყო, მაგრამ მადლობა ბატონ. რო დავაზუსტო, მე პირადად არ ვიყავი რასაკვირველია, მე უბრალოდ ხელმძღვანელობდი გუნდს, რომელ გუნდშიც ელენე შედიოდა, კიდე ჩემი სხვა კოლეგები და რაც თავარია, რომა რაგნარის დახმარება, ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებდით, იმიტომ რომ ეს მიდგომა, ტერმინი, მიმდინარეობა იმდენად ახალი ხილი იყო საქართველოში, რომ უბრალოდ არავინ არაფერი არ იცოდა მის შესახებ. და რასაკვირველია, არც მე არ ვიცოდი, მიუხედავად იმისა, რომ მუსიკის სფეროდან მოვდივარ, მაქვს აკადემიური განათლება, კონსერვატორია მაქვს დამთავრებული, დიდი დარბაზის მენეჯერი ვიყავი კონსერვატორიის, მიუხედავად ამისა, შემოქმედებითი ინდუსტრია, როგორც ესეთი მიმართულება ეკონომიკის, კულტურის, ჩემთვის იყო უცხო და რა თქმა უნდა, რაგნარს მადლობა, რომ გაგვანათლა. არა მხოლოდ გაგვანათლა, გააკეთა ალბათ მაქსიმუმი იმ ერთი წლის განმავლობაში, რომ ეს ჩვენი ახალი მიღებული ცოდნა აგვესახა უკვე პოლიტიკის დოკუმენტში და მაქსიმალურად მოგცვა შესაძლებლობა, რომ განგვევითარებია და რაღაც ნაბიჯები გადაგვედგა წინ. და ეს მართლაც ასე იყო და თუნდაც ის, რომ შემოქმედებით საქართველოს შეიქმნა 2017 წელს, სწორედ ამ დოკუმენტის და პირადად რაგნარის დამსახურებაცაა, მინდა აღვნიშნო ლევან ხარატიშვილის დამსახურება, რომელიც იყო მართლაც მოტივირებული და ერთი გუნდი ვიყავით, მოკლედ მინდა ვთქვა. და ვფიქრობ, რომ ეს თანამშრომლობა ყოველთვის მემახსოვრება, მადლიერი ვიქნები და მომავალშიც ყოველთვის აიხავთ უსმენდი რაგნარს და თითქოს პირველად უსმენდი, პირველად მესმოდა, რასაც ყვება, თუმცა ალბათ ხშირად მაქვს მოსმენილი. არასოდეს არ მოგწყინდება ამ ადამიანის მოსმენა და გაზიარება მისი ცოდნის გამოცდილების, ქარიზმის და რა ვიცი, და კეთილგანწყობის საქართველოს მიმართ, რაც მთავარია. ეხლა რაც შეეხება დღევანდელ მდგომარეობას და სტრატეგიას, რასაკვირველია, ძალიან დიდი ნაბიჯია გადადგმული კვლევის თვალსაზრისით, რაც არის აუცილებელი, იმიტომ რომ ყველა ამბობს, რომ პოლიტიკა უნდა იყოს მტკიცებულებებზე დაფუძნებული, evidence-based policy არის მთავარი და მე ვფიქრობ, რომ ეს პირველი საბაზისო მონაცემები, ცოდნა, ინფორმაცია, თუნდაც ცნობიერების თვალსაზრისით თუ რას ნიშნავს ეს მონაცემები, რაც დაიდო და შესრულდა პროექტის მიერ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სამომავლოდ და სტრატეგია, რომელიც პროექტმა შეიმუშავა. ყველა ის ნაბიჯი, რასაკვირველია, ეყრდნობა გამოცდილებას, სხვა ქვეყნების, ჩვენი ექსპერტების მოსაზრებებს, მათ ცოდნას და ვფიქრობ, რომ არის გასაზიარებელი. ეხლა მე ყველა არ ვიკითხე დღეს წინა პანელზე, ინდუსტრიის წარმომადგენლებს ვკითხე, თუ რას ფიქრობენ სახელმწიფომ რა უნდა გააკეთოს.
და მადლობელი ვარ ასაკურველი პასუხებისთვის, მაგრამ მე მაინც გონია, რომ სახელმწიფო უნდა გააკეთოს ის, რაც რაგნარმა ჩამოთვალა. ეს არის კოორდინაცია და კლასტერების ხელისშეწყობა, საკანონმდებლო ბაზის ხელისშეწყობა, როგორც საგადასახადო პოლიტიკასთან დაკავშირებით, ასე ჰაერში გამოკიდებული თემა ეს გახლავთ ეს ქველმოქმედების კანონი, რომელიც არადარა ამუშავდა და არ იქნა დამტკიცებული. ეს მიმართულება არის ძალიან მნიშვნელოვანი. საავტორო უფლებების დაცვა, რომელიც არის აბსოლუტურად ფრელი, ასე ვთქვათ, gap არის ქართულად როგორ არის. ხო, ეს აბსოლუტურად ამოუსებელი. ეხლა იცით, რომ მუსიკის მიმართულებით ორი საავტორო ორგანიზაცია იყო, ერთი აქედან სისხლის სამართლის საქმე აღძრული. მოკლედ ეს არის ძალიან სერიოზულად დასარეგულირებელი სახელმწიფოს მხრიდან თემა. და რა თქმა უნდა, გააქტიურება პროფესიული ორგანიზაციების და პროფესიული ასოციაციების. არ არის მხოლოდ რაგნარმა 2 დღის წინ ძალიან კარგად თქვა, დღეს შეიძლება დღესაც გაიმეორა, უბრალოდ გამორჩა, რომ ეს თემა არ არის მხოლოდ სამხრივად top down მოსაწესრიგებელი. ზოგადად ინდუსტრიების განვითარების საკითხი, შემოქმედებითი ინდუსტრიების უნდა იყოს როგორც ქვემოდან ზემოთ, ანუ სამოქალაქო სექტორი უნდა გააქტიურდეს, უნდა იყოს კერძო სექტორის აქტიურობა, უნდა კავშირი, რა თქმა უნდა, სახელმწიფო სტრუქტურებთან, მუნიციპალურ სტრუქტურებთან და ასევე მარცხნიდან მარჯვნივ, მარჯვნიდან მარცხნივ, ყველა მხრიდან უნდა იყოს რაღაცა ერთიანი, ინტეგრირებული, ასე ვთქვათ, ურთიერთობა და შეთანხმება რაღაც საკითხებზე, თუ რა არის გასაკეთებელი და როგორ უნდა გადავდგათ წინ ნაბიჯები. მე ვფიქრობ, სტრატეგია, რომელიც შეიმუშავა პროექტმა, იქნება სასარგებლო. ეს არ არის რასაკვირველია ბიბლია და შეგვიძლია რომ პერიოდულად რაღაცებს გადაუხვიოთ თუ ამის აუცილებლობა და საჭიროება იქნება, მოთხოვნაც რასაკვირველია, იმდენად სწრაფად ვითარდება დაჩქარებული ტემპით ზოგადად ყველაფერი 21 საუკუნეში და განსაკუთრებით აი კოვიდის შემდეგ ციფრულ პერსპექტივაზე ალბათ 10 წლის წინ საერთოდ არც იყო ლაპარაკი და წარმოდგენაც არ ჰქონდა. იმდენად სწრაფად ვითარდება, რომ შეიძლება ხვალ 1 წელიწადში, 2 წელიწადში ახალი რეალობა დადგეს, აი რომელიღაც გამოსვლაში მგონი რაგნარმა ახსენა, რომ 85%-ით ახალი უნარებისზე შეიძლება გაჩნდეს მოთხოვნა შემოქმედებით ინდუსტრიებშიო და ეს მართლაც წარმოუდგენელია. ამიტომ განათლება უნდა გაყვეს. მინდა გითხრათ, რომ თქვენს ხვდებით ალბათ, რომ საკმაოდ ჩამორჩენილია დღევანდელ მოთხოვნებს შემოქმედებითი ინდუსტრიების განათლება და არათუ უნდა გააყვეს, უნდა წინა გაიხედოს კიდე და გაასწროს რამდენიმე ნაბიჯით ალბათ, რომ შემოქმედებითი ინდუსტრიები დაეწიოს მერე ამ უნარიან საზოგადოებას და განათლებას. აი ეს არის ალბათ რაც შეიძლება და მე თქვა თუ რამე გამომჩა კითხვა კიდე გამიმეორეთ და შევეცდები. აბსოლუტურად ყოვლის მომცველი იყო ძალიან საინტერესო იყო თქვენი პერსპექტივა, განსაკუთრებით ის აღქმის მიმართულება სტრატეგიასთან, როდესაც გამოკვეთეთ როლი სახელმწიფოს როლი და ჩამოთვალეთ ის მიმართულებები და სწორედ ერთ-ერთი ამოცანა ეს იყო, რომ რაღაც კონკრეტულ საკითხზე, კონკრეტულ ნაბიჯზე მრავალი მხრიდან შეიძლება მუშაობა, იქნება ეს საკანონმდებლო ცვლილებები, იქნება ეს განათლება, შემოქმედებით სივრცეების განვითარება, კლასტერები თუ ასე შემდეგ. აი ამით მინდა გადმოვიდე კეთი თქვენთან. როგორ და თქვენი კომენტარიც რაც რაგნარსა საუბარში გააკეთეთ, კარგად მენიშნა, რომ თქვენც ზუსტად აღიქვით და ისე მიიღეთ ეს ნაბიჯები. უпростоოდ შეესაბამებოდა იმ საქმიანობას, რასაც თქვენ USAID-ის პროექტში აკეთებთ და თუ შეიძლება რომ გაგვაცნოთ და უფრო მეტი გითხრათ. დიდი სიამოვნებით ვატავ, მივესალმები ყველას. ძალიან საინტერესოდ მიმდინარეობს ღონისძიება და საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი აქტივობების შესახებ ინფორმაცია ვრცელდება, რომელიც აუცილებელია, რომ ინდუსტრიის წარმომადგენლება იცოდნენ და შესაბამისად ასეთი ტიპის ღონისძიებებიც უფრო ხშირად უნდა ხდებოდეს იმისათვის, რომ აი ზუსტად ის კლასტერები იყოს შეკრული და შეხმატკბილებული, ასე ვთქვათ და ერთმანეთს მხარს უჭერდნენ. მე როგორც უკვე ახსენეთ, წარმოადგენ USAID-ის
ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამას. ეს არის 5 წლიანი პროგრამა 23 მილიონიან დოლარიანი, რომელიც უკვე შევიდა აქტივობის მეხუთე წელიწადში. არ მკითხოთ ეს 4.5 წელი როდის გავიდა, იმიტომ რომ არ ვიცი, კოვიდის წლებს არ ვთვლით. თუმცა მინდა ასევე ვახსენო, რომ კოვიდის დროს ჩვენ აქტივობები არ შეგვიჩერებია და ყოველ წელს ის ინდიკატორები, რაც გვქონდა ჩვენი კლიენტისგან, ანუ USA ჯორჯიასგან მიღებული, აბსოლუტურად ყველა შევასრულეთ და შევასრულეთ რატომ? იმიტომ რომ თანამშრომლობთ ინდუსტრიის წარმომადგენლებთან, მათ ვეკითხებით რა ჭირდებათ და შესაბამისად ისევ გეგმავთ აქტივობებს, რომ ვითვალისწინებთ მათ რეალურ საჭიროებებს და ან გამზადებულ პაკეტებს არ ვაძლევთ ხოლმე, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ რეალურად არის ხოლმე ისეთი შემთხვევები, როდესაც USAID-ის ან თუნდაც სხვა პროგრამა მოდის ხოლმე მზა კონკრეტული გამოცხადებული გრანტებით და ეს უნდა პროგრამა შეასრულონ და ჩაატარონ. ჩვენ დავიწყეთ ქვემოდან ზემოთ. ჯერ გავარკვიეთ, ჩავატარეთ კვლევა, გავიგეთ რა ჭირდება ინდუსტრიის წარმომადგენლებს. შესაბამისად, ამაზე მე ავაგეთ მოქმედების გეგმა და ყოველ წელს ამ მოქმედების გეგმას ვაანახლებდით და შესაბამისად წლიდან წლამდე ვადარებთ და რასაც ქონდა მეტი შედეგები, ისეთი ტიპის აქტივობებს უფრო აქტიურად ვახორციელებდით. ეხლა, როდესაც ჩვენ დავიწყეთ ეს პროგრამა 2019 წელს, მოხდა ისეთი მოვლენა, რომელიც იშვიათად ხდება ხოლმე პროგრამაში, რომ ჩვენ გვითხრეს, რომ ინდუსტრიები ჩვენ თვითონ უნდა შეგვერჩია, რომელშიც გვინდა რომ ვიმუშაოთ და გვჯერა, რომ ამ ინდუსტრიებს შეუძლიათ შექმნან მაღალანაზღაურებადი სამუშაო ადგილები, მოიზიდოს ინვესტიციები და ასევე გაზარდოს თქვათ თვითონ იმ ინდუსტრიებში მომუშავე კომპანიების შემოსავალი. და ჩვენ, როდესაც ეს კვლევა ჩავატარეთ პირველივე წელიწადს, პირველ 3 თვეს, თქვით, რომ მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში არ არსებობდა პრაქტიკულად ინფორმაცია ინდუსტრიის შესახებ, კრეატიულის, ჩვენ გამოვიყენეთ ზოგადად გლობალური ტრენდები და ვეცადეთ აი ამ გლობალური ტრენდების გამოყენებით დაგვემტკიცებინა კლიენტისთვის, რომ ეს კრეატიული და შემოქმედებითი ინდუსტრიების სექტორი იყო აუცილებლად მნიშვნელოვანი და იმხელა ეფექტი ექნებოდა თუნდაც მცირედი ინტერვენციებით თქვათ ამ ინდუსტრიაში ინდუსტრიის წარმომადგენლებთან მუშაობაში, რომ ბევრად უკეთეს შედეგს დადებდა, ვიდრე სხვა სექტორები და დავითანხმეთ, მაგრამ მაინც სკეპტიკურად იყვნენ განწყობილები, იმიტომ რომ მაინც შემოქმედებითი ინდუსტრიები აღიქმება როგორც გართობასთან, როგორც კარგ დროის გატარებასთან და ასე შემდეგ და არა ბიზნესად, რომელიც შეიძლება იყოს ძალიან მომგებიანი და იმაზე ბევრად მაღალანაზღაურებადი, ვიდრე ისეთი რეგულარული სამუშაო ადგილები, რომელიც თქვათ სტანდარტულად მიღებულია ჩვენ საზოგადოებაში და პირველი აქტივობა, რომლითაც დავიწყეთ, ეს იყო ვერ წარმოიდგენთ Universal-თან თანამშრომლობა, როდესაც მათ გადაწყვიტეს საქართველოში რაღაც მონაკვეთების გადაღება Fast and Furious 9-ისთვის. ჩვენ ამ აქტივობის დროს Universal-ს შევთავაზეთ ენკენთან თანამშრომლობა, რომლის ფარგლებშიც 45 ახალბედა ადამიანი, რომელიც დაინტერესებული იყო შემოქმედებითი ინდუსტრიებით, გავწვენით ადგილზევე უშუალოდ გადაღებების დროს. ანუ მათ მიიღეს ისეთი გამოცდილება ამ 3 თვეში, რომელსაც 5 წელი ვერ მიიღებდნენ ვერც დაწესებულებაში, თქვათ, თუნდაც აკადემიურში და ვერც მაგალითად თვითონ კომპანიებში მუშაობითაც, რომელიც თქვათ, ყოველდღიურად არ არის გადაღებებში ჩართული. უშუალო მითითებებს იღებდნენ ისეთი წარმატებული და გამოცდილი ადამიანებისგან, რომელთაც წლებისი გამოცდილება ჰქონდათ დაგროვილი და შესაბამისად ამან იმდენად დიდი და წარმატებული შედეგი მოიტანა, რომ დავანახეთ, რომ ერთ პატარა აქტივობას, რომელიც რამოდენიმე წუთიანი ეპიზოდი ჰქონდა ფილმში, რეალურად საქართველოში 17 მილიონზე მეტი დატოვა. ანუ შესაბამისად ეს ხო დაინახეს, რომ ერთი გაიზარდა დონე თვითონ უშუალოდ ამ ჩართული 45 ადამიანის უნარჩვევების. გაიზარდა იმ დონემდე, რომ მათ ეს ინდუსტრია აინტერესებთ, უნდათ რომ დარჩნენ შემოქმედებითში და როდესაც 2019 წლის შემდეგ ვადარებთ, რომ სად არიან, დღესაც ამ სექტორში მუშაობენ. შეიძლება ზოგმა ოდნავ შეცვალა მაგალითად მიმდევრობით, რომ ვის რა ტიპის აქტივობები ქონდა იმ კონკრეტულ შემთხვევაში დავალებული, შეიძლება ვიღაცა line production-ში არ იყოს ჩართული და გადავიდა სხვაგან, მაგრამ თვითონ სფეროსთვის არც ერთ არ უღალატია. რაც ჩვენი კლიენტისთვისაც იყო ძალიან ნათელი მაგალითი, რომ ეს ინდუსტრია არის მნიშვნელოვანი. ამას მე მოყვა უამრავი სხვადასხვა აქტივობები ამ სფეროში, ვატარებდით ხოლმე არაერთ
ღონისძიება, სადაც ჩამოყვავდა საქართველოში პროდიუსერები და location managerები, რომელთაც ევალებათ უშუალოდ ნებისმიერი კინოსთვის ადგილი შერჩევა და საქართველოს რადარზე საერთოდ არ ყავდათ და აეხლა თითქმის ყველა ფილმისთვის განიხილავენ ხოლმე და აგერ კი ნახეთ Extraction 2-ზეც რამხელა ამბავი მოხდა. ანუ შესაბამისად, იმ ერთი პატარა დაგორებული კენჭით ამხელა ამბავი აკორდა, რომ რეალურად უკვე საქართველოს ყველა აღიქვამს როგორც ერთ-ერთ ადგილად, სადაც შეიძლება კინოგადაღებები მოხდეს, აქ სადაც არის ტალანტი, სადაც შეიძლება აქტივობების ისე დაგეგმა, რომ ხალხი დროულად მალე გამოვზარდოთ. იმიტომ რომ ძალიან ამყოლები არიან, დაინტერესებულები და რაც თავარია, აინტერესებთ, რომ უკეთესობისგან შეცვალონ თავიანთი ცხოვრება. დიდი მადლობა კეთი. ძალიან საინტერესო იყო თქვენი პერსპექტივიდან ამ ყველაფრის დანახვა და ასევე იმ ინდიკატორების, რომელიც კიდევ ერთხელ ამტკიცებს შემოქმედებითი ეკონომიკის არათუ არსებობას, არამედ სიცოცხლის უნარიანობას და მასშტაბს. ესეთი სიტყვა შეთანხმება ახსენე, კლასტერების შეხმატკბილება და ზუსტად დევისთან მინდა გადავიდე. დევი იყო და თქვენი გუნდი, მუას გუნდი იყო პირველი, რომელმაც შექმნეს ახალი სტრუქტურა თანამშრომლობის ფიზიკური კლასტერი, რომელმაც დაამტკიცა, რომ ეს მიმართულება შეიძლება იყოს თვითკმარი, იცოცხლოს და აცოცხლოს სხვები. Ამ თქვენ გამოცდილებაზე, ფაბრიკის გამოცდილებაზე, თანამშრომლობის კუთხით, როგორ მოხდა ეს ყველაფერი, რა ქონდათ მოაზრებული, რა შეიცვალა, ძალიან საინტერესოა ამის მოსმენა, განსაკუთრებით შემოქმედებითი ჰაბები და კლასტერების სტრატეგიის ერთ-ერთი ნაბიჯი იყო. მოგესალმებით ყველას. მადლობა დღევანდელი დღისთვის, ძალიან საინტერესო იყო. მე ყოველ ჯერზე ვსწავლობ, რამდენი მსგავს ღონისძიებებზე ხვდები და ძალიან საინტერესო იყო ყველა სპიკერის მოსმენა მათ შორის. ჩვენ ფაბრიკასთან დაკავშირებით რა შემიძლია თქვა, თავიდან ცოტა ოცნებასავით იყო ალბათ უფრო ჩვენთვის მართალი რო გითხრათ, გულწრფელად რო გითხრათ, არც ეხლა უკვე აღარც მახსოვს რას ფიქრობდით იმ მომენტში, როცა ამას ვაკეთებდით რა, მაგრამ ანუ გქონდა რაღაც წარმოდგენა გქონდა იმაზე რა გვინდოდა რა ყოფილიყო შედეგი, გვეგონა რომ ეს აუცილებლად იმუშავებდა, ვიცოდით რომ იყო მაგალითებიც ამისი და საინტერესოა ესეთი კლასტერების გაკეთებისას არის ის, რომ არასდროს არ არსებობს უნივერსალური ფორმულა როგორ უნდა გააკეთო. არც კონკრეტული ქალაქისთვის, არც ლოკაციისთვის, თქვათ, არც რაღაცა გეოგრაფიული ერთეულისთვის, ან მათ შორის, თქვათ, სხვა ბექგრაუნდის ეკონომიკური წარმატების მქონე ქვეყნისთვის. და ყოველ ჯერზე რო აკეთებ, ამას რაღაც არგებ იქაურობას, სადაც მუშაობ, აკეთებ იმათთან ერთად, ვისთან ერთადაც მუშაობ და ნუ ბოლოს გამოდის რაც გამოდის და მნიშვნელოვანი კიდევ რა არის აქ მონიტორინგი მუდმივად რაღაცა პულსზე უნდა გედოს ამ რომ გააკეთებ მე თვითონ არ მუშაობ მუდმივად მუშაობ იმასთან ერთად სულ პულსზე უნდა გედოს ხელი უსმინო შენს მომხმარებლებს ერთნი არიან თქვა ჩვენ შემთხვევაში რეზიდენტები ფაბრიკის ვინც ფაბრიკაში არიან და მეორე ის ხალხი ვინც მოდის მათთან და ვინც მოდის ზოგადად ფაბრიკაში და მათთან ერთად უნდა მუდმივად უნდა ტრანსფორმირდე და შეიცვალო ისე როგორც იცვლება ეს ეს არის რაღაცა ესეთი მნიშვნელოვანი კომპონენტები რომელიც ქმნის მსგავს ადგილებს ალბათ მერე ფაბრიკის მაგალითზე უკვე ვისწავლეთ ან მისი შექმნიდან დღემდე ბევრად უფრო მეტი გავიგეთ იმაზე რა გავაკეთეთ ვიდრე ვიცოდეთ როცა ვაკეთებთ ანუ საერთოდ არ ვიცოდეთ რას ვაკეთებთ ანუ ქონდა რაღაც ოცნება მაგრამ მერე უკვე რაღაც ეს პოსტფაქტუმ უკვე როცა ვნახეთ მსგავსი უბრალოდ როცა გავიცანეთ სხვები, როცა მოусმინეთ სხვებს, როცა სხვისი ინტერესი დავინახეთ ძალიან დიდი და რაღაც მოგვიწია ამის მოყოლა, ამასთან ერთად უფრო მეტად სწავლობდით თქვათ რა გავაკეთეთ სინამდვილეში. რა არის ამისი ეფექტი? ანუ დღესაც ვსწავლობთ ამას, ახლა ფაბრიკა უკვე არის იმის ტრანსიროფალეს წევრი, უკვე მე-4 წელია და რომელიც არის ევროპის კულტურული ცენტრების ასოციაცია
რომელშიც არის ასეულზე მეტი წევრი, თუ არ ვცდები, ყოველ წელიწადში 2 შეხვედრა გვაქვს. და იქაც ხვდებით ესეთ მსგავს ადგილებს, ზომით რადიკალურად განსხვავებული ერთმანეთისგან, ფინანსური მდგომარეობით რადიკალურად განსხვავებული ერთმანეთისგან, სულ სხვადასხვა ბექგრაუნდით, სხვადასხვა სფეროებში და აქაც ბევრ რაღაცას ვსწავლობთ. წელს სხვათა შორის შემოდგომაზე ფაბრიკა არის მასპინძელი, ერთ-ერთი ყოველწლიური ტრანსიროფალეს ღონისძიების, სადაც ყველა ეს დაახლოებით 350 ადამიანს ველოდებით უკვე, ვინც ჩამოვა ოქტომბერში და ჩვენთან ჩატარდება ეს ღონისძიება. რაც შეეხება იმ სარგებელს, რასაც ალბათ ლოკალური ეკონომიკა იღებს და თქვათ მუნიციპალიტეტი, ქვეყანა იღებს ამეთი. ფაბრიკის გახსნა წელიწადში დაახლოებით ძალიან უხეშად რომ თქვა, მინიმუმ 500 ღონისძიებას მასპინძლობს ფაბრიკა წელიწადში. შეიქმნა რამოდენიმე ათეულზე მეტი ბიზნესი, რომელიც კონკრეტულად ფაბრიკის სივრცეში, ფაბრიკასთან ერთად შეიქმნა რამოდენიმე ასეული სამუშაო ადგილი, ჩვენთან ფაბრიკაში დღეს მუშაობს 700 ადამიანი და უხეშად 700 ადამიანი მუშაობს ყოველდღიურად ფაბრიკაში. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ყოველდღიურად მოდიან სამსახურში, მაგრამ ამის გარდა ფაბრიკაში კიდევ ძალიან ბევრი ხალხი მუშაობს, ვინც მოდის ერთმანეთთან შესახვედრად და სხვადასხვა საქმის წამოსაწყებად და სხვადასხვა საქმის გაზიკეთებად. ფაბრიკაში დაიბადა ძალიან ბევრი ბიზნესი, რომელიც არ ყოფილა ფაბრიკაში, უბრალოდ ფაბრიკაში გაჩნდა. ფაბრიკაში მომხდარი კოლაბორაციის შედეგად შექმნა, არ ვიცი რომელი მაგალითი დავასახელო, ჟუჟუნა მაგალითად გაჩნდა ფაბრიკაში. ძალიან მარტივი რა, სხვა რომ უკვე ჩემი აზრით ახლა ძალიან ბევრი დოვლათია, რომელიც უკვე იქმნება ადგილზე. დავამატოთ ის, რომ ყველა თუ კი რამე სტატია იწერება საქართველოზე, განსაკუთრებით როცა საქართველო იყო პიკში, რაღაც პანდემიამდე, თუ კი რამე სტატია იწერებოდა საქართველოზე, აუცილებლად ფიგურირებდა იქ ფაბრიკა. აუცილებლად, ნებისმიერ სტატიაში, აუცილებლად ასევე ბევრი სხვა წარმატებული მაგალითი ერთ-ერთი სადაც ეხავთ ჩვენ და კიდევ სხვა ბევრი. აქედან გამომდინარე, მე რაღაც მყარად შემეძლია ვთქვა, არ კარგავს პოპულარობას. გააცოცხლა ერთ-ერთი ჩემი აზრით ჩამკვდარი ადგილი, არგუმენტი შეიძლება იყოს ჯენტრიფიკაციასთან დაკავშირებით, კი, ძალიან ყურადღებით ვადევნებთ თვალს, მუშაობთ რომ არ მოხდეს ეს ასე, არ მიგვაჩნია რომ ცუდი ფორმა აქვს ამას ყოველ შემთხვევაში. მაგრამ ისე თუ ასე ეკონომიკურად გააცოცხლა ერთ-ერთი ძალიან ლამაზი მხარე თბილისის, რომელიც კერძო ინიციატივით იცვლება, უпростоოდ კერძო ინიციატივით მისი აღდგენა ხდება და ძალიან კარგი ფორმით სხვა შორის. არა, ვთქვათ, მისი ამ ძალიან ლამაზი უბნის ჩანაცვლებით, კორპუსებით და ასე შემდეგ, არამედ მისი გარდაქმნით სახელოვნებო ცენტრები, საკვები ობიექტები თუნდაც ბევრი ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი უკვე იმაში არის რა და რაღაც ძალიან კარგი გარემო შეიქმნა. რაღაც ამაზე ჩვენ ამ ფაბრიკის დაწყებამდე ვლაპარაკობდით რაღაც აი ესე ძალიან ხმამაღლა და ვამტკიცებდით გვინდა გეთქვა რომ ეს ესე იქნებოდა. რა თქმა უნდა გჯეროდა ახსენა წეგან თორცები რაგნარმოც რომ ჩვენ ახლა ყველა მეოცნებეები ვართ და ჩვენ ამაში დარწმუნება არ გვინდა. ხო, აი ეს მეოცნებეები ვართ, მაგაში დარწმუნება არ გვინდა და ზუსტად ვიცოდით რომ ესე იქნებოდა. მაგრამ არასდროს წარმოგვედგინა რომ ამას დავინახავდით და ესეც მოხდა. მე მგონია რომ დამატებით ერთ-ერთი ძველი ძალიან კარგი უბანი, იმის მაგივრად რომ რაღაც გეტოსავით მიტოვებული ყოფილიყო, გამოიყურება ძალიან კარგად, ძველი შენობები აღდგება, მათი კონსერვაცია ხდება კერძო ინიციატივით, რაშიც ფულს არ ხარჯავს სახელმწიფო და ხშირ შემთხვევაში ხანდახან უარესაც არ უკეთებს ხოლმე, მოკლედ კარგი ფორმით ხდება ეს. გახდა ტურისტებისთვის ძალიან მიმზიდველი ადგილი, ჩამოსული ხალხისთვის ძალიან მიმზიდველი ადგილი და რაღაც თან ის მე მგონი შემატა რაღაც არ ვიცი cool ეგეთი ის დაუმატა თბილის ერთ-ერთი ადგილი, რომელიც თბილისის ისედაც არ აქვია რა, გულწრფელად მგონია რომ არ აქვია. ეს არის შედეგი, რაც მოიტანა ფაბრიკა.
ამიტომ მე არ მაქვს მიზეზი რომ განვიხილო ნეგატიურ კონტექსტში მსგავსი ინიციატივები და ეს იყო თან კერძო ინიციატივა რაც თავარია თუ ამაში უფრო მეტი დახმარება იქნება ვთქვათ სახელმწიფოს მხრიდან კიდევ უფრო უკეთესი რაღაცებში ანუ უფრო ადგილად შეიძლება რომ გამეორდეს იმიტომ კერძო ინიციატივა ხშირად ესე არ მოხდება არ არის ახლა ძალიან ისეთი მომგენიებიანი პროექტი თუმცა მე ვარწმუნებ ყველას მათ შორის ჩვენ პარტნიორებს რომ მოგება მხოლოდ მონეტარულად არ იზომება მოგება იზომება სოციალური პასუხისმგებლობის საკითხში მოგება იზომება კიდევ ბევრი სხვა სამიზომი ერთეული აქვს მას და მე მგონია რომ ეს ყველასთვის ნათელია დიდი მადლობა რასთავარი ფაბრიკა გახდა მაგალითი, რომელსაც უკვე სხვა სივრცეები და არა მარტო თბილისში მიყვება და კიდევ ერთი რაც შეიძლება ვთქვათ, დაგროვდა გამოცდილება, რომელიც უკვე სხვა თანამშრომლობის ფორმატებში გულისხმობს შემოქმედებითი კლასტერების ალიანსს გარდაისახება. შემდეგი კითხვით გადმოვალ რაგნარ, dear Ragnar, can you hear me? Hello? Okay, so we've heard ideas, vision, experience from 3 different perspectives, and I think we can talk endlessly about the examples which prove the power of creative sector. But my question would be again going back to the creative economy strategy. After hearing the various perspectives and vision as well, how do you see that the strategy, how strategy can become effective and how different actors, in your opinion, can use this strategy and can collaborate between each other? So what is written becomes a reality. Thank you. Firstly, I wanted to thank everybody and particularly Tamar for kind words. They mean a lot to me. It is overwhelming. It's very difficult what you ask, but I think first thing to do was the last thing I said in my presentation. Firstly, I think everybody should kind of make an audit for themselves of that strategy, of any strategy, any roadmap, and ask, what is it that I can do? What is it that my role is in this? Because it's nothing Georgian, it is human to sit there and say nobody else is doing anything. Yeah? But what I can do, what my organization, I brought this example when I started, or we started in Estonia to develop creative industries policy, and we started to talk with different stakeholders. Our first surprise was that there was nobody to talk to. There were hundreds of separate, small fraction voices, but there was no common understanding from the region, from the area, from the field, from the sector. So what we did firstly, one of the very first thing, and we got, luckily for us, we got money from the European Commission. And what we did was we set up a sectorial development centers measure. What does it mean? It means that we said to every subsector, we said, or even regions, we said, if you, as a sector or a region, if you come together, if you create a cluster that does not work on the social position of an artist, because that is the work that is done by the artistic unions already from Soviet times. I mean, they do their work, fantastic. But if you come together and make a coordinated action on business and export development of your sector,
If you start to coordinate your own activities, then we as a government give you support money. That was in 2009. If you put together a cluster, you get money. If you don't, up to you. Don't have to take the money. We go to somebody else. And in that time, even nowadays, I mean, now it is 14 years later, in many of the sectors, the creative economy activities are very well coordinated. They become very strong partners for businesses, for cities, for government, because they created that internal coordination mechanism. We have the Estonian Design Center, an amazing organization, strong, and they do not work on just author design, not a design as an art. There's a designers association for that, which also do a great job. But Design Center works particularly for design as a industrial or entrepreneurial sector. They work on this linking design with other sectors. They think about design, they develop design thinking as a tool. They are responsible for design exports, design awareness. Amazing work. We have Estonian Center for Architecture. Again, not dealing merely on the aesthetics of architecture, but supporting the architecture as an entrepreneurial field. We have Music Estonia, an amazing cluster, bringing together almost all key players in music industry, being present and exporting Estonian music globally. And we have others in other sectors as well. Again, none of those examples are founded by the government. No, government cannot come to the sector and found clusters or organizations. The need needs to come from within. But when they did it, the government said, wow, finally we have coordinated action within the sector. So that was an example of how, yes, we gave them money. We gave them money, a little money earlier. They can apply for projects, and now they get, most of them get annual funding from the ministries, different ministries for the activities. So that's an example of what can you do in terms of awareness, what you can do in terms of internal clustering and cooperation. And just one more example, what works, what very much works, is that if you start listening to you and listening to knowing what's happening, and for example, in addition to what was heard today, the great work that the British Council is doing and different EU projects that they are running, and you are, EU for Culture and many others, there's actually many things happening. But the problem with all of that, and again, like in many other countries, they are so, even their messages, this awareness is fragmented. Everybody's doing something somewhere little, but it doesn't create this buzz, this feeling that, wow, there's a snowball rolling. So that is why the number one step, the awareness, was a national awareness raising platform. The platform, this kind of a communication channel, it worked well. First, you have to have a channel, you have to have a message, and you have to have a recipient. But what you mostly have to do, or the message that you have to send, is good practices. Good practices. If you would just list now practically 10, 15, 20 practical examples and projects and initiatives that are being taken on national, regional, local, and private level, you would already have quite a comprehensive picture. And why this works mostly, and by the way, this was what worked mostly in Estonia, the most effective tool to make people, to make agencies, to make cities, or to make government operating. You know what it is? What's the most effective tool? It's envy. It's envy. If one city does something and it's successful and gets praise from others, the others do not want to, be left behind.
Yeah, we got in Estonia, we got from our government back in 2005, we got a lot of funding for creative industries. Do you think that our prime minister back then or the government knew anything about creative industries? Zero, nothing. But why they gave the money was because they knew that the Nordic countries did it. They didn't want to be worse off. They knew that Latvia and Lithuania is not doing it. So when Estonia can be better than Latvia and Lithuania, yes. And then when our prime minister went to Brussels, and back then in 2006, 5 and 6, the president of the commission was José Manuel Barroso. And during the meeting, José Manuel Barroso told our prime minister back then during the meeting privately, oh, Estonia is very, very innovative because you are the only new European country that included creative industries measuring the structural funds. Our prime minister came back, had a meeting with me, with a minister, and said, great job. We are now being brought out as one of the most innovative EU country because we did. He didn't understand what the word means. So again, I'm not ridiculizing. This is fantastic. Use it. You are better. I mean, Georgia was years ahead of Armenia or Azerbaijan in the Caucasus region, or Moldova or Ukraine. You were the first one with contemporary culture policy. You were the first one with creative economy roadmap. You were the first one where creative industries was included in the culture policy. The first country. Yeah. Now, if you look 10 years later, the others are taking much quicker steps. So that happens when you're the first one. So again, use the envy, make cities compete with each other positively. Make them feel that they are missing an opportunity if they do not do that, what others are doing. And also with sectors. Yeah? When designers come together and architects come together and musicians come together, then others are coming together because otherwise they'll be left behind. I don't know if it helped, but these are some of the practical things we did when, or played some strategies when we developed creative industries in Estonia. Very helpful and inspiring. Thank you, Ragnar. Maybe we can do some annex with the tips and tricks. Thank you so much. Honestly, really, really inspiring and energizing to hear this. So now, if you would like to, Elena, ask a question, or if not, then we open the floor for discussion. To go to commentary, მოგეწოდებთ მიკროფონს. ანუ მეგობრებო, პირველ რიგში ალბათ ვატო და ელენე. რაც მე ვერ გავიგე, თვითონ თავად ასე ვთქვათ პროცესს ვერ ხედავ, ანუ იმპლემენტაცია როგორ ხდება ამ სტრატეგიის. გარდა ამისა, ეხლა რაგნარ მაგაზეც ილაპარაკა ეს როლი და ასე ვთქვათ თავის დანახვა სტრატეგიის განხორციელებაში. ჩვენ რეალობაში, არის სმარტი ინსტიტუციები, რომელიც ამას დაინახავს, მაგრამ ძირითადად როგორც ვიცით, ეს საკმაოდ დიდი სირთულეა და მთავარი, ასე ვთქვათ, ფაქტორი სტრატეგიის განხორციელებაში არის ინდივიდუალური ორგანიზაციის მიერ დანახული ის სურათი, რომელიც მიღწევაც გვინდა. შესაბამისად, ასე უფრო ჩართულია ეს ორგანიზაციები, მით უფრო მიღწევადია ამ სტრატეგიის განხორციელება. ან აქამდე როგორ იყო ეს პროცესი, ან რამეს ხო არაპირებთ ამ მიმართულებით, რომ ადამიანების და ინსტიტუციების ინტერესები გავზარდოთ ამ სტრატეგიის განხორციელებაში. მადლობა. შენს დამეხმარებ. პირველ რიგში იმპლემენტაციაზე ვიტყვი, ზვიად. ეს არის როგორც რამდენჯერმე ვთქვით, ცოტათი განსხვავებული ტიპის სტრატეგია, სარეკომენდაციო ტიპის სტრატეგია, რომელიც არ განხორციელდება ისე როგორც სტანდარტული სახელმწიფო სტრატეგიები. პირველ რიგში რაც განასხვავებს ამ სტრატეგიას სხვებისგან არის ის, რომ მის განვითარებაში თანაბრად იყვნენ ჩართული როგორც სახელმწიფო სტრუქტურები, ცენტრალური თუ მუნიციპალური ხელისუფლების ორგანოები, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციები, კერძო სექტორის წარმომადგენლები, თავად შემოქმედებითი ინდუსტრიები. ჩვენ შევქმნით შემოქმედებითი ეკონომიკის განვითარების მრავალსექტორული საბჭო, რომელთანაც რამდენიმე შეხვედრა გავმართეთ და მივიღეთ რეკომენდაციები.
დოკუმენტი, რა თქმა უნდა, ბოლო ფაზაშია, თუმცა კიდევ არის შესაძლებლობა იმისი, რომ რაღაც საბოლოო კომენტარები მივიღოთ. ასევე ვიტყვი, რომ ეს დოკუმენტი ეყრდნობა კვლევას, რომელზეც რამდენჯერმე ვისაუბრეთ, რომელიც წელიწადნახევრის განმავლობაში მიმდინარეობდა და ფაქტობრივად მთელი ქვეყნის მასშტაბით შევხვდით ძალიან ბევრ ადამიანს, ჩატარდა ძალიან ბევრი შეხვედრა და ინტერვიუ. ძირითად საკითხებს, ჰორიზონტალურ საკითხებს, რაც შეიძლება სხვადასხვა ქვესექტორს აწუხებდეს, არაზეც შეიძლება სხვადასხვა ქვესექტორი ფიქრობდეს, ვფიქრობთ, რომ ასახავს, თუმცა რა თქმა უნდა ღია ვართ რეკომენდაციებისთვის, შენიშვნებისთვის და როგორ მოხდება განხორციელება? ზუსტად ეს არის ჩვენი სურვილიც, რომ მოვახერხოთ რაღაცნაირად, რომ თავად შემოქმედებითი ინდუსტრიების სექტორმა კარგად დაინახოს თავისი როლი, დაინახოს როგორც რაგნაირად თქვა თავისი თავი, როგორ შეიძლება გამოიყენოს ეს სტრატეგია საკუთარი თავისთვის. მე პირადად ვფიქრობ, რომ ეს იქნება ძალიან კარგი ინსტრუმენტი სექტორისთვის, რომ მოიზიდოს დამატებითი ინვესტიციები, იქნება ეს კერძო ინვესტიციები თუ თუნდაც გრანტები საერთაშორისო ორგანიზაციებიდან და ასევე ეს იქნება ძალიან კარგი საშუალება დონორებისთვის იმისთვის, რომ თავიანთი სამომავლო საქმიანობა დაგეგმონ. ბუნებრივია, არ ვსაუბრობ სახელმწიფო ინსტიტუციებზე, რომლებიცაც უბრალოდ გამზადებული, ვთქვათ, რეცეპტივით არის იმ გზების, იმ მიმართულებების, რა კუთხითაც სექტორის ხელშეწყობა არის საჭირო შემდეგი წლების განმავლობაში. ხო, თითქმის ყველაფერი თქვა ალენემ, უბრალოდ კიდე ერთხელ ხას გაუსვენ შემოქმედებითი ეკონომიკის განვითარების საბჭოს როლს, როგორც საკომუნიკაციო რგოლი და ამ საკითხების ადვოკატირების და ასე ვთქვათ, მიყოლის ინსტრუმენტი. თუმცა ამისათვის ალბათ უფრო მეტად არის საჭირო შემოქმედებითი საქართველოს ან ნებისმიერი კერძო საჯარო უწყების და ორგანიზაციის ფუნქცია, რომელიც შეითავსებს აი მატარებლის და ლოკომოტივის როლს, რომელიც გაყვება ამ პროცესს. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს შეიძლება იყოს შემოქმედებითი საქართველოს, შეიძლება იყოს სხვადასხვა ტიპის ასოციაცია, შეიძლება იყოს სამინისტრო. ეს არის, ასე ვთქვათ, ის საკითხები, რაზეც განვითარების საბჭო იმედი მაქვს, რომ გააგრძელებს მუშაობას. ეგ არის. აუდიტორიას თუ აქვს კითხვები, მოგაწოდებთ მიკროფონს, მაია. ალბათ თამართან მაქვს შეკითხვა ახლა, როცა სტრატეგია არის მზად პრაქტიკულად, ხო? აი სამინისტროს რა ნაბიჯებს ხედავთ თქვენ, როგორც სამინისტროს წარმომადგენელი, რომ აი ეს სტრატეგია უფრო ციცოცხლისუნარიანი იყოს? პირველ რიგში უნდა იყოს შიდა განხილვა. მე არა ვარ მარტო სამინისტრო. ხო, რამდენიმე დეპარტამენტია კულტურის მიმართულებით, არა მხოლოდ კულტურის ახალგაზრდობის მიმართულებით, სახელოვნებო უმაღლესი სასწავლებლები ყავს და არა მხოლოდ უმაღლესი და ასეთი ჩართულობით და წარმომადგენლობითი მონაწილეობით უნდა იყოს განხილული რასაკვირველია სტრატეგია. შესაძლებელია იყოს რაღაცა შენიშვნები, რაღაც ახალი მოთხოვნები დამატება, ასე რომ ვფიქრობ, რომ ეს შემდეგი ნაბიჯი სწორედ უნდა იყოს უფრო შიდა განხილვა, მაგრამ ფართო წარმომადგენლობითი სახელმწიფო სამინისტროს და მის სისტემაში შემავალი ორგანიზაციების ჩართულობით. შემდეგ უკვე გამოჩნდება რა დონეზე უნდა გავიდეთ კიდე მუნიციპალურზე, უფრო მაღლა სამთავრობო დონეზე, თუ როგორ, მაგრამ ფაქტია, რომ უწყებათა შორისი თანამშრომლობის გარეშეც არაფერი არ გამოვა. ეს არ არის მხოლოდ ერთი სამინისტროს პრობლემა და ერთი სამინისტროს გადასაწყვეტი საკითხები, რაც ის პრობლემები, რაც დგას ამ სექტორის წინაშე. კითხვები? კეთილი. დიდი მადლობა პანელში მონაწილეობისთვის. Dear Ragnar, thank you for being with us. It was really nice to see you again. And და დამესხვრეთ ხოდდასრულს. საერთოდ თუ პანელის. არ ვიცი, რეალურად იმის თქმა მინდა გამოხატვა ჩვენი სურვილის, რომ მაქსიმალურად მოუწოდებთ ყველას, რომ რეალურად გამოიყენონ ეს სტრატეგიის დოკუმენტი. სავარაუდოდ ივლისის ბოლოსთვის უკვე შევძლებთ, რომ ვებგვერდზე განვათავსოთ და უკვე საჯარო გავხადოთ. ისიც მინდა დავამატო, რომ ბუნებრივია, ქალბატონმა თამარას თქვა, ეს არ იქნება რაღაც საბოლოო დოკუმენტი, რომელიც
დამტკიცდა, ოფიციალურად ეს დოკუმენტი არ მტკიცდება, ეს არის ერთგვარი შეთანხმება სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლებს შორის, თუ რა გვჭირდება იმისთვის, რომ განვავითაროთ შემოქმედებითი ინდუსტრიები და იმედი მაქვს, რომ გამოიყენებს სხვადასხვა დაინტერესებული მხარე იქნება სახელმწიფო ინსტიტუცია, საერთაშორისო ორგანიზაცია თუ თავად სექტორი ამ დოკუმენტს, იმიტომ რომ მართლა ძალიან არა მხოლოდ ის კვლევა, რომელზეც დღეს ვისაუბრეთ, არამედ ჩვენი საქმიანობის სხვადასხვა მიმართულება, ის პროექტები, რომლებზეც ვიმუშავეთ, ბრიტანეთის საბჭოსთან ერთად იქნებოდა ეს ინკლუზიურობის თემა, იქნებოდა ეს კვლევის განვითარების თემა, თუ ასე შემდეგ, რომელზეც ვიმუშავეთ ევროკავშირთან ერთად იქნებოდა ეს შემოქმედებითი კლასტერების განვითარება, ბუნებრივია იუნესკოსთან ერთად, ყველაფერმა მოიყარა თავი ამდენ წლიანმა გამოცდილებამ და ვეცადეთ, რომ მაქსიმალურად აგვესახა ყველა ის მიმართულება, რაც სჭირდება სექტორს განვითარებისთვის და ჩვენთვის იქნება მართლა ძალიან სასიამოვნო, თუ ჩვენი ეს ენერგია, რაც ამაში ჩავდეთ, რეალურად იქნება გამოყენებული და ამას მოყვება შედეგები, ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს და დაელოდეთ სტრატეგიას. ამის თქმა მინდოდა. მადლობა. ბოლოს პანელს არ ხება, მაგრამ საერთოდ მინდა რომ დიდი მადლობა გადაგიხადოთ ყველას, რომ შემოგვიერთდით. ძალიან გრძელი დღე არ იყო, მაგრამ არც მოკლე დღე ყოფილა და მადლობა მას, ვინც ბოლომდე დარჩით. ჩემი აზრით საკმაოდ საინტერესო, ერთმანეთისგან განსხვავებული სესიები იყო და ბევრი ახალი რაღაც გავიგეთ შემოქმედებითი ინდუსტრიების შესახებ საქართველოსთან. ვრჩებით ხაზზე და ეხლა შეგვიძლია ყველანი გავიდეთ მიღებაზე, რომლის შემდეგაც უკვე გეილის ვორქშოპი დაიწყება და ვისაც გაქვთ სურვილი, შეგვიძლია დავრჩეთ და ვიმსჯელოთ უკვე შემოქმედებითი სექტორის გაძლიერებაზე, ადვოკატირებაზე და სხვადასხვა ინსტრუმენტებზე. მადლობა ყველას.